მშვიდობის 27 მარტის საქმიანი დილას ვიწყებთ ტელეეფირზე BMG-ს გუნდის წევრებთან ერთად. Პარასკევი დღეს საქმიანი და ანალიტიკით დატვირთული იქნება ჩვენი მაყურებლებისათვის დღევანდელი სტუმრების და თემებით შესაბამისად შევარჩიეთ და დილიდან ბევრს ეკონომიკაზე, კორონაზე და ამურის კავშირზე შესაბამისად შედეგებზე ვისაუბრებთ. დღეს ბევრი ძალიან საინტერესო სტუმარი გვეყოლება 9 საათიან ბლოგში შემოგვიერთდებიან. სრულად ბალაზაშვილი, ვიდეოს მმართველი პარტნიორი ოთარ შარიფაძე, გალტენტაგარტის მმართველი პარტნიორი დავით პაპიაშვილი, აუდიტორიული კომპანია კრესტონ პაპიაშვილის მმართველი პარტნიორი. რას უნდა მოიცავდეს გეგმა, რომელსაც მთავრობა ანტიკრიზისულ კონტექსტში ამ ქვეყნის მომავლისათვის შეადგენს და როგორ ხედავს ხელისუფლება გამოსავალს იმ რეალობაში, როცა გალტის მიერ წარმოდგენილი სამი სცენარიდან მაგალითად ყველაზე ოპტიმისტური საქართველოს სახსრების დანაკარგი თითქმის 2 მილიარდი დოლარი უნდა იყოს. ჯერ პასუხი კორონავირუსით დამდგარ გამოწვევაზე მთავრობას ფურცელზე ჩამოწერილი გეგმის მიხედვით არ აქვს. ვიცით რომ ამოსავალი დასაქმებულთათვის სამუშაო ადგილების შენარჩუნება და უმუშევართათვის დახმარება უნდა იყოს. მოვისმინეთ ისიც რომ კორონავირუსის გავრცელებით გამოწვეული პრობლემების შემსუბუქების მიზნით მთავრობა ბიზნესს საგადასახადო შეღავათებს თავაზობს და ამით ეკონომიკას განსაკარგად 1,2 მილიარდი ლარის ფინანსური რესურსი დაუბრუნდება. როდის იქნება გეგმა და რა უნდა ეწეროს ამ გეგმაში, ვიდრე სახელმწიფო კანცელარიიდან ამბებს გაგვიზიარებენ, ჩვენ ვსჯელობთ სტუმრებთან ერთად ამ საკითხზე. საუბარი და დისკუსია გაგრძელდება 10 საათის შემდეგაც საქმიანი დილას ანალიტიკას ბლოგში. ელენე კვანტილაშვილის ინტერვიუ საკონსულტაციო კომპანია PMCG-ს დამფუძნებელთან ლექსო ალექსიშვილთან გვაქვს დაგეგმილი. საჯარო გამბების გამოტანამდე ფაქტია, კერძო სექტორი და სახელმწიფო აქტიურ კომუნიკაციას ინარჩუნებენ და გამოსავლის ეფექტური გზების ძიება გრძელდება. რა უნდა ქნას შედეგამდე უმუშევრად დარჩენის წინაშე მდგომმა დასაქმებულმა, ვალდებულების შესრულების უუნარო ბიზნესმა და მათ ვისაც კორონავირუსის ეფექტი ეკონომიკურად უკვე მძიმე დახსტოვებს. სამართლებრივი გარემოება სახელად COVID-19. რას სულის იურიდიულად გამართულ და ვალდებულებებით გაჯერებულ ურთიერთობაზე პანდემიის მიზეზი ვირუსი გიორგი სვანაძესთან UAE-ის იურიდიული პრაქტიკის ხელმძღვანელთან და ასოცირებულ პარტნიორთან გვექნება საქმიანი დილის ეთერში საუბარი. კორონავირუსის ეფექტს იგრძნობს ყველა სექტორი და სამწუხაროდ უმრავლესობა ნეგატიური კონტექსტით. კორონა ლარის კურსი, ფინანსებზე ხელმისაწვდომობა და ბიზნესები, რომლებიც დახმარებას საჭიროებენ. სხვადასხვა სექტორულ მიმოხილვას თათია ჩაფეჩაძე გაგვეცნობს და ვისაუბრებთ სამშენებლო სექტორზე გეგა თოფაძესთან, სამშენებლო კომპანია ბალავარის გენერალურ დირექტორთან. კორონას ეკონომიკაზე ეფექტის დათვლასთან ერთად ცხადია უპირველეს ამოცანად ვირუსული ინფექციის დამარცხება დგას დღის წესრიგში. ესეც ანალიტიკას მაყურებელთათვის გიორგი გოცაძე და აკაკი ზოიძე იქნებიან ელენე კვანტილაშვილის საავტორო ბლოგის სტუმრები. და დილიდან შერატონ მეტეხი პალასის სრულად არის მთავრობის განკარგულებაში. სასტუმროს მენეჯმენტი უსასყიდლოდ საკარანტინე სივრცეებს უთმობს. ამის შესახებ საქართველოს გენერალური მენეჯერის ფრედ სმიტის განცხადებაშია ნათქვამი და იქვე აღნიშნულია, რომ კორონავირუსის გავრცელების გამო მსოფლიო პანდემიის წინაშეა და ამ პირობებში სასტუმროს მფლობელი ქართულ საზოგადოებას მხარს უჭერს და თანადგომას უცხადებს. სწორედ ამ მხარდაჭერის დასტურად სასტუმროს მენეჯმენტმა გადაწყვიტა, რომ შერატონ მეტეხი პალასი მთავრობას იმ პირების განთავსებისათვის დაუთმოს, რომელთა იზოლაციად შექმნილი მდგომარეობის გათვალისწინებით აუცილებელი იქნება. შერატონის განცხადებას წინ უძღოდა დილით კიდევ ერთი არაჩვეულებრივი სასტუმრო მოქსის ანალოგიური განცხადება. მეპატრონე GMT ჯგუფმა საქართველოს მთავრობას მის მფლობელობაში არსებული სასტუმრო მოქსი თბილისი სრულად უსასყიდლოდ დაუთმო, იმისთვის რომ საქართველოში ახალი კორონავირუსის მაქსიმალური პრევენცია მოხდეს. სასტუმრო მოქსი თბილისი 130 ნომრისგან შედგება, ის შედარებით ახალი გახსნილი სასტუმროა, რომელიც არაჩვეულებრივად ჩაეწერა სხვადასხვა ქალაქის ლანდშაფტში. საღამოსკენ განცხადება აჭარა ჯგუფისაგანაც გავრცელდა. აჭარა
ჯგუფი მის ერთ-ერთ თბილისის ცენტრში მოქმედ სასტუმრო Holiday Inn თბილის სახელმწიფოს უთმობს საკარანტინო სივრცედ. მოკლედ, ასეთი ამბებია, სახში თუ ვერჩებით, ეგრე შეეცადეთ, რომ კარანტინში მოხვდეთ საუკეთესო სასტუმროებში, არჩევანი კი ნამდვილად დიდია. მთავრობას კორონავირუსის მონიტორინგისათვის საკარანტინო სასტუმროების დაქირავება 10,9 მილიონ ლარზე მეტი უჯდება. ხელშეკრულებების თანახმად სასტუმროებმა კარანტინში მყოფი პირები სამჯერ ადეკობით უნდა უზრუნველყონ და დაიცვან სანიტარული და ჰიგიენური ნორმები, რომლებიც კონტრაქტითვე არის განსაზღვრული. ვებგვერდზე stop.co.gt-ის მიხედვით ამ დროისათვის საკარანტინო ზონებში არის 4,346 ადამიანი განთავსებული. ამ საქმიანი დილის ეთერში ვსწრებ. დღეს 27 მარტია, პარასკევი დღე. ანალიტიკა გველოდება გადაცემის ბოლო ნაწილში, თუმცა იქამდე საინტერესო საქმიანი დილის ამბები. მოგესალმებით ყველას, ანალაპიაშვილთან ერთად წარმოგიდგენთ 27 მარტის საქმიან დილას. მსოფლიოს ეკონომისტები, რომლებიც არიან მოლოდინში, მედიკოსებისა და მათი მარდი საწინააღმდეგო მოქმედებისა COVID-19-ის დამანგრეველი შედეგების წინააღმდეგ არ კარგავენ დროს და დღეარ გავა, რომ სუპერსაინტერესო პუბლიკაცია არ დაიდოს, რომელსაც ვთვლობ, რომ შეძლებს და გვარად გაგიზიაროთ. გლობალური ეკონომიკის სისუსტის ინდექსის განახლებული ვერსია იქნა აგებული სამი ცენტრალური ბანკის ეკონომისტების მიერ. და ამ კვლევის ავტორები არიან დანილო ლეივა ლეონი, იგი ესპანეთის ეროვნულ ბანკს წარმოადგენს, ეინო როცი, უნგრეთის ცენტრალური ბანკიდან და გაბრიელ პერეს კიროსი. ის ევროპის ცენტრალური ბანკის ეკონომისტია. მათ წარმოადგენს სრულად განახლებული კვლევა და გათვლები, რაც იძლევა საშუალებას ოპერატიულად შეაფასო გლობალური ეკონომიკის მდგომარეობა, განსაზღვრო და დაინახო ეკონომიკური აქტივობის გლობალურად შემცირების მიზეზები, წყაროები, არც ერთი წინა კვლევა ან მოდელები ამის გაკეთებას ეს სწრაფად და ხარისხიანად ამის საშუალებას არ იძლეოდა მონაცემების გადამუშავებით. ამ მოდელით რეალურად სრულიად სწრაფი რეაგირების მოდელით არის შესაძლებელი შეაფასო ასევე რისკები მსოფლიოს ცალკეულ ქვეყნებში და გლობალური ასე ვთქვათ weakness ინდექსი, ანუ ეკონომიკის სისუსტის, გლობალური ეკონომიკის სისუსტის ინდექსი იძლევა საშუალებას დათვალო ცალკეული ქვეყნების აქტივობის შესაძლო ზეგავლენა მსოფლიოს ეკონომიკაზე. აი ამ სამ ეკონომისტს ეს ნაშრომი თითქმის დასრულებული ჰქონდა, როდესაც ჩინეთში კორონავირუსის მასიური გავრცელება დაიწყო, ასე რომ კვლევა, რომელიც დაიდო ამ ინდექსის საშუალებით, როგორც გითხარით, იძლევა საშუალებას მსოფლიო ეკონომიკის არსებული ვითარება შეაფასო და კვლევაში ცალსახად ჩანს, რომ მსოფლიო ეკონომიკა არასდროს ყოფილა ასეთი სუსტი და მოუმზადებელი, შესაბამისად არ შეხვედრია ესეთი დასუსტებული პანდემიას გლობალური ფინანსური კრიზისის შემდეგ, რომელსაც კანონზომიერად რეცესიაც მოჰყვა. ევროპის, ესპანეთის და უნგრეთის ცენტრალური ბანკების ეკონომისტების მიერ წარმოდგენილი ეს ინდექსი განახლებადი იქნება ყოველთვიურად და სხვადასხვა ქვეყნების ეკონომიკურ აქტივობაზე ასევე აი ამ სიხშირით განაახლებს ინფორმაციებს. ავტორები ირწმუნებიან, რომ ეს არის პირველი პრეცედენტი, როცა მონაცემებს გლობალური ეკონომიკის განვითარებაზე ასეთ რეჟიმში და სიხშირით შეგვიძლია ვადევნოთ თვალყური. მოდელი აერთიანებს რეალური ეკონომიკური აქტივობის მაჩვენებლებს და ინდექსის ამ მოდელის შექმნისთვის უпростоრად გამოყენებულია მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდის კვარტალური მონაცემები და ასევე ყოველთვიური ტრადიციული სტატისტიკა ექსპორტ-იმპორტზე, წარმოება-მოხმარებაზე და ცხადია, რაც ამ ინდექსს და ესე ვთქვათ მოდელს განსაკუთრებულად მიმზიდველს ხდის, გათვალისწინებულია ქვეყნის მიხედვით სპეციფიკა და დარგობრივი სტრუქტურები, პრიორიტეტები, მაგალითად რუსეთის შემთხვევაში ეკონომისტებმა მსუბუქი ავტომობილების გაყიდვები აიღეს. შეერთებული შტატების შემთხვევაში შემოსავლების რეალური მაჩვენებელი ვთქვათ ერთსულ მოსახლეზე. ეს მონაცემები აღებულია 1947 წლის სტატისტიკიდან მოყოლებული, ვიდრე 2020 წლის თებერვლის ჩათვლით. ესეა მაგალითად შეერთებული შტატების შემთხვევაში და მოდელი მოიცავს ასევე განვითარებული ქვეყნების ეკონომიკებს. ეს არის ევროკავშირის, იაპონია, დიდი ბრიტანეთი, კანადა, ავსტრალია, ცხადია შეერთებული შტატები. ასევე განვითარებადი ქვეყნებიც ინდოეთი, ჩინეთი, რუსეთი, ბრაზილია, მექსიკა, სამხრეთ აფრიკა. და ინდექსი ეფუძნება ამ ქვეყნებში ეკონომიკის დაბალ აქტივობას
რაც უკვე გვაძლევს შეწონილ მაჩვენებლებს ეკონომიკის ზომების მიხედვით და მისი წილის მიხედვით სოფლიო ეკონომიკაში. შკალა მარტივია, ანუ ინდექსის გაზომვა არის რეალურად 0-დან 1-მდე და ეკონომიკის სისუსტე ჩანს, რომ იზრდებოდა 2008 წლისკენ გლობალური ფინანსური კრიზისის მომასწავლებლად და 2008-ში მან 0.8 პუნქტი შეადგინა, ხოლო 2009 წლის დასაწყისში იგი მიაღწევს ერთ ნიშნულს, ანუ მაქსიმალურ ნიშნულს, ხოლო 2009 წლის ივლისში ეკონომისტების გათვლებით ის უბრუნდება თითქმის ნულოვან ნიშნულს, რაც ნიშნავს, რომ სოფლიო ეკონომიკამ გადალახა კრიზისული პერიოდი ცნობილი რეცესიის სახით. შემდგომ წლებში ჩანს, რომ ეკონომიკის სისუსტის გლობალური ინდექსი კვლავ 2011 წელს იზრდება. ეს პირდაპირ კავშირში არის იაპონიასთან და ფუკუსიმას ატომური სადგურის ავარიასთან, რომელსაც ასევე მიწისძვრა და ცუნამი მოჰყვა. შემდგომ უკვე ფიქსირდება ზრდა 2012 წელში. და 2012 წელშიც არის ერთგვარი პიკური ნეგატიური მომენტი, როცა ევროკავშირს და მის საკრედიტო ვალდებულებების კრიზისს უკავშირებენ. 2015 წელიწადიც არის ძალიან საინტერესო, როცა შემოდის სანქციები რუსეთზე და იწყება სანავთობო შოკები. ფასები турბულენტის გამო აქაც იკლებს ინდექსი, უпростоრად იზრდება, რაც ნიშნავს, რომ უარესდება მსოფლიო ეკონომიკის ვითარება. აი ბოლო წლებში კი მსოფლიო ეკონომიკის ვითარების გაუარესება პირდაპირ კავშირში არის ჩინეთთან. სწორედ ის ჩანს მთავარ მიზეზად და კერად ეკონომიკური სისუსტის ინდექსის მთავარ წყაროთ, მოდი ესე გეტყვით, გაცილებით ადრე, ვიდრე ეპიდემია იმძლავრებდა ჩინეთის ეკონომიკის ზრდის ტემპები მცირდებოდა, ის მცირდებოდა სავაჭრო ომების ფონზე და ყველა მძიმე დანარცხების მოლოდინში იყო ჩინეთის ეკონომიკისა აი ამ საერთო გაურკვევლობის და სავაჭრო ომების ფონზე. მოკლედ, არაფერი მომხდარა ალოგიკურად, რაც ახლა მსოფლიო ეკონომიკაში ხდება და ეკონომისტების ამ კვლევის მიხედვით გლობალური ეკონომიკის სისუსტე და მისი ზრდის შენელების პირველი ნიშნები ჯერ კიდევ 2015-16 წლებში აშკარად ჩანდა, როცა შემცირდა მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდა, ასევე განვითარებადი ეკონომიკის ქვეყნებში და მეორე დანამდვილებით უკვე 2018 წელს იწყება გაღვივებული სავაჭრო ომები და გაურკვევლობები, სოლიდარობისგან სრულიად დაცლილი მსოფლიო, სადაც ნაკლებად არიან გლობალური ლიდერები. ამასთან ერთად ჩინეთის ეკონომიკური ზრდის შენელება და უკვე 2020 წლის დასაწყისში გამძინვარებული ეპიდემია, რომელიც აღმოჩნდა მხოლოდ დამატებითი ბიძგი, რათა გლობალური ეკონომიკა ბოლომდე თქვა ჩერყეულიყო და გაჩენილიყო რეცესიის კონკრეტული ნიშნები უკვე გამოცხადებული პანდემიის ფონზე. თებერვალში ინდექსის ავტორები აფიქსირებენ მსოფლიო ეკონომიკის სისუსტის ინდექსის ანალოგიურ დონეს, რაც 2008-2009 წლებში იყო, რაც კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ არსებული ვითარება იქნება მსგავსი იმისა, მინიმუმ იმისა, რაც იყო მსოფლიო გლობალური ფინანსური კრიზისის დროს, საიდანაც მსოფლიო ეკონომიკას და ცალკეულ ქვეყნებს წლები დაჭირდა ამოსულიყო. ეკონომისტებმა, რომლებმაც მოამზადეს ეს დასკვნები, შორს იყვნენ იმ აზრისგან, რომ COVID-19-ის განჭვრეტა შესაძლებელი იქნებოდა და ვირუსი ასე ამოაყირავებდა მსოფლიოს დღის წესრიგს. არანაირი წინასწარი რისკები ამ თემაზე არ დაუფიქსირებია არც ჩინეთის სახალხო რესპუბლიკას, რომელმაც ჯერ კიდევ 2019 წლის დეკემბერში აღმოაჩინა ეს ვირუსი ჰუბეის პროვინციაში. ჩემს წყევლებზე იმ ადამიანთან მიმართებაში ხმას არ ვიღებ, ვინც ვუხანის თევზის და თუ ხერხემლოს ბაზარში შესენდა ჯანდაბას მისი თავიც და ტანიც. არანაირი პრევენციული გამაფრთხილებელი ან განჭვრეტადი ზომები არ მოდიოდა არც მსოფლიოს ჯანდაცვის ორგანიზაციიდან, რომელიც დღეს ერთ-ერთი ყველაზე საყურადღებო და მნიშვნელოვანი მოთხოვნადი ორგანიზაციაა. მთავრობებმა უნდა შეწყვიტონ ძვირფასი დროის კარგვა კორონავირუსთან ბრძოლაში, მას შემდეგ რაც მათ პანდემიის პრევენციის შესაძლებლობა ხელიდან გაუშვეს. ჩვენ ხელიდან გაუშვით შესაძლებლობის პირველი ფანჯარა, მოქმედებისთვის დრო კიდევ უფრო მეტი იყო 1 ან 2 თვის წინ. აი ამას აცხადებს ტედროს გებრეისესუსი, იგი ჯანდაცვის სოფლიო ორგანიზაციის ხელმძღვანელია. მისი თქმით, სოფლიოს ახლა მეორე შანსი აქვს, ვინაიდან 150 ქვეყანას ჯერ დაინფიცირების 100-ზე ნაკლები შემთხვევა აქვს. ამიტომ დრო ჯერ კიდევ არის მოსამზადებლად. ამასთან ჯანდაცვის სოფლიო ორგანიზაციის ხელმძღვანელის განცხადებით, იმ ქვეყნებმა, რომლებმაც კარანტინი და იზოლაცია გამოაცხადეს, დრო მოიგეს იმისთვის, რომ უფრო აგრესიული
უფრო აგრესიული ზომები მიიღოთ. მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის ხელმძღვანელმა 6 პუნქტი ჩამოთვალა იმ ზომებისა, რაც ქვეყნებმა გადაჭრით უნდა მიიღონ. ესენია ჯანდაცვის სპეციალისტების გადამზადება, რაც ნიშნავს გააფართოვონ, გაწვრთნან და განათავსონ საჭირო ადგილას ჯანდაცვის მუშაკები. მეორე, აამუშაონ შესაბამისი სისტემები საეჭვო შემთხვევების აღმოჩენისთვის და დააჩქარონ ტესტირების ხელმისაწვდომობა და წარმოება, ჯანდაცვის ინფრასტრუქტურის სრული მზაობა, რაც ჯანდაცვის ცენტრებად შეიძლება გადაკეთდეს, შეიმუშაონ გეგმები კარანტინისთვის, ეს ცალკე მუხლად აქვს გამოყოფილი და მთავრობამ რეფოკუსირება გააკეთოს ვირუსის ჩახშობაში. ეს 6 რეკომენდაცია, რაც მომხმარებს ჯანმოსგან. რა შვება საქართველოს ამ დროს, როცა მის წინაშე ორი უმძიმესი გამოწვევაა: კორონავირუსი და ეკონომიკა. ქართველი ექიმების ეპიდემიოლოგების რჩევების გათვალისწინებით ფაქტია, წინასწარი მონაცემები არის დამაიმედებელი და მე მინდა რომ საქართველოს ამ ბრძოლაში გამარჯვებული გამოვიდეს. გამარჯვება კორონავირუსზე ნიშნავს შემდეგს: ვირუსის გავრცელების დაბალ ტემპს, დავირუსებულთა ეფექტურ გამოჯანმრთელებას და მზარდ სტატისტიკას, ლეტალური, ანუ გარდაცვლილთა დაბალ დონეს. ახალი შემთხვევების, ანუ დაინფიცირებულთა შემდგომ ნაკლებობას. ეს არის ის, რაც დასკვნები გავაკეთე ამ სფეროსადმი საკმაოდ რთულად, მაგრამ მაინც ადაპტირებულმა და ბოლო პერიოდში დილეტანტურად, მაგრამ მაინც ჩახედულმა და იმედია არაფერი შემეშალა. მადლობა ღმერთს, ჯერ არ გვყავს დაუპულები საქართველოს ტერიტორიაზე. არის ორი გარდაცვლილი საქართველოს მოქალაქე ესპანეთში და კიდევ ერთხელ სამძიმარი მათ ოჯახებს. და იმედია გადამოსვენების საკითხებიც მოგვარდება მას შემდეგ, რაც ესპანეთი ეგრეთ წოდებულ იტალიის ტალღას, ანუ გავრცელების საკმაოდ ძლიერ ტალღას გადააგვარებს. ეს რაც ეხება საქართველოს და კორონავირუსს. მოდი ახლა ჩვენი ეკონომიკაც ვახსენოთ, რომელსაც არ სჭირს ჯერჯერობით კორონავირუსი, მაგრამ ეკონომიკა ადამიანისგან იმით განსხვავდება, რომ აქ ნამდვილად იოლად განჭვრეტადია ვირუსის შეყრის გარდუვალობა, რთულად, მაგრამ დათვლადია განვითარების სხვადასხვა სცენარები, მოვლენათა განვითარების სცენარებზე ვსაუბრობ, თორემ ეკონომიკის განვითარება საქართველოში და მსოფლიოში უახლოეს თვეებში ცოტახნით უნდა დავივიწყოთ და ეს არის რეალობა დაახლოებით იმის ტოლი, რომ ჩვენ მაინც მოგვიწევს თანაცხოვრება ესეთ რეალობაში, რთულ ეკონომიკურ ვითარებაში და მათ შორის ჩვენ მოგვიწევს თანაცხოვრება, არ უნდა გაგიკვირდეთ ამ ვირუსთანაც. კორონავირუსი სრულად კანონზომიერად შეეყარა ჩვენს ეროვნულ ვალუტას, ლარს, რომელსაც ჩაეკეტა ამ პანდემიის ფონზე ყველა ინექცია, რაც მის სტაბილური შედარებით პირობითი ცნებაა თავისუფალ მიმოქცევაში და მცურავი კურსის მქონე ვალუტის შემთხვევაში, მაგრამ ის, რაც მას ასულდგმულებდა, აი ეს ყველაფერი არის თავიდან ბოლომდე ჩაკეტილი. დრამატულად შემცირდება გადმორიცხვები საქართველოში, მინიმუმამდე დავა ასევე და განულდება ტურიზმი, შემცირებულია მოთხოვნა, ეს მოთხოვნა რთულად ხდება ასევე მიწოდებას, რადგან ბიზნეს პროცესები ჯერ ბოლომდე არ ადაპტირდა და არ ჩანს საგარეო შემოსავლების სხვა რაიმე ხელშესახები წყაროები. პირდაპირ უცხოურ ინვესტიციებზე არ ვსაუბრობ, ეს არ არის ფაქტორი პირადად ჩემთვის. არ არის ფაქტორი იმის გამო, რომ ბოლო პერიოდში ეს მაჩვენებელი ბევრი წინარე მოქმედების თუ სხვადასხვა მავნებლური გადაწყვეტილების გამო ისედაც ისტორიულ მინიმუმზე იყო, ეს მეტწილად სრულად გაუაზრებელ ამ პირიქით მავნებლურად გააზრებულ საკადრო პოლიტიკას და დაკარგულ პერიოდს უკავშირდება. დღეს არ არის საზრუნი მხოლოდ ლარზე, რომელსაც აქვს გამოკვეთილი ნიშნები ვირუსისა და ეს ვირუსი არ არის მომაკვდინებელი, როცა მას სწორად, დროულად და მორჩილად მკურნალობ. ლარი თავად არის თერმომეტრი და ნიშნული, აღნიშნული იმისა, რა მდგომარეობაშია ქვეყნის ეკონომიკა. შესაბამისად ის ფორა და უპირატესობა დროში, რაც მთავრობამ მოიპოვა ეპიდემიის გავრცელებასთან დაკავშირებით ბრძოლაში, არ უნდა დაგვემართოს იმგვარად, რომ შაგრენის ტყავივით შემოგვადნეს ეკონომიკასთან მიმართებაში, რომლის სტიმულირების გეგმის პრეზენტირება მნიშვნელოვანია იმ მოლოდინების ფორმირებისთვის, დაახლოებით როგორც არ ვიცი, ალბათ ვაქცინა კორონავირუსის წინააღმდეგ, რადგან აღნიშნული მოლოდინი თავად მთავრობამ და რეგულატორმა შექმნეს.
ეს გეგმა ჯერჯერობით არ ჩანს, იგი მოლაპარაკების პროცესშია და არა მხოლოდ საქართველოში, არამედ ჩვენს მთავარ ფინანსურ პარტნიორებთან, რადგან საქართველოს ჭირდება კონკრეტული ინექციები. დღეს უკვე პარასკევია და სამოქმედოა ამ მიმართულებით იმავე რეჟიმში და ეფექტურობით, როგორც ეს მოხდა კორონავირუსთან დაკავშირებით. ვინც მისმენს და მიცნობს, იცის რომ არ მორალისტობ, დღეს არის უმძიმესი დროება. პოლიტიკოსების გასაგონად ვამბობ, რომ წერს არ უსურვებს ადამიანი დღეს არათუ ხელისუფლებაში ყოფნას, არამედ ელემენტარული გადაწყვეტილების მიმღების როლში ყოფნას, იმდენად მძიმე გამოწვევებია, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ უნდა დავაგვიანოთ მთავარით, სადაც აქამდე სწორად ვიარეთ და საგანგებო ვითარებაც კი მაქსიმალურად ზომიერია გამოცხადებული, რომ არ დახურულიყო სრულად ეკონომიკა და გაჩერებულიყო ქვეყანა, რადგან მერე ადაპტირება გაცილებით ძვირი დაგვიჯდებოდა. რჩება კიდევ ერთი რისკი და ეს არის ფაქტი, რაც ასევე საჭიროებს დაფიქრებას და მნიშვნელოვან გადაზღვრებს. სამედიცინო ინფრასტრუქტურული წარმატებები მეტწილად ინსტიტუციონალური მზაობის გარდა განსაზღვრელი იყო, ცალსახად განსაზღვრელი იყო ადამიანური რესურსი და ფაქტორი, რომელიც მედიცინის სფეროს და ინდუსტრიის ლიდერება და მეტწილად დაავადებათა კონტროლის ცენტრის მესვეურებმა და ეპიდემიოლოგებმა დადეს. მათი პიროვნული ფაქტორი იყო განსაზღვრელი. გვაქვს თუ არა ანალოგიური რესურსი ეკონომიკაში, რომელიც იმუშავებს და საუკეთესო სტიმულირების თუ ანტიკრიზისული გეგმის ფარგლებში ადგილობრივი ბაზარი და საერთაშორისო დონორები გაჰყვებიან ნდობაში გადაწყვეტილების მიმღებს. $1 მილიარდი არის ალბათ ყველაზე მცირედი, რაც დასჭირდება წინასწარი კვლევების მიხედვით საგარეო რესურსის მოზიდვის კუთხით წლევანდელ ეკონომიკას, საქართველოს ეკონომიკას და აქაც მხოლოდ ლიტონის სიტყვები არ არის საკმარისი, ისევე როგორც მნიშვნელოვანია ადგილობრივი ბიზნესის განწყობები, მათ უნდა ჰქონდეთ ნდობა და გადაწყვეტილებების მიმღებ და შემდგომ ამ ანტიკრიზისული გეგმის განმახორციელებლებს აუცილებლად უნდა ჰქონდეთ მთავარი, რაც დღევანდელ ვითარებაში მერწმუნედ გაცილებით მეტად ფასობს, ვიდრე თავად ფული და ფინანსებია. ეს არის ნდობა და ავტორიტეტი. ამის გარეშე დავივიწყოთ, საქმე არ გამოვა, არადა უნდა გამოვიდეს და გამოვიყვანთ კიდეც. ეკონომიკა სჭირდება თავისი გამყრელზე, აი ესე დასკვნას აკეთებს Coca-Cola Bottlers Georgia's და კიდევ უამრავი სხვა ბიზნესის მართველი პარტნიორი და ცნობილი ქართველი ბიზნესმენი თემურ ჭყონია. ფაქტია, რომ ბიზნესმენი, რომელიც ყოველთვის არაორდინალური, ორიგინალური იდეებით გამოირჩევა, გუშინ წინ ეს განცხადება გააკეთა და ამავე ინტერვიუში თემურ ჭყონია კიდევ ერთ დასკვნას აკეთებს და აი რაში და რაში ამაში მას სრულად ვეთანხმები, ჩვენ უნდა დავიწყოთ ცხოვრების, ანუ მისი ცხოვრებისეული წესების, ჩვენი წესების გადაწყობა კორონავირუსის შესაბამისად, ეპიდემია და ვირუსი მე პირადად გადაწყვეტილი მაქვს, რომ მივიღო როგორც მოცემულობა და ამაზე გადავაწყო სრულად ბიზნეს მოდელი, ეს იქნება ჩემი საქმიანი და პირადი ოჯახიც, ამაზე მოგვიანებით, ანუ ოჯახებზე. მანამდე კი მოდი მოусმინოთ თემურ ჭყონიას მოსაზრებებს. რას ფიქრობს კორონავირუსის ეფექტზე, ქართულ საზოგადოებაზე და ეკონომიკაზე. მით უმეტეს ის დიდი ხანია ეთანხმება გამყრელიძის დასკვნას და მეტიც, ერთ-ერთი წამყვანი ბიზნესმენი ითხოვს გამყრელიძეებს ეკონომიკაში და ეკონომიკისთვის. დიდი ხანია ვფიქრობ და მივედი იმ დასკვნამდე, რომ კორონავირუსი, მაგრამ რა რეალობად შექმნა დღეს სოფლიოში, არა მარტო საქართველოში, სოფლიოში ძალიან დასაფასებელი მომენტია რა. აი მაგალითად, ღრმად რო შეგოთ ომების შეწყდა. ომები აღარ არის კორონავირუსის გარშემო, ტერორისტული აქტების შეწყდა. ბორდელები დაიხურა. წარმოვიდგენიათ, ხო, ადამიანები დასვა სახლში, რომ მოუვარონ ოჯახს. რამდენი მომენტი ყოფილა, რომ ქფრები არ მიდიოდნენ სახლში და მეგობრებთან სვავდნენ რესტორნებში, ხო? აღარ არის ეს ღრეობა. ფუფუნების საგნებით უნდა ყოფილიყავი და თურმე არ არის საჭირო. ეს წესები უნდა დავიცვათ, რაც ბატონი ამირან გამყრელიძე და ბატონი თენგიზცინცაძე გვთავაზობს, ეს წესები ყველაფერი უნდა დავიცვათ, მაგრამ უნდა მოვერგოთ ეკონომიკის აღორძინებას ამ წესების დაცვით. მიხვდით, წერაობთ, არ უნდა კი არ უნდა გავთამამდეთ. შესაძლებელი ის ჩვენ უნდა მოვერგოთ ამ წესებით ეკონომიკას. ამ წესებით უნდა, ესე იგი, კი არ უნდა გავთამამდეთ, როდესაც
აი ვიგრძნობ თუ ეხლა ამ წესებით უნდა ავაღორძინოთ ეკონომიკა. რაღაც მომენტში შეიძლება მკაცრი ეს მიდგომები, რომ 10 კაცზე მეტი არ უნდა იყოს სავაჭრო ქსელებში. მე ვფიქრობ, რომ აი ეს დასახვეწია. ეკონომიკას დალაგდება, ახალი გამოწვევა ქმნის ახალ იდეებს, ახალი გამოწვევა ქმნის ახალ სამუშაო ადგილებს, ახალ ტექნოლოგიების დანერგვას, ახალ ურთიერთობებს, რომელიც არის საუკეთესო ბუნების გაჯანსაღებას და ბევრი ისე დადებიც, რომელიც გამოყენებაც არის აუცილებელი, მეგობრებო. აუცილებელი რა. არ მინდა ეს 500 კაციანი ქელეხები რა. არ მინდა რა, არ არის რა საინტერესო რა. არ არის 700 კაციანი ქორწილი ვარიცია პატარძალი სად არის და დააღლილი დახონცული აღარც ის გამოვდით მე რა ქვია შვილები გემრიელი და არაფერი დააღლილი დახონცული არც სექსია ნორმალური და არა ჯანდაბა არაფერი არ არის 5 დღე ქორწილი რა ბოლოს ქორწილი რომ თავდება ერთმანეთს ვერ ცნობენ ისე ვერც პატარძალი და ვერც ისე სიძეს აღარ უყვარს ის პატარდი და იმას შობლებს ის აღარ უყვარს საიდუმლოს გეულები 5 დღე ცუდი სიმთვრალე აქვს ბევრ ჭამსო და რა ვიცი თელი უბედურება ეს ასახება ეკონომიკას და ბიზნესს მანამდე კი სოფლიოზე და მის ეკონომიკაზე ვისაუბრეთ ეხლა კი ვნახოთ არ მინდა მოდი არავის მაგალითზე რახან პირველად ვიწყებ ამ ამბავს რა ხდება ჩვენს ოჯახებში იმის ფონზე რომ ჩვენი შვილების ყოველდღიურობაც გადაწყობილია სრულად რაც აისახა ჩვენზე ჩემზე, თქვენზე და ჩვენს ოჯახებზე. სკოლის მოსწავლეთა უდიდესი ნაწილი გადასულია ონლაინ დისტანციურ გაკვეთილებზე. ჩემი შვილი ევროპული სკოლის მეორე კლასის მოსწავლეა, მეორე კვირაა უკვე შეიძლება ცოტა მეტიც დისტანციურად სწავლობს გაკვეთილებს. როცა ხვდებით ერთმანეთს მიზიარებს სრული სერიოზულობით, რომ თვით იზოლაციაშია და ჩემსავით წყევლის კორონავირუსს და მის გამავრცელებლებს ენატრება მეგობრები და აქამდე ვიცოდი რომ საუცხოოდ დაითვისა დისტანციური სწავლების პრინციპები მის მეგობრებთან ერთად მათი ასაკი მეც მენატრება მაგრამ ის რისთვისაც მათ გადაწყვიტეს სკოლის სახელდახელოდ შექმნილი ონლაინ სწავლების პლატფორმის გამოყენება შოქში ჩაგაგდებთ თქვენ კი არა მგონი ყველას როგორ ერთობიან და სწავლობენ ერთდროულად საქართველოში ონლაინ. შაკო ისაკაძის მაგალითზე ქალბატონებო და ბატონებო ევროპული სკოლა მეორე A კლასი. აქ ერთდროს ჩემი მშვიდი მყუდრო სამუშაო სივრცე იყო, რომელიც საგულდაგულოდ მოვიწყე შუაგულერაზე. ეხლა ის ონლაინ გაკვეთილებს და მისი თამდევი საკლასო მოვლენებიც ვითარდება. ოღონდ ესენი ჯანზე და ბედნიერები იყვნენ, სხვა არაფერი მინდა. ჯანზე უნდა იყვნენ ჩვენი შვილების მშობლები და ბებია ბაბუებიც, რომლებიც ახლა ასევე არიან გამაგრებულნი თავის ციხესიმაგრეებში და ევლებიან ერთმანეთს, ასეც იქნება და გავიტანთ ერთმანეთსაც და თავსაც. მომაწოდეთ თქვენი შვილების ვიდეოები, მოუხდება ეს საქმიანი დილის ამ ბლოგს, გავერთოთ ყველანი ერთად. იმიტომ რომ ჩვენი შვილების ვიდეოების გავრცობის და გავრცელების პარალელურად აუცილებლად უნდა ვიყოთ საქმიანები. კი ვარ დაპაუზებულნი ახლა კორონას გამო, მაგრამ რას იზამ, ამოვიქოქებით და ვადაპტირდებით ძალიან მალე. მანამდე და სანამ ამინდის პროგნოზს გადავხედავთ და მე პირველი ცოტა შეივსებს ხურჯინს რეკლამაში, ამასობაში მე და ანა ლაპიაშვილი დაგიბრუნდებით, მაგრამ სანამ რეკლამაზე გავალთ, გაგიზიარებთ კიდევ ერთ ვიდეოს.
რაზეც მე პირადად ჩემი უმცროსი 5 წლის შვილი მაცეკვებს ამ ვიდეოს, ანუ ჩემი და ლაშა ისაკაძე უმცროსის ცეკვისას ვიდეოს მე სხვა დროს შემოგთავაზებთ, საკმარისია ისაკაძეები დღეს. ეხლა მოდი დათქვით ზუსტად იგივე ჰანგებზე და მუსიკაზე, როგორ ართობენ იტალიელი პატროლის თანამშრომლები თავის თანამოქალაქეებს საყოველთაო каранტინის პირობებში. Baby Shark-ის მოტივებზე, რომელიც ასევე ხშირად ისმის ნიკოლაძის ქუჩაზე ჩვენს ბინაში. დარწმუნებული ვარ, ასეთი ჰანგები და მოქმედებები თქვენს ოჯახებშიც მრავლად არის და ამას არაფერი სჯობს. საქართველოს პრემიერ-მინისტრის გიორგი გახარიას ხელმძღვანელობით კორონავირუსთან დაკავშირებით მოქმედი უწყლობათა შორის საკოორდინაციო საბჭოს მორიგის ხდომისას მთავრობამ კიდევ ერთხელ მოუწოდა მოქალაქეებს, რომ დაიცვან საგანგებო მდგომარეობით დაწესებული შეზღუდვები, დარჩნენ სახლში და გადაუდებელი აუცილებლობის გარეშე თავი შეიკავონ ქუჩაში გადაადგილებისას. წინააღმდეგ შემთხვევაში კანონით გათვალისწინებული ღონისძიებები იქნება მიღებული. საქართველოს ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციას ქვეყანაში კორონავირუსის მონიტორინგისათვის საკარანტინო სასტუმროების დაქირავება 10.9 მილიონ ლარზე მეტი უჯდება. მათ შორის დაქირავებულია სასტუმრო ეიფორია ბათუმში, ივერია ინი თბილისში, მარინა კოლიზეუმი ბათუმში, ვილა პალასი ბაკურიანში, ლოპოტა ნაფარეულში, სასტუმრო წყალტუბო პლაზა, სასტუმრო გუდაურიანი, ასევე ნებაყოფლობით დათმო რამდენიმე სასტუმროს მეპატრონებს საკუთარი სასტუმროების საკარანტინო ზონებისათვის. სასტუმროებთან ხელშეკრულება 13 მარტს არის გაფორმებული, რომლებიც ჩამოგითვალეთ და მისი ღირებულება 700,000 ლარში ადგას. ხელშეკრულებების თანახმად სასტუმროებმა კარანტინში მყოფი პირები სამჯერადი კვებით უნდა უზრუნველყონ და დაიცვან სანიტარული და ჰიგიენური ნორმები, რომელიც კონტრაქტითვე არის განსაზღვრული. 4 კომპანიას სწრაფი ტესტების შემოტანის უფლება მიეცა. ეს ჯანდაცვის მინისტრმა ეკატერინე ტიკარაძემ გუშინ კიდევ ერთხელ დაადასტურა და თქვა, რომ დაავადებათა კონტროლის ცენტრმა შეარჩია ჯამში 7 კერძო ლაბორატორია, რომლებსაც შეუძლიათ ტესტირების ჩატარება და მათ ლუგარის ლაბორატორიისაგან ტესტები გადაეცათ საჩუქრად. დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის სახელმძღვანელის მოადგილის პაატა იმნაძის განცხადებით, ლუგარის კვლევითი ცენტრის შექმნაში ბიზნესებმა და ეკონომიკის მინისტრმა, ყოფილმა მინისტრმა კახა ბენდიქიძემ მნიშვნელოვანი მონაწილეობა მიიღეს და ამ თემასთან დაკავშირებით პოლიტიკური სპეკულაციები უნდა დასრულდეს.
შტატებს რომის დეპარტამენტის ინფორმაციით გასულ კვირას უმუშევართა შემწეობის მოთხოვნის რაოდენობა 1000%-ზე მეტით გაიზარდა და 3.300.000 მიაღწია. 3 კვირის წინ უმუშევრობის შემწეობის მოთხოვნები 200.000 არ აჭარბებდა, რაც ისტორიულად ყველაზე დაბალი მაჩვენებელი იყო შეერთებული შტატებისათვის. თვითმფრინავების წარმოებელმა ამერიკულმა გიგანტმა ბოინგმა შესაძლო არის, რომ 17 მილიარდი დოლარი მიიღოს და ეს იქნება 2 ტრილიონიანი ფინანსური რესურსიდან, რომელზეც შტატების ხელისუფლება მუშაობს. ამასთან დაკავშირებით CNN-ი ახსენებს ინფორმაციას და გამოცემა აღნიშნავს, რომ თვითმფრინავების წარმოებელმა გასულ კვირას განაცხადა, რომ კომპანიას მინიმუმ 60 მილიარდი დოლარის ფინანსური რესურსი სჭირდება, რათა გაუმკლავდეს წნეხს, რაც ავიასექტორზეა. უნგრულ დაბალბიუჯეტიან ავიაკომპანია Wizz-ს შეუძლია 3 წლამდე შეაჩეროს ფრენები და არ გაკოტრდეს. ეს განცხადება ინდექსთან საუბრისას ავიაკომპანიის გენერალურმა დირექტორმა ჯოზეფ ვარადიმ გააკეთა. მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის ევროპული ოფისის ინფორმაციით, კორონავირუსთან ბრძოლაში გამომხნევებელი ნიშნები გამოჩნდა, თუმცა ჯერ კიდევ ადრეა იმის თქმა, რომ ყველაზე უარესი უკან დარჩა. სიტუაცია ჯერ ძალიან სერიოზულია, თუმცა ჩვენ უკვე ვხედავთ ზოგიერთ გამომხნევებელ ნიშნებს. იტალია, რომელსაც რეგიონში ყველაზე მაღალი მაჩვენებელი ჰქონდა, ინფექციების მცირეოდენი შემცირება აჩვენა ახალ შემთხვევებში. თუმცა ჯერ ძალიან ადრეა იმის თქმა, რომ ქვეყანაში პანდემია პიკშია. განაცხადა ორგანიზაციის ევროპის რეგიონულმა დირექტორმა ჰანს კულჯერმა. კორონავირუსი არის ხალხის ნომერ პირველი მტერი. ეს უკვე ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის გენერალურმა დირექტორმა თქვა. CNBC-ის ინფორმაციით, ტედროს გებრეისუსი ამბობს, რომ COVID-19 პანდემია გრძელდება და მხოლოდ საზღვრების ჩაკეტვითა და შეზღუდვების დაწესებით ვირუსის დამარცხება ვერ მოხერხდება. ადამიანების სახლში დარჩენით და მოსახლეობის გადაადგილების შეზღუდვით მხოლოდ დროს ვიგებთ და ჯანდაცვის სისტემას ზეწოლისაგან ვიცავთ, თუმცა მხოლოდ ეს ზომები ეპიდემიას არ აღმოფხრის, ამბობს ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის გენერალური დირექტორი. მისივე თქმით, მსოფლიომ შექმნა ახალი შესაძლებლობების ფანჯარა ვირუსთან საბრძოლველად, თუმცა ახლა მთავარია, რომ ეს შანსი სწორად გამოვიყენოთ. რეკომენდაციას ვაძლევთ 6 გადამწყვეტ ნაბიჯს გავაფართოვოთ და ჩავატაროთ ტრენინგები და ეპიდემიის ეპიცენტრში გააგზავნოთ თქვენი ჯანდაცვის პერსონალი. მეორე, ამოქმედეთ სისტემა, რომელსაც ყველა საეჭვო შემთხვევის თემის დონეზე გამოავლეთ და მესამე, გაზარდეთ წარმოება და ტესტირების შესაძლებლობა. მეოთხე, განსაზღვრეთ ადგილები, სადაც პაციენტების იზოლაცია მოხდება და მოახდინეთ ამშენებლების ადაპტაცია. იყავით მზად. მეხუთე, შეიმუშავეთ მკაფიო გეგმა, რომლითაც კონტაქტების იზოლაციას და კარანტინში გადაყვანა შეძლებთ და მეექვსე, უკანასკნელი. მოახდინეთ მთელი მთავრობის ფოკუსირება COVID-19-ის კონტროლსა და შეკავებაზე. ამბობს ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის გენერალური დირექტორი. წინ საკმაოდ ვრცელი და გრძელვადიანი სამუშაო გვაქვს იმისთვის, რომ კორონავირუსთან გამკლავება შევძლოთ. ძალიან ბევრი სამუშაო აქვს მსოფლიოს იმისთვის, რომ პანდემია დასრულდეს. ამისთვის ერთ-ერთი ყველაზე სწორი საქართველოს ეპიდემიოლოგთა და ინფექციის კონტროლის სპეციალისტთა ასოციაციამ გამოაქვეყნა COVID-19 ეპიდემიისას სახლიდან გამოსვლის და სახლში შესვლის პროტოკოლი, რომლის თანახმადაც სახლიდან გასვლისას სასურველია ჩაიცვათ გრძელკლავიანი ტანსაცმელი, თმა გქონდეთ შეკრული, არ გამოიყენოთ მაკიაჟი ან რაიმე სახის საცხი, თუ გაქვთ პირბადე, აიფაროთ სახეზე, სანამ დატოვებთ სახლს. თუ სახლიდან გახვალთ ცხოველთან ერთად, შეეცადეთ, რომ მას არ მისცეთ ნება შეეხოს ზედაპირებს. როცა ეხებით ნებისმიერ ზედაპირს, თითებზე შემოიხვიეთ ერთჯერადი ხელსაყრელში, რომელსაც დაკუჭავთ და გადააგდებთ დაუყოვნებლივ სანაგვე ურნაში. თუ გამოიყენებთ ნაღდ ფულს, დაიმუშავეთ ხელი სადეზინფექციო ხსნარით. დაახვალებთ და დააცემინებთ ჰაერში ან ხელის ღულზე. აიფარეთ იდაყვეთ. დაიბანეთ ხელი ნებისმიერი საგნის ზედაპირის შეხების შემდეგ, ან გამოიყენეთ ხელი სადეზინფექციო სითხე. არ შეეხოთ სახეს, სანამ არ დაიბანთ ხელს, დაიცავით დისტანცია. სახლში დაბრუნებისას შეეცადეთ, რომ არაფერს შეეხოთ, წმინდეთ ტელეფონი და სათვალე საპნიანი წყლით ან ალკოჰოლის შემცველი სითხით, გაიხადეთ ფეხსაცმელი, თუ შინაურ ცხოველთან ერთად სეირნობით, გაუწმინდეთ მას თათები სადეზინფექციო ხსნარით, გაიხადეთ საგარეო ტანსაცმელი და ის გარეცხეთ. ასევე შემოსასვლელში ჩაალაგეთ ყუთი, ჩანთა, საფულე, გასაღები და ასე შემდეგ. მიიღეთ შხაპი, ან თუ არ არის შესაძლებელი
შეუძლებელი კარგად დაიბანეთ სხეულის ყველა ხილული ნაწილი, სახე, ხელები, მაჯაკისერი და ასე შემდეგ. გარეთ ნაყიდი ნივთების შენახვამდე გაასუფთავეთ ისინი სპეციალური ხსნარით და ამ დროს ხელთათმანების გამოყენება არ უნდა დავიწყდეთ. გახსოვდეთ, რომ შეუძლებელია სრული დეზინფექცია სახლის პირობებში, მიზანი არის მხოლოდ რისკების შემცირება. საკვები პროდუქტების დამუშავება ამავე დროს ქლორის შემცველი ან სხვა ქიმიური საშუალებების გამოყენებით დაუშვებელია. ინსტრუქტაჟი როგორ უნდა ვიყოთ უფრო უსაფრთხოდ, ჩვენც ვეცადეთ რომ ვიზუალიზაციით არაერთხელ შემოგვეთავაზებინა და ეს უკვე ოფიციალური სახელმძღვანელოა, რომელიც როგორც გითხარით, საქართველოს ეპიდემიოლოგთა და ინფექციის კონტროლის სპეციალისტთა ასოციაციამ გამოაქვეყნა. მიუხედავად იმისა, რომ ინტერნეტ რესურსები კარგად გვამარაგებს ყველა იმ ინფორმაციით, რაც ჩვენი ჯანმრთელობის უსაფრთხოების შესანარჩუნებლად აუცილებელია, ასევე ბევრია მითი და სრულად გაუგონარი, მიუწვდომელი ფანტაზიის შედეგებიც კი, რომელიც ზოგჯერ ისეთი სერიოზული ინსტიტუციებისგანაც კი არის მოწოდებული, ერთი დიდი შეტევა ამის გააზრებაზე შეიძლება ფსიქიკამ ბუნებრივად გაიცადოს. და მეორე მხრივ, თუ ოდნავ მაინც კრიტიკულად შევხედავთ ამა თუ იმ ვერსიას, რომელსაც ზოგიერთ შემთხვევაში ხბოს ახტაცებითაც ხვდება ბევრი, მართლაც რომ აიტაცებენ ხოლმე და მე ამის ქადაგებაზეც იწყებენ, ნათელი ხდება ყველაფერი. და პრევენციულად თუ მადლის გადმოსხმის ამბებზეც მთავარი დასკვნის და შეფასების ობიექტებიც ბოლოს ისინი ხდებიან, ისე რომ ვიცოდეთ, ვინც სრულად ალოგიკურ და მეცნიერების წინააღმდეგ მიმართულ სხვადასხვა ხერხსა თუ ღონისძიებას რამის საშუალად ასაღებენ და არა ისინი, ვინც მისით აღფრთოვანდება ხოლმე მცირე დროით. ჯერ კიდევ მხოლოდ ჩინეთში დაფიქსირებული ეპიდემიისას კორონავირუსთან დაკავშირებით იმდენაირი არასწორი ინფორმაცია გავრცელდა, რომ არითმეტიკულად ან სულაც მოცულობით რომ დავადაროთ ეს ორი მონაცემი საღ და სწორ მონაცემებს, ვერასოდეს გაუთანაბრდება ისინი ერთმანეთს, მაშინაც კი, როცა ვირუსის სრულად დამარცხების ყველა ფორმულას არ უხსნით. ბევრი გამორჩეული მითი ვირუსთან ბრძოლის ხერხი შეგვიძლია გავიხსენოთ თითოეულმა ჩვენგანმა ალბათ. მათ შორის ვირუსთან ბრძოლის საშუალება დასახელებული იყო ალკოჰოლი, ნარკოტიკი, შელოცვა, მკითხაობა და ბევრი სხვა. ამ ყველაფრით დაწყებული სამედიცინო სფეროს მხრიდან აუღიარებელი მედიკამენტებით დამთავრებული. მათ შორის ერთ-ერთი მითი და შესაძლოა დღემდე მყარად შემორჩენილი და ფეხმოკიდებული არის ის, რომ ვირუსის თავიდან აცილების მიზნით აუცილებელია წყლის ხშირი დალევა. თუმცა London School of Hygiene and Topical Medicine-ის კვლევებმა აჩვენეს, რომ წყალი მხოლოდ იმ შემთხვევაში დაგიცავთ, თუ მას ხელების დასაბანად გამოიყენებთ, სხვა დანარჩენ შემთხვევაში ყველა მცდელობა უბრალოდ უმისამართოა, თორე წყლის დალევას არავინ გიშლით. კვლევისა და დამსხვრეული სტერეოტიპების შესახებ კი მარიამ ადამიანს ძალიან საინტერესო ინფორმაციები შეკრება და მოდით ნახოთ სიუჟეტი. მიუხედავად იმისა, რომ კორონავირუსის პანდემია მხოლოდ რამდენიმე თვის წინ დაიწყო, მან უკვე წარმოშვა უამრავი ზღაპრული და ურბანული ლეგენდა თუ როგორ უნდა ავიცილოთ ის თავიდან. შესაბამისად, COVID-19-თან და მის პრევენციასთან დაკავშირებული მითების უმრავლესობა, რომლებიც სოციალურ ქსელში ან ხშირად მედიაში ვრცელდება, არ შეესაბამება სიმართლეს. მათ შორის ითქვა, რომ ინფექციის თავიდან არიდების პროცესებში მნიშვნელოვან როლს თამაშობს ალკოჰოლური სასმელი, ასევე კოკაინი. კიდევ ერთი მითი, რომელიც სრულიად არ შეესაბამება სწორ ინფორმაციას და პირიქით ადამიანის ორგანიზმისთვის გაცილებით საშიშია, ეხება მათეთრებლის დალევას. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი არის სისულელე, ისევე როგორც ვარაუდი წყლის ხშირ დალევასთან დაკავშირებით. სოციალურ მედიაში გამოთქმულ პოსტებში ნათქვამია, რომ პირის ღრუ და ყელი ყოველთვის ნოტიო უნდა იყოს და ამიტომ ყოველ 15 წუთში ერთხელ უნდა დავლიოთ წყალი. არ არსებობს სამეცნიერო მტკიცებულება, რომ დიდი რაოდენობით თბილი წყლის დალევა ვირუსით ინფიცირების რისკს ამცირებს. არც ის არის სწორი, რომ თითქოს კუჭში ვირუსი კვდება. ზოგადად, სითხით შევსება ორგანიზმისთვის აუცილებელია, მაგრამ მისი ხშირი სმის რეკომენდაცია არავის გაუწია. რეალურად გაცილებით ხშირია სასუნთ გგზებზე მოხვედრა ვირუსის ან ცხვირის ლორწოვანზე, ასევე თვალის ლორწოვანზე. შესაბამისად, ასე უნივერსალურად, რომ მაინც და მაინც პირის ღრუში ხდება, არ არის სწორი. კიდევ ერთი მითი ეხება ძმრის, მარილის და ლიმონის გამოლებას, რომელიც თითქოს ვირუსს მოკლავს. ამის სამეცნიერო მტკიცებულებებიც არ არსებობს. არც ის შეესაბამება სიმართლეს, რომ ყელის კივილი კორონავირუსის პირველი საგანგაშო სიმპტომია. კვლევები ადასტურებს, რომ 64 დღეში კორონავირუსი ყელში არ ცხოვრობს. ზოგადად ყელის ტკივილი ერთ-ერთი სიმპტომი შეიძლება იყოს, მაგრამ ყველაზე ხშირ სიმპტომებში რაც შედის არის ტემპერატურის მომატება და სუნთქვის გაძნელება. რაც შეეხება სწორ რეკომენდაციებს, ნომერ პირველი ხელების ხშირი დაბანაა, რომელიც ამცირებს სერიოზულად რისკს. რამდენადაც ხელი ყოველ წუთში ეხება ზედაპირებს, სადაც შეიძლება იყოს ინფიცირებული ადამიანების წვეთები და ამ ხელით შეიძლება ვირუსი გადავიტანოთ ლორწოვან გარსზე. ასევე ჯანსაღი კვებაც და ცხოვრებაც ავსებს ჩვენს ძალებს ვირუსებთან და ბაქტერიებთან ბრძოლაში.
ერთმანეთისათვის რეკომენდაციების გაცემაში და გადაცემაში ისე გავერთეთ მთელ მსოფლიოში, რომ ამ ზღვა ინფორმაციის ნაკადში ზოგჯერ ჩვეულებრივი დიალოგისასაც კი მარტივ ჭეშმარიტებაზე შეთანხმება შეიძლება გაგვიჭირდეს. მით უმეტეს იმ ფონზე, რომ ჯერ ბოლომდე ამოუხსნელი ვირუსის შესახებ ყოველდღიურად ახალ-ახალი ამბები გვესმის და ჩვენ კი არა სფეროს სპეციალისტი მედიკოსებისთვისაც ყოველდღიურად ახლდება ინფორმაცია და მათაც კი უწევთ საზოგადოებასთან კომუნიკაციისას გადახედან ხოლმე გაცემულ რეკომენდაციებსა თუ დასკვნებს. ბევრ თემაზე ვიდავეთ საქართველოშიც, იმაზეც მათ შორის არის თუ არა რეკომენდირებული ადამიანებისათვის მთელი დღის განმავლობაში სამედიცინო ნიღბის ტარება და გვიცავს თუ არა ის დაავადებისაგან. აზრი ამ საკითხზე არათუ ჩვენთან მთელ მსოფლიოში განსხვავებულია. ზოგიერთ ქვეყანაში საგანგებო ვითარებიდან გამომდინარე ნიღბის ტარება მოსახლეობისათვის მკაცრად არის მოთხოვნილი და ზოგიერთ შემთხვევაში პირიქით ადამიანები ვალდებულად სულაც არ თვლიან თავს, რომ ნიღაბი ატარონ. როგორია სხვადასხვა სახელმწიფოს პოლიტიკა კორონავირუსის წინააღმდეგ ბრძოლის დროს ნიღბებთან დაკავშირებით და რომელი ამართლებს ყოველ შემთხვევაში ამ დროის მონაცემებით კიდევ ერთი სიუჟეტი უნდა შემოგთავაზოთ ამასთან დაკავშირებით. თუკი სეულში, ჰონკონგში ან თუნდაც ტოკიოში თქვენ ამ პერიოდში მოგიწევთ ქუჩაში გადაადგილება პირბადის გარეშე აუცილებლად იგრძნობთ უკმაყოფილო მზერას ადამიანების მხრიდან. რეალურად კორონავირუსის გავრცელების პირველივე დღიდან ზოგიერთ ქვეყანაში მოსახლეობამ დაიწყო მასობრივად პირბადეების ხმარება, თუმცა ზოგიერთ ქვეყანაში ადამიანები არ თვლიან საერთოდ ვალდებულად თავს ატარონ პირბადე ქუჩაში გადაადგილების დროს. რომელი მეთოდი არის გამართლებული და რეალურად გვიცავს თუ არა პირბადე დაავადებისგან? სწორედ ამ კითხვებს გავსემ ახლა მე თქვენთან ერთად პასუხებს. კორონავირუსის აფეთქების პირველივე დღეებში მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის რეკომენდაცია იყო ნათელი. სამედიცინო სახის ნიღაბი უნდა ატაროს ორი ტიპის ადამიანმა, ვინც ინფიცირებულია და მათ, ვინც კავშირზეა დაავადებულ ადამიანებთან. დანარჩენი საზოგადოება არ არის ვალდებული მთელი დღის განმავლობაში ეკეთოს ნიღაბი, განსაკუთრებით ისინი, ვინც სახლში სხედან. ამის მიზეზი რამდენიმეა. ერთი მხრივ ნიღაბი არ არის საიმედო დაცვის საშუალება, ხოლო მეორე მხრივ თანამედროვე კვლევებიც ადასტურებს, რომ ვირუსი ვრცელდება წვეთოვანი გზით და ამიტომაც არის ამ პერიოდში ექსპერტების მთავარი რეკომენდაცია ხელების ხშირი დაბანა და სახისგან შორს დაჭერა მათი. მიუხედავად ამრჩევებისა, მაინც აზიის უმეტეს ქვეყნებში ადამიანებს მთელი დღის განმავლობაში უკეთიათ სახის ნიღაბი, რადგან ასე გაცილებით დაცულად გრძნობენ თავს. ჩინეთში, ჰონკონგში, იაპონიაში, ტაილანდში და ტაივანში მთავრობაც მოუწოდებს მოქალაქეებს ნიღბის ტარებას, რადგან აქ ფიქრობენ, რომ ჯანმრთელი ადამიანიც კი შეიძლება მომენტალურად დაავადდეს და შესაბამისად გახდეს კორონავირუსის გავრცელების წყარო. ამიტომაც მაგალითად ჩინეთის ზოგიერთ ქალაქში თუკი ადამიანი პირბადის გარეშე გადაადგილდება, შეიძლება დააპატიმრონ კიდეც. ამ დროს ინდონეზიასა და ფილიპინებში, სადაც არსებობს გონივრული ეჭვი, რომ კორონავირუსის შემთხვევების რაოდენობა გაცილებით მეტია, ვიდრე ამას ცხადად ამბობენ, მსხვილ და ხალხმრავალ ქალაქებში ყოველდღიურად დაიწყეს ნიღბის ტარება. რეალურად აღმოსავლეთ აზიის ქვეყნებში კორონავირუსამდეც იყო პირბადის ტარების კულტურა დამკვიდრებული, განსაკუთრებით გრიპის სეზონზე. ასევე თავს იცავენ ქალაქში დაბინძურებისგან ადამიანები. ამავე კონტინენტზე მოქალაქეებს კარგად ახსოვთ წინა წლებში ვირუსის აფეთქებები, მათ შორის 2003 წლის SARS-ი, როდესაც უამრავი ადამიანი დაიღუპა, ამიტომ მოგონებები კვლავ ახალი და მტკივნეულია და იცავენ თავს ისე, როგორც ესმით და შეუძლიათ. განსხვავებულია მდგომარეობა სინგაპურში, სადაც მთავრობამ მოუწოდა მოქალაქეებს არ ატარონ ნიღაბი უმიზეზოდ. მოქალაქეების უმეტესობა ამ რეკომენდაციას დაემორჩილა, თუმცა მსოფლიოს მასშტაბით გაცილებით მეტია ნიღბიანი ადამიანი, ვიდრე უნიღბო. რაც შეეხება საქართველოს, აქ ნებაყოფლობითია მისი ტარება, თუმცა სახელმწიფო პოლიტიკა მაინც საყოველთაო ჯანდაცვის ორგანიზაციის რეკომენდაციებს ეფუძნება, რომლის თანახმადაც პირბადე უნდა ატაროს ან დაავადებულმა, ან დაავადებულთან კონტაქტში მყოფმა. პირბადეების ტარებამ და არ ტარებაზე ფუნდამენტური განსხვავებებია სხვადასხვა ქვეყნების პოლიტიკაში, რომლითაც ისინი მსოფლიო მასშტაბის გამოწვევის წინააღმდეგ ბრძოლის მეთოდს ირჩევენ. მსოფლიო მოსახლეობის თითქმის ნახევარი იზოლაციაში იმყოფება. Fox News-ის დათვლებით, მსოფლიოს მასშტაბით სულ მცირე 51 ქვეყნის 3 მილიარდი მოსახლეობა ნაწილობრივ ან სრულ კარანტინში ცხოვრობს. აქედან 2 მილიარდამდე მკაცრ იზოლაციაშია. ჯოგური გადარჩენის პრინციპი დიდი ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრის შემოთავაზებით ერთ-ერთი განხილვის და მსჯელობის მიზეზი იყო გარდა იმისა, რომ სხვადასხვა ვერსიები მოусმენთ ბევრი სახელმწიფო ლიდერისგან, პროცესი ჯერ კარგად გახურებული არ იყო სხვათა შორის ამ თემაზე, რომ ბრიტანეთის ხელისუფლებამ მიდგომა შეცვალა და 2-ზე მეტი ადამიანის შეკრება აკრძალა. ბორის ჯონსონმა კორონავირუსის დიდი საფრთხე უწოდა და ისიც თქვა, რომ დიდ ბრიტანეთს 10 წლეულების განმავლობაში ემუქრება ეს ვირუსი. პრემიერმა მოსახლეობას მოუწოდა, რომ დარჩნენ სახლში და COVID-19-ის გავრცელება შეჩერდეს. 10 წლეული იქნება თუ
სხვა ბევრწლეული კიდევ ფაქტია, რომ ამ ახალ ინფექციასთან ერთად ცხოვრების სწავლა მოგვიწევს. მის გარეშე ან მასთან ერთად დიდი ალბათობით უფრო მასთან ერთად და ამ პროცესში მოგვიწევს, რომ მოვერგოთ როგორც ფიზიკურად, ისე ეკონომიკურად. ახლა ცოტა მეტი იაპონიაზე და ქვეყანაზე, სადაც 126 მილიონ ადამიანზე მეტი ცხოვრობს, კორონავირუსით ინფიცირებულთა რაოდენობა გუშინდელი მონაცემებით 1300-ს მცირედით აჭარბებდა და ვირუსით გარდაცვალების რაოდენობა არის 45 დაფიქსირებული. რაში მდგომარეობს მისი გასაღები, როგორ ინარჩუნებს ქვეყანა აქტიურ ეკონომიკურ მდგომარეობას, ლევან თაღიაშვილმა მოუყარა თავი ონლაინ სივრცეში არსებული მონაცემების მიხედვით ვითარებაზე. მიუხედავად ამხელა უარყოფითი საინფორმაციო ნაკადისა არსებობენ ქვეყნები, რომლებიც 2020 წლის მთავარ გამოწვევას წარმატებით უმკლავდებიან. ერთ-ერთი მათგანი იაპონია, ამ მომავალი მზის ქვეყანა, სადაც კორონავირუსის გამო სიკვდილიანობა ძალიან დაბალ ნიშნულზეა და 1-დან 3%-მდე მერყეობს. ამჟამად მხოლოდ 45 ასეთი შემთხვევაა დაფიქსირებული. რაც მთავარია, ქვეყანა ეკონომიკურად ძალიან მცირე მასშტაბის ზიანს იღებს. აქ არც საზოგადოებრივი ტრანსპორტი გაჩერებულა და ამინდის გამოსვლასთან ერთად საკურას მონახულებასაც არ ერიდებიან. არც რესტორნებია დახურული და ზოგი მათგანი 30%-იან ფასტაკლებასაც კი შემოგთავაზებთ კერძს, სახელწოდებით დაამარცხე კორონავირუსი. მაშინ რატომ არ იწევს მაღლა სიკვდილიანობის მაჩვენებელი? როგორც Asia Time წერს, ამას რამდენიმე ფაქტორი ერთდროულად განაპირობებს. ხელისუფლება ცდილობს რაც შეიძლება ნაკლები აჟიოტაჟის შექმნას. კორონავირუსის თემაზე ნაკლები ლაპარაკოს და აქცენტი სხვა საკითხებზე გადაიტანოს. ტესტირების სიხშირე მინიმალურია და მხოლოდ განსაკუთრებულ შემთხვევებში გამოიყენება. არადა გერმანიაში წარმატების რეცეპტად სწორედ ხშირი ტესტირება სახალდება. მიუხედავად ამისა, ფაქტია, ქვეყანაში მოქალაქეებს პანიკის საფუძველი არ აქვთ და ეკონომიკური აქტივობა თითქმის ჩვეულ რეჟიმში გრძელდება. არც ჯანდაცვის სისტემაა გადატვირთული და ინფიცირებული პაციენტების რაოდენობასაც, რომელიც ბოლო მონაცემებით 1307 შეადგენს, ღირსეულად უმკლავდება. მთავრობა რეკომენდაციებისა თუ რჩევების პოპულარიზაციაში დიდ ენერგიას ხარჯავს და კარგადაც გამოსდის. მიუხედავად ყველაფრისა, ბოლომდე იაპონიის ეკონომიკამ ზარალი სრულად ვერ აიცილა თავიდან და სკოლები კვლავ დახურულია. გაუქმებულია უამრავი ღონისძიება, მათ შორის კი ყველაზე მნიშვნელოვანი ოლიმპიადის 1 წლით გადადებაა. მიუხედავად ამისა, ეკონომიკა მთლიანად არ დაპაუზებულა. ამ ქვეყნის წარმატების გასაღები მათ კულტურაშიც უნდა ვეძებოთ. სისუფთავე და ჰიგიენის დაცვა ამერს დიდი ხანია უყვარს და უკვე ჩვევაში აქვთ გამჯდარი. მათ შორის პირბადის ტარება. Asia Times იმასაც აღნიშნავს, რომ აქ ადამიანები ერთმანეთს ფიზიკურად ნაკლებად ეკონტაქტებიან, საკუთარ ოჯახშიც კი, განსხვავებით იტალიის ან საფრანგეთისა. საჯარო სივრცეებში კოცნით მისამებაც კი მხოლოდ მეორე მსოფლიო ომის შემდეგ შემოვიდა. გამომდინარე აქედან იაპონელები სოციალური დისტანციას მთელი ცხოვრების განმავლობაში იცავენ. მათ არც ჩახუტება უყვართ და არც სხვა სახით სიყვარულის გამოხატვა, რაც კორონავირუსს გავრცელებაში აშკარად ხელს უშლის. რომ შევაჯამოთ სოციალურმა დისტანციამ, ნაკლებმა პანიკამ და ხელისუფლების ეფექტურმა მუშაობამ, არ მხოლოდ იაპონელების სიცოცხლე, არამედ ეკონომიკაც გადაარჩინა. სამეფო კომუნალურ გადასახადებზე შეღავათების დაწესების შესახებ მთავრობასთან ერთად იმსჯელებს. პროექტის CBC შენთვის ფარგლებში კომპანიამ სოციალურად დაუცველი სტუდენტებისათვის ლეპტოპები შეიძინა. პირველ ეტაპზე ლეპტოპები TBC-ის პარტნიორ სასწავლებელს, თავისუფალ კავკასიის, ევროპის, ქართულ, ამერიკულ და შავი ზღვის უნივერსიტეტებს, ასევე საქართველოს საზოგადოებრივ საქმეთა ინსტიტუტს გადაეცემა. სწავლის დასრულებამდე ტექნიკით სულ 161 სტუდენტი ისარგებლებს. 2020 წლის 25 მარტს ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტის საქართველოს მოქალაქეობის მქონე სტუდენტებისათვის საგრანტო ფონდის შექმნას აანონსებს. ამ ფონდის მიზანია ხელი შეუწყოს უმაღლესი განათლების ხელმისაწვდომობას და წაახალისოს ნიჭიერით და წარჩინებული სტუდენტები. თერჯოლის მუნიციპალიტეტში 2020 წელს 3 ახალი სკოლა აშენდება, 17-ს რეაბილიტაცია ჩაუტარდება. საერთო ჯამში ამ პროექტისათვის 4.632.500 ლარი დაიხარჯება. ამ წლის ივნისში უნდა დასრულდეს ეს პროექტი. ერთიანი ეროვნული საერთო სამაგისტრო და სტუდენტთა საგრანტო გამოცდებზე რეგისტრაცია 30 აპრილის ჩათვლით გახანგრძლივდება. სამინისტროს ინფორმაციით, რაც შეეხება ერთიანი ეროვნული გამოცდების თარიღს, ამ ეტაპზე ცვლილება ჯერ არ განიხილება. საფრანგეთის ციფრული ეკონომიკის მინისტრმა საინვესტიციო ბანკთან ერთად სტარტაპების დასახმარებლად მხარდაჭერის მრავლის მომცველი გეგმების შესახებ განაცხადა. საფრანგეთის მთავრობა სურს, რომ სტარტაპებს, რომელთაც წინ რთული პერიოდი ელით, დაეხმაროს რეფინანსირებასა და ლიკვიდობის კუთხით. ამისთვის დაახლოებით 4.3 მილიონი დოლარი დაიხარჯება. საფრანგეთმა ფართო ეკონომიკური მხარდაჭერის გეგმის შესახებ უკვე განაცხადა. კომპანიები, რომელთაც შემოსავლების პრობლემები შექმნათ, შეუძლიათ დროებით არ გადაიხადონ გადასახადები, მათ შორის და კომუნალურის გადასახადები და მთავრობა 320 მილიარდი დოლარის მობილიზებას გეგმავს ლიკვიდურობის მხარდაჭერის კუთხითაც.
იტალიის მთავრობამ კორონავირუსის გავრცელების პრევენციის მიზნით მკაცრი ჯარიმების დაკისრებასთან დაკავშირებით მიიღო გადაწყვეტილება, დაჯერიმდებიან ის პირები, ვინც უხეშად არღვევენ კარანტინის წესებს. ახალი წესების თანახმად კი იმ პირებს, რომელთაც კორონავირუსი დაუდასტურდებათ და არ დარჩებიან იზოლაციაში, 1-დან 5 წლამდე პატიმრობა ემუქრებათ. კარანტინის დარღვევისათვის ჯარიმა კი 400-დან 3000 ევრომდე იზრდება. სამხრეთ კორეის ცენტრალური კატასტროფის დახმარების შტაბის განცხადებით, ევროპიდან და შეერთებული შტატებიდან კორეაში ჩასულ მგზავრებს საკუთარ სმარტფონებში თვით საკარანტინო აპლიკაციის გადმოწერა მოუწევთ. CNN აცხადებს, რომ აპლიკაცია მომხმარებელს დაეხმარება გააკონტროლონ კორონავირუსისათვის დამახასიათებელი სიმპტომები და ასევე შესაბამის ორგანოებს მიეწოდოს ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, თუ რამდენად კარგად იცავს მგზავრი საკარანტინო პირობებს. ირანის პრეზიდენტის ჰასან რუჰანის განცხადებით, უახლოეს მომავალში ნებისმიერი მოქალაქე, რომელიც სოციალური დისტანცირების წესებს დაარღვევს, $35 დაჯარიმდება. მოქალაქეს კი, რომელიც საცხოვრებელ ქალაქს ავტომობილით დატოვებს, ავტომობილს ერთი თვით ჩამოართმევენ. ეს გადაწყვეტილება მას შემდეგ არის მიღებული, რაც ბოლო დღეების განმავლობაში ინფიცირებულთა რაოდენობა ქვეყანაში წინა კვირასთან შედარებით მომატებულია. რუსეთი დღეიდან საერთაშორისო ფრენებს აჩერებს. კორონავირუსის პანდემიის გამო მთავრობამ სამოქალაქო ავიაციის ორგანოს დაავალა, რომ 27 მარტიდან ყველა რეგულარული და ჩარტერული ფრენა შეჩერდეს. ავიაკომპანიების წარმომადგენლებს ფრენების შესრულების საშუალება მთავრობის სპეციალური გადაწყვეტილების საფუძველზე ექნება, თუ კი მათ რუსეთის მოქალაქეების დაბრუნება მოუწევთ სამშობლოში. ასევე მოსკოვში 28 მარტიდან ყველა რესტორანი, კაფე-ბარი, მაღაზია და პარკი დაიხურება. ღიად არჩება მხოლოდ სასურსათო მაღაზიები და აფთიაქები. საბაჟო გამშვები პუნქტები მგზავრებისათვის შეზღუდული გრაფიკით მუშაობენ. საქართველოში ფინანსთა სამინისტროს შემოსავლების სამსახურის ინფორმაციით, ახალი ვირუსის გავრცელების საფრთხის პრევენციისა და უკეთ მართვის უზრუნველყოფისათვის უწყებათა შორისი საკოორდინაციო საბჭოს მიერ მიღებულია გადაწყვეტილება გამკაცრებულ სისტემას დაექვემდებაროს საქართველოს საზღვრის კვეთის წესები. ახალი დროებითი რეგულაციების თანახმად საქართველოს საზღვრის კვეთა საქართველოს მოქალაქეებისათვის, მგზავრებისათვის, ფიზიკური პირებისათვის შესაძლებელია 10 საათიდან 18 საათამდე შუალედში და მხოლოდ ისეთ საბაჟო გამშვებ პუნქტებზე, რომელსაც ახლა ჩამოკითხვით. თურქეთის რესპუბლიკის მხრიდან შემომსვლელთათვის ნებადართულია მხოლოდ სარფის საბაჟო გამშვები პუნქტიდან შემოსვლა, კარწახისა და ვალეს საბაჟო გამშვები პუნქტები ფიზიკური პირების გადაადგილებისათვის დახურულია. აზერბაიჯანის რესპუბლიკიდან ნებადართულია მხოლოდ წითელი ხიდის საბაჟო გამშვები პუნქტიდან შემოსვლა, ლაგოდეხის, სამთაწყაროსა და მტკვრის საბაჟო გამშვები პუნქტები ფიზიკური პირებისათვის გადაადგილებისათვის დახურულია. რუსეთის ფედერაციიდან შემომსვლელთათვის ნებადართულია ყაზბეგის საბაჟო გამშვები პუნქტიდან შემოსვლა, სომხეთის რესპუბლიკიდან ნებადართულია მხოლოდ სადახლო საავტომობილოს საბაჟო გამშვები პუნქტიდან შემოსვლა, გეგუთის, კერპისა და ნინოწმინდა საბაჟო გამშვები პუნქტები ფიზიკური პირების გადაადგილებისათვის ასევე დახურულია. ის რომ ჩვენ ტესტების კომერციალიზაციას ვეწინააღმდეგებით, გამომდინარეობს იქიდან, რომ დღევანდელ მდგომარეობაში არც ერთ უწყებას და არც კერძო სექტორს არ აქვს უფლება მოგება ნახოს ადამიანებზე, რომლებიც ასეთი გამოწვევის წინაშე არიან. ამბობს ჯანდაცვის მინისტრი ეკატერინე ტიგარაძე საკოორდინაციო საბჭოს ხდომის დასრულების შემდეგ, რითიც ის პასუხობს კითხვას, თუ რატომ ეწინააღმდეგება სამინისტროს სწრაფი ტესტების კომერციალიზაციას კერძო სექტორის მიერ. ჯანდაცვის მინისტრის ინფორმაციით, სამედიცინო საქმიანობის სახელმწიფო რეგულირების სააგენტომ 4 კომპანიას საქართველოში სწრაფი ტესტებისა და PCR-ის ტესტების შემოტანის უფლება მისცა და მისივე განცხადებით ტესტების ხარისხი მკაცრად გაკონტროლდება. ჩვენ არ აქვს შეცდომის დაშვების უფლება და ჩვენ ვართ ძალიან მკაცრები იმ კუთხით, რომ ვაკონტროლებთ ტესტის ხარისხს. ამ საკითხთან დაკავშირებით ინტენსიურად მუშაობს როგორც დაავადებათა კონტროლის ცენტრი, ასევე რეგულირების სააგენტო ერთობლივად. დღეს მდგომარეობით 8 კომპანიას ჰქონდა შემოტანილი ტესტების შემოტანაზე დოკუმენტაცია რეგულირების სააგენტოში და რეგულირების სააგენტომ თავის მხრივ დაავადებათა კონტროლის ცენტრთან გავლილი კომუნიკაციის საფუძველზე 4 ესეთ კომპანიას დართო ნება და უფლება მისცა, რომ შემოეტანა საქართველოში სწრაფი ტესტებიც და ასევე PCR ტესტებიც. ასევე მნიშვნელოვანი არის, რომ დაავადებათა კონტროლის ცენტრის მხრიდან უკვე შერჩეული არის 7
კერძო ლაბორატორია, რომელსაც აქვს მინიჭებული უფლება ჩაატაროს ეს ტესტები და მათ ეს ტესტები მიღებული აქვთ ლუგარის ლაბორატორიის მხრიდან საჩუქრად. ადამიანები სახლში იძახებენ კომფორტულად ცხადან და დროთა განმავლობაში მაკდონალდსის რეალიზაცია გაიზრდება. ასეთია პროგნოზი და შეფასება ბიზნესმენ თემურ ჭყონიასაგან კორონავირუსის პარალელურად. კოკაკოლას წარმოებაზე და მაკდონალდსის ქსელში კორონავირუსის გავრცელების გავლენაზე საუბრისას ამბობს, რომ კოკაკოლას რეალიზაციის კუთხით არის მცირედი შემცირება, თუმცა არა კატასტროფული. მისივე განცხადებით, მაკდონალდსი მთლიან ადგილზე მიწოდების სერვისზე აკეთებს კონცენტრაციას, მისი შეფასებით გლოუ და ვოლტი ყველა სანიტარულ ნორმებს იცავენ და არაჩვეულებრივად მუშაობენ. ჩვენ კონცენტრირებული ვართ, რომ ადამიანები სახლში იძახებენ, კომფორტულად ცხადან და რეალიზაცია გაიზრდება დროთა განმავლობაში, იმიტომ რომ ხანდახან მშობელი ბავშვის წყიდულობდა და ეხლა ერთი ცხვარი ყიდის, უნდა იყოს 4. ხო? ნუ ამ სისტემა თუ შევხედავთ, მაკდონალდი რო გადაეწყო მიწოდებაზე, რამოდენიმე სამუშაო ადგილი შეიქმნა, ხო? მაკდონალდის გარშემო მიმწოდებელი და მთელი სხვა სტრუქტურა ეწყობა, უფრო შეიძლება უფრო მეტი ადამიანი დასაქმდეს, ვიდრე იყო ადრე დასაქმებული. კოკაკოლას გაყიდვებს დაეწყო იმის გამო, რომ იმიტომ კი არა ხალხის მოთხოვნება შემცირდა, იმიტომ რომ გამყიდველები, რეალიზატორები შემცირდა, ეშინია ბევრს. მცირე მაღაზიების თემა უნდა იყოს ძალიან მნიშვნელოვანი, რომ მცირე მაღაზიების უბნებში, სადაც არის მათი არ უნდა შეეშინდათ, არ უნდა დაკეტონ და გაუძლოთ რაღაც მომენტში მათი ღირებულება გაიზრდება. გალფში დიზელის საწვავზე ფასები 20 თეთრით და ბენზინზე ბოლო 2 კვირის მანძილზე 25 თეთრით შემცირდა. ეს ინფორმაცია თავად კომპანიის მხრიდან არის გავრცელებული. გალფი საქართველოში განმარტავენ, რომ ფასების ცვლილება ქვეყანაში შექმნილ ვითარებამ განაპირობა და ასევე მსოფლიო ბაზარზე საწვავის ფასების კლება. გარდა ამ ფასთა კლებისა, კომპანიის ერთეული მომხმარებლები გალფ კლუბის ბარათის მეშვეობით დამატებით 20 თეთრიან ფასთა კლებას იღებენ ყველა ტიპის საწვავზე. მიკედლებული უპატრონო ძაღლებისათვის გალფის მხრიდან მზრუნველობა არ შეწყვეტილა და არც მომსახურე პერსონალის ნაკლებობაა ბენზინგასამართ სადგურზე, თუმცა იმ რეალობაში, რომლის მიხედვითაც სხვადასხვა სავაჭრო ობიექტი, მაღაზიები, რესტორნები თუ საოფისე ფართები დროებით დახურულია, ქუჩაში მათთან მიკედლებული უამრავი ცხოველი დარჩა საკვების გარეშე და სიტუაცია ყოველდღიურად მძიმდება. უპატრონო ცხოველთა დახმარების თხოვნის წერილი თბილისის მერიას ზოომარტის დამფუძნებელმა მიმართა. როგორ შეუძლია დედაქალაქის მთავრობას მზრუნველობის განაწილება და როგორ შეიძლება გამოსავლის პოვნა, ნინი ლონგურაშვილმა მოამზადა თემაზე სიუჟეტი. კორონავირუსთან დაკავშირებით ცხოველების საკვების მაღაზიათა ქსელი ზოომარტი ღია წერილით მიმართავს ქალაქ თბილისის მერიას და ცხოველთა მონიტორინგის სააგენტოს. კომპანიაში ითხოვენ, რომ მათი რესურსებით გაუწიონ ორგანიზება ქუჩის ცხოველების გამოკვებას. ამასთან კომპანია ზოომარტი მზად არის ცხოველებისთვის 5 ტონა საკვების საჩუქრად გადასცეს. ამ კრიზისის დროს კარგი მეტნაკლებად ჩვენთვის კარგი ის მოხდა, რომ ზოომაღაზიები შევიდა იმ აუცილებელი ინფრასტრუქტურაში, რომელსაც არ ეხება საგანგებო მდგომარეობის დროს დაკეტვა და ერთ-ერთი ჩვენი არის ერთ-ერთი ის ინდუსტრია, რომელსაც ყველაზე ნაკლები ზარალი განიცადა და სხვა კომპანიებს შორის და გქონდა ამ ეტაპზე გქონდა იმის საშუალება, რომ გამოგვეყო 5 ტონა საკვები და ამისათვის მიმართეთ მერიას და მონიტორინგის სააგენტოს, სად იყვნენ თუ არა ორგანიზება გაეწიათ, რომ როგორმე საღლები ჩვენ ყოველდღიურ რეჟიმში საკვებით მოვამარაგოთ. ახალი კორონავირუსის პერიოდში, მას შემდეგ რაც კვების ობიექტები დაიხურა, ქუჩის მიკედლებული ცხოველები საკვების გარეშე დარჩნენ და სიტუაცია ყოველდღიურად მძიმდება. ამას საქმიან დილასთან ცხოველთა დამცველი ნინიშა ჩლაიძე ამბობს. ამასთან იგი ამბობს, რომ საზოგადოებაში გავრცელებული ინფორმაცია, თითქოს ცხოველები ვირუსის მატარებლები ან გადამტანები არიან, არ შეესაბამება სიმართლეს. თუმცა არაკეთილგანწყობილი მოსახლეობის მხრიდან მაინც არის ქუჩის ცხოველების მიმართ აგრესია, ამბობს ნინიშა. ცხოველთა დამცველები ცხოველთა მონიტორინგის სააგენტოს აქტიურობისკენ მოუწოდებენ და პასიური რეჟიმიდან გამოსვლას თხოვენ. ცოტა არ იყოს და უკმაყოფილება გამოიწვია გუშინდელმა ცხოველთა მონიტორინგის სამსახურის მიერ გამოქვეყნებულმა განცხადებამ იმასთან დაკავშირებით, რომ ისინი გადადიან, ასე ვთქვათ,
პასიური მუშაობის რეჟიმზე. რაც არის ჩვენ ვთვლით, რომ რაღაცა არალოგიკური ამ სიტუაციაში, იმიტომ რომ ცხოველთა მონიტორინგის სააგენტო პრინციპში არის სტრატეგიულად მნიშვნელოვანი ობიექტი, რომელიც ახლა პირიქით რაღაც ფორს-მაჟორულ რეჟიმზე უნდა გადავიდეს. ვფიქრობ, რომ მათი მხრიდან ძალიან კარგი იქნება თუ ამ 5 ტონას კიდე დაამატებენ რაღაცა პერიოდულობით უნდა დაემატოს საკვები, ეს გადანაწილდეს ამ საინიციატივო ჯგუფებზე, მოხდეს თქვათ მერიის მხრიდან ტრანსპორტით რაღაცნაირად დახმარება და კოორდინირებულად დაიყოს ეს უბნები და რასაც აკეთებს ისედაც ეს საინიციატივო ჯგუფები, უკვე სახელმწიფოსთან ერთად გაცილებით უფრო მარტივი იქნება. კონკრეტული ნაბიჯების შემუშავებაზე მუშაობას იწყებს ცხოველთა მონიტორინგის სააგენტო. ვახტანგ გლომჯარია საქმიანი დილას ეუბნება, რომ ქუჩის ცხოველების გამოკვების პრობლემა ამ დროისთვის ქალაქში არ დგას, თუმცა ამ მიმართულებით სააგენტო იწყებს მუშაობას. სხვა მხრივ მუნიციპალური თავშესაფარი ჩვეულებრივ რეჟიმში ფუნქციონირებს და დაკარგული, ტრამვირებული თუ საოპერაციო ცხოველებისთვის სააგენტო მონიტორინგს ჩვეულებრივ ახორციელებს. ძალიან მალე აიგეგმება კონკრეტული ნაბიჯები, თუმცა მე მინდა ხაზი გაუწვა რას. რომ ჯერჯერობით მიუსაფარი ცხოველების საკვების პრობლემა არ დგას. მათ იგივე წონაზეც ეთყობათ, რომ ფილში ზოგადად ამ ასეთ პრობლემა არ არის. ჩვენ ყველანაირად თავს დავისურვებთ ამისთვის და ყველაგონას ვიხმართ, რომ რა თქმა უნდა ჩავერიოთ ამ სიტუაციაში. საკვები ობიექტების დახურის შემდეგ ცხოველთა დამცველები და მოყვარულები მიკედლებული ცხოველების ყოველდღიურ გამოკვებაზე საუბრობენ. ისინი ამბობენ, რომ ვითარება საკმაოდ რთულია, ამისთვის კი ცხოველთა მონიტორინგის სააგენტოს თხოვენ ბიზნესთან ერთად, მათაც იაქტიურონ და ქუჩის ცხოველების გამოკვებაში მიიღონ მონაწილეობა. არის თუ არა კორონავირუსის მიზეზი, რის გამოც თანაბარ უფლებიან და ვალდებულებიან იურიდიულ პირებს ერთმანეთის წინაშე ვალდებულების შეუსრულებლობა შესაძლოა კანონით ფორს-მაჟორად შეფასდეს და ამ განსაზღვრების მიხედვით დაურეგულირდეთ ურთიერთობები. ვინ და როგორ შეიძლება დაიცვას თავი სამსახურის დაკარგვისაგან რეალობაში, როცა ბიზნესების ნაწილი კორონავირუსული ინფექციის მასშტაბური გავრცელების შესაჩერებლად სახელმწიფოს მითითებით შეჩერებულია. გიორგი სავანაძე, EYS იურიდიული პრაქტიკის ხელმძღვანელი, ასოცირებული პარტნიორი გვერდება რამდენიმე წუთში საქმიანი დილის ეთერში. ტურიზმის სექტორი, რომელიც კორონავირუსის შემოტევისას პირველი იყო, ვინც დარტყმა მიიღო, დღეს გაჩერებულია. ამაში იგულისხმება როგორც სამასპინძლე მიმართულება, ისე სასტუმროები. საქართველოში 260,000 ადამიანია მომსახურების სფეროში ჯამში დასაქმებული და მომსახურების სფერო სწორედ რომ დღეს ყველაზე რთულ მდგომარეობაშია და ეს სირთულე არ გამოიხატება მხოლოდ დასაქმებულისა და დამსაქმებლის ურთიერთობაში. არც ბიზნესების მფლობელთათვის და მათი ბიზნეს პარტნიორებისათვის არის მდგომარეობა მარტივი. სამართლებრივი გარემოება სახელად COVID-19 რას ცვლის იურიდიულად გამართულ და ვალდებულებებით გაჯერებულ ურთიერთობაზე პანდემიის ეს მიზეზი გიორგი სვანაძესთან EYS იურიდიული პრაქტიკის ხელმძღვანელთან და ასოცირებულ პარტნიორთან ერთად უნდა ვისაუბროთ, რომელიც საქმიანი დილის ეთერში გვერდება. გიორგი, მოგესალმებით. მადლობა იმის, რომ ხართ საქმიანი დილის სტუმარი და პირველ რიგში რა სამართლებრივი სტატუსი შეიძლება ჰქონდეს საგანგებო მდგომარეობას და მის მიზეზს კორონავირუსს, როცა ვსაუბრობთ დასაქმებულისა და დამსაქმებლის ურთიერთობაზე და ამავე დროს კომპანიების ურთიერთობაზე, ან რა ვიცი, იურიდიული პირების ურთიერთობაზე. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. მივესალმებით თქვენს ტელემაყურებელს და ყველას მთელ საქართველოს და მთელ სოფლიოს ჯანმრთელობას უსურვებ პირველ რიგში. მადლობა შეკითხვისთვის. საგანგებო მდგომარეობა მოგეხსენებათ, რომ უკვე გამოცხადებულია საქართველოში, გარდა ამისა, წინ უძღოდა სოფლიოს სტანდარტის ორგანიზაციის მიერ პანდემიად გამოცხადება აღნიშნული შემთხვევისა. შესაბამისად, აღნიშნულ მოვლენას რა თქმა უნდა დიდი გავლენა აქვს სამართლებრივ ურთიერთობებზე, როგორც შრომის სამართლებრივ, ისე ბიზნეს სამართლებრივ სახალხო ურთიერთობებზე. პირველ რიგში თქვენის ნებართვით შრომის სამართლებრივ ურთიერთობებზე რამდენიმე სცენარზე გავამოხმარებთ, რომელიც პრაქტიკულად საქართველოში დღესდღეობით უკვე ეს დღეებია პრაქტიკულად რამდენიმე კომპანია, ბევრი კომპანიის ყოველდღიურობას წარმოადგენს. პირველი შემთხვევა შეიძლება იყოს სიტუაცია, როდესაც დასაქმებული დაინფიცირდა კორონავირუს COVID-19-ით. შესაბამისად, ამ შემთხვევაში რა სამართლებრივი შედეგები შეიძლება იყოს სახეზე. პირველ რიგში მას შეუძლია რომ აიღოს ბუნებრივია საავადმყოფო ფურცელი შესაბამისი წესების დაცვით. საავადმყოფო ფურცელი უდგენს მას დროებითი შრომის უნარობის სტატუსს და შესაბამისად დროებითი
შრომის უუნარობა კი წარმოადგენს შრომით სამართლებრივი ურთიერთობის შეჩერების საფუძველს. ურთიერთობა კი შეჩერდება, თუმცა ანაზღაურება მას კვლავ მიეძღვნა. მეორე შემთხვევა შეიძლება იყოს სიტუაცია, როდესაც არ არის დაინფიცირებული შესაბამისი დასაქმებული ვირუსით, თუმცა იმყოფება კარანტინში ან თვითიზოლაციაში არის იმის გამო, რომ ჩამოვიდა უცხო ქვეყნიდან ან იმყოფებოდა კონტაქტში COVID-19-ით დაინფიცირებულ პირთან. ამ შემთხვევაშიც შესაძლებელია, რომ მან მიიღოს საავადმყოფო ფურცლის ტოლფასი დოკუმენტი, რომელიც მას უდგენს ანალოგიურად შრომის უუნარობას, დროებით შრომის უუნარობის სტატუსს და აღნიშნული საფუძველზე შრომითი ურთიერთობა კვლავინდებურად ჩერდება, თუმცა ანაზღაურება დასაქმებულს მიეცემა. თუ არის ისეთი შემთხვევა, როდესაც დასაქმებულს თვითონ არ სურს, რომ გავიდეს სამსახურში, მიუხედავად იმისა, რომ მისი დამსაქმებელი არ წარმოადგენს ერთი მხრივ იმ ობიექტს და იმ ეკონომიკურ სუბიექტს, რომელიც საქმიანობა შეზღუდულია, მას აქვს ჯანმრთელობისთვის უსაფრთხო გარემო შექმნილი და სიცოცხლისთვის, თუმცა დამსაქმებული თავად არ ცხადდება სამსახურში და თვითონ უნდა რომ თვითიზოლაციაში იყოს, ეს ის შემთხვევა, როდესაც პრაქტიკულად სამართლებრივი რეგულირება პირდაპირ ისეთი არ აქვს, რომელიც თქვათ წინა შემთხვევებში ჩამოთვალეთ და შეიძლება ეს ყველაფერი გაუტოლდეს იძულებით მოცდენასაც ყველაზე ცუდ შემთხვევაში, რომელსაც ადგილი აქვს დასაქმებულის ბრალით. გიორგი, ანუ სწორად თუ გავიგე, თუ წინარე პროცედურები, რაც თქვენ ბრძანეთ, არ იქნა დაცული, სამართლებრივად გამართული თემა, რომ არსებული გამოცხადებული საგანგებო მდგომარეობის პირობებში, რომელსაც წინ უძღოდა ეპიდემიის გავრცელება, შემდგომ პანდემიის ფაქტობრივი სტატუსი, ეს თუ არ იქნა თამდევი თემები გათვალისწინებული, რაც თქვენ ახლა ჩამოთვალეთ, არსებობს რისკები მაინც ამ ურთიერთობებში, რასაც ქვია დასაქმებული და დამსაქმებელი. სწორად გაიგეთ? დიახ, ანუ რეალურად საქმე იმაში არის, რომ პირველ სამ შემთხვევაში, როდესაც შესაძლებელია, რომ დროებით შრომისუნარობის დაუდგინდეს მხარეს, მან პრობლემა არ არის პრაქტიკულად ანაზღაურება ნარჩუნდება და ურთიერთობა რეჟიმში შეჩერებული არის უბრალოდ შესაბამისი საკანონმდებლო საფუძვლით, თუმცა თუ დასაქმებული თვითონ არ ცხადდება სამსახურში, იმიტომ რომ მას შეიძლება დისკომფორტი აქვს, ეშინია, თუმცა დამსაქმებელს აქვს ყველანაირი პირობა შექმნილი ამისთვის, ამ შემთხვევაში შეიძლება დასაქმებულს შეექმნას პრობლემა, იმიტომ რომ ასეთ სიტუაციაში პრაქტიკულად სამართლებრივი საფუძველი იმისა, რომ ანაზღაურება მან მაინც მიიღოს, პირდაპირ არ არის. ამ შემთხვევაში შეიძლება მხარეები შეთანხმდნენ რაიმე სახის პირობაზე, შეიძლება ვთქვათ, მან აიღოს თავისი ნებით შვებულება ანაზღაურებადი და დაელოდოს ამ პერიოდს, თუმცა პირდაპირ ჩანაწერი, რომელიც დასაქმებულს მისცემდა საშუალებას იმისას, რომ ჯანსაღს სიცოცხლისთვის უსაფრთხო გარემოში სამსახურში არ გამოცხადდეს, მიუხედავად იმისა, რომ არც კარანტინში, არც აუცილებელ თვითიზოლაციაშია და არც დაინფიცირებული არ არის, ამისი პირდაპირ მხარდამჭერი ნორმა დასაქმებულის სასარგებლოდ სამწუხაროდ არ არსებობს. გასაგებია. ეს შეთანხმება, რაც თქვენ ბრძანეთ, ის აუცილებლად ეს ფორმალობები, გიორგი, დასაცველია, ვთქვათ, წერილობით თუ შეიძლება, ну, რახან ესე დეტალიზაციაში გავდივართ და გვისმენს საკმაოდ ბევრი და გვადევნებს ახლა თვალყურს, მათ შორის სოციალურ ქსელში რამდენიმე 1000 ადამიანი, მაინტერესებს ეს ფორმალობაა დასაცველია წერილობით დონეზე, თუ ეს შეთანხმება შეიძლება იყოს ვერბალური, თუ ამ შემთხვევაში დამსაქმებელს არ აქვს რაღაცა საერთო ინსტრუქცია გამოცემული ყველა თავისი თანამშრომლისთვის. ბუნებრივია წერილობითი დოკუმენტი იურიდიულად ყველაზე მყარი იქნება, თუმცა თუ არსებობს სხვა ფაქტორები, რომლითაც შეიძლება დასაბუთდეს, რომ ესეთი შეთანხმება მხარეებს შორის მიღწეული იქნა, მაშინ პრობლემა არ არის, რომ თუნდაც გასაგებია. რაც შეეხება უკვე იურიდიულ პირებს შორის სამართლებრივ ურთიერთობას. აი, ვახსენეთ წეგანაც, რომ არსებობს შემთხვევები, როდესაც მაგალითად საიჯარო ხელშეკრულება აქვს გაფორმებული რომელიმე რესტორანს და იმ მარტივ მიზეზის გამო, რომ მას უბრალოდ დღეს ხელისუფლების მხრიდან აქვს მითითებული, რომ არ უნდა იმუშაოს, არ აქვს შემოსავალი. აი, ამ შემთხვევაში რა პროცედურებია დასაცველი იმისათვის, რომ ეს გარემოება იყოს გათვალისწინებული და როგორ უნდა იარონ მხარეებმა, ისე რომ შემდეგ რაღაც პრობლემურ საკითხად არ იქცეს მათი თანამშრომლობა. მადლობა შეკითხვისთვის, ძალიან მნიშვნელოვანი ასპექტი არის, იმიტომ რომ იჯარებთან დაკავშირებით ძალიან ბევრი შეკითხვები მივიღეთ უკვე მთელი კვირის განმავლობაში. ამ შემთხვევაში სიტუაცია სამი სცენარით შეიძლება განვითარდეს. რეალურად ჩვენი კანონმდებლობით ფორს მაჟორი, როგორც ასეთი
პირდაპირ დეფინიცია მოცემული არის, თუმცა ჩვენი კანონმდებლობა უწოდებს დაუძლებელ ძალას. არის შემთხვევები, როდესაც ამ დაუძლებელი ძალის შემთხვევაში, ანუ ფორს მაჟორთან გატოლებული გარემოებების შემთხვევაში შეიძლება მოხდეს ვალდებულების შესრულების შეჩერება, ანუ პასუხისმგებლობის ან გათავისუფლების საფუძველი არის და ამ შემთხვევაში მთავარი არის, რომ ინახოს უშუალოდ ხელშეკრულება, რა ფორმით არის ეს ხელშეკრულება გაფორმებული. სამი შემთხვევა შეიძლება იყოს. პირველი არის შემთხვევები, როდესაც იდეალურად არის ფორს მაჟორის მუხლი ჩაწერილი ხელშეკრულებაში, წინაპირობების გაწერილია და შედეგების გაწერილია, რომ ვინ თავისუფლდება პასუხისმგებლობისაგან, როდის შეიძლება ურთიერთობები შეჩერდეს და ასე შემდეგ. ასეთ იდეალურად გაწერილ ხელშეკრულებებში, რა თქმა უნდა, პანდემია, ეპიდემია, საკანონმდებლო ცვლილებები, საგანგებო მდგომარეობა ხდება იმ ჩამონათვალში, იმ ფართოსიისა, რომელიც ფორს მაჟორად შეიძლება ხელშეკრულებიდან გამომდინარე იყოს მიჩნეული. მეორე შემთხვევა არის, როდესაც შეიძლება ფორს მაჟორის მუხლი არსებობს, მაგრამ ჩამონათვალი ესეთი დეტალური არ არის და პირდაპირ პანდემია, ეპიდემია, ვირუსი, საგანგებო მდგომარეობა შეიძლება არ იყოს ჩამონათვალში და მესამე არის, როდესაც საერთოდ ხელშეკრულებაში შეიძლება არ იყოს საერთოდ ფორს მაჟორის მუხლი. სამივე შემთხვევაში საქართველოს კანონმდებლობის მიხედვით, თუ საქართველოს ურთიერთობებზე ვისაუბრებთ და გარდა ამისა შესაძლებელია საუბარი ასევე საერთაშორისო ხელშეკრულებებზე, როდესაც უცხოელი მომწოდებლები და უცხოელი კონტრაქტორები არიან ქართველებთან ურთიერთობაში, მაგრამ აი თქვენს იჯარის ხელშეკრულებასთან დაკავშირებულ შეკითხვას რო დაუბრუნდე, ამ საქმე ესეთი არის, რომ პრაქტიკულად თუ ფორს მაჟორის მუხლი წერია, როგორც წესი, იმ მუხლის წინაპირობებს უნდა გავყვეთ. მუხლის წინაპირობები კი როგორც წესი სტანდარტულად არის შემდეგი, სამივე პირობა უნდა იყოს სახეზე, ანუ კონტროლის მიღმა უნდა იყოს ის გარემოებები მხარეთა. აუცილებელი მომენტი არის, რომ ხელშეკრულების დადების მომენტისათვის არ უნდა ყოფილიყო წინასწარ განჭვრეტადი ეს მხარეთათვის, ანუ მათ არ უნდა შეძლებოდათ აღნიშნული გარემოების წინასწარ განჭვრეტა და მესამე შემთხვევა არის ის, რომ მესამე წინაპირობა არის ის, რომ გონივრობის ფარგლებში პრაქტიკულად შეუძლებელი უნდა იყოს მხარისთვის აღნიშნული შემთხვევის თავიდან არიდება და ეს ყველაფერი პირდაპირ კავშირში უნდა იყოს შესაბამისი მოიჯარის მხრიდან ან მეიჯარის მხრიდან ნაკისრი ვალდებულების შესრულების შეუძლებლობასთან. ანუ უნდა გავუმჯდოთ შესრულების შეუძლებლობა და შესრულების გართულება. იმიტომ რომ თუ შეუძლებელია შესრულება, ამ შემთხვევაში ფორს მაჟორულ რეჟიმში ვიმყოფებით და შესაბამისად მხარეებს უჩერდებათ ვალდებულებების შესრულება, თუ ამას დაასაბუთებენ. ეს ავტომატურ რეჟიმში ხდება, ბატონ გიორგი, თუ აქაც გვაქვს პროცედურები დასაცველი? ეს ძალიან მნიშვნელოვანი შეკითხვაა, რასაც თქვენ ბრძანებთ. რეალურად ფორს მაჟორის მუხლს როგორც წესი ხელშეკრულებაში თან ახლავს ხოლმე პროცედურების დაცვის სტანდარტი, სადაც თქვათ გარკვეულ პერიოდში ფორს მაჟორის დადგომიდან 24 საათში, 72 საათში, 48 საათში ერთმა მხარემ მეორე მხარეს უნდა შეატყობინოს ამის შესახებ და ესეთი პროცედურების დაცვა უნდა ხდებოდეს, როგორც წესი, თუ მითითებული არის ხელშეკრულებაში, იქ მერე მითითებული არის ხოლმე და თუ არ არის მითითებული ვადა, გონივრული ვადით შეიძლება ურთიერთობები შეჩერდეს, თუ მხარეებს ინტერესი აქვთ, რომ მათი ურთიერთობა გაგრძელდეს, მაგრამ თუ მხარე აშკარად კარგავს ინტერესს იმისა, რომ აღნიშნულ სახელმწიფო ურთიერთობაში დარჩეს, მაშინ ესეთ მხარეს უფლება აქვს, რომ ხელშეკრულება შეწყვიტოს. მაგრამ თუ რეალურად ეს ვალდებულებითი ურთიერთობა, ეს ვალდებულების შესრულების შეუძლებლობა კი არ არის, არამედ გართულებაა, უბრალოდ ურთულდება მხარეს ასეთი ტიპის ვალდებულების შესრულება, მაშინ მხარეები შეიძლება შეთანხმდნენ კანონით დადგენილი წესით შეცვლილი გარემოებისადმი ხელშეკრულების პირობების მისადაგებაზე, რაც გულისხმობს იმას, რომ მხარეები შეცვლიან სახელმწიფო პირობებს, ან კიდევ თუ ასეთ შეთანხმებას ვერ მიაღწევენ და მაინც ამ რეჟიმში დარჩებიან, საქართველოს კანონმდებლობა ესეთ ჩანაწერს შეიცავს, რომ უფლება შელახული მხარეს აღარ დაეკისრება მკაცრად ვალდებულებების შესრულება. ანუ ყველაფერი არის მიმართული იმისკენ, რომ სახელმწიფო ურთიერთობა გადარჩეს რამენაირად და ამ მოვლენების გონივრული ვადის გასვლის შემდეგ, ამ მოვლენების გასვლის შემდეგ ურთიერთობები გაგრძელდეს. მაგრამ თუ ესეთი ინტერესი არ არის, პრაქტიკულად არ გრძელდება და არ გაგრძელების შემთხვევაში არც პირგასამტეხო, არც ჯარიმა და არც ვადის გადაცილების გამო გარკვეული შეუსრულებლობა შეიძლება არ გახდეს პასუხისმგებლობის დაგესების საფუძველი ხელმძღვანელობისთვის. ვითარება, რეზუმირება რომ გავუკეთოთ ჩვენ ამ საუბარს, მხოლოდ პირველ საუბარს, იმიტომ რომ თქვენთან საკმაოდ აქტიურ კომუნიკაციას ვაპირებთ მთელი ამ დღეების განმავლობაში. მე გავმჭრეთ საგანგებო ვითარებიდან და პანდემიის ფონზე, რომ წამოვა ძალიან ბევრი საკითხები, რომელიც იქნება წინასწარ გასავლელი. თქვენ საუბარში დომინირებს ესეთი სიტყვა, რაც ყველაზე მეტად მივაქციე ყურადღება, ეს არის შეთანხმება. მე მესმის, რომ ეს ყველაფერი თამდევი უნდა იყოს, მაგრამ როგორც ერთ-ერთი წამყვანი კომპანიის იურიდიული პრაქტიკის ხელმძღვანელი, ძალიან მოკლედ ბატონ გიორგი, რა პრობლემებს განჭრეთ
პანდემიის და საგანგებო ვითარების ფონზე, რომელიც წარმოიშვება ყველაზე მეტად სამართლებრივ ურთიერთობაში, რასაც ურჩევდით პრევენციის თვალსაზრისით ხელშეკრულების ყველა მხარეებს და მონაწილეებს, რადგან იზოლაციაშია ყველა იურისტებიდან დაწყებული სახელშეკრულებო მხარეებით და სუბიექტით დამთავრებულები. ეს ყველაფერი იმდენად არ არის ახსნილი და მხოლოდ კანონმდებლობის დონეზეა გადატანილი, რომ მე პირადად მაფრთხობს ის შესაძლო დავების მოცულობები, რომ როცა ეს ყველაფერი გადაივლის, როცა იურისტების გარეთ გამოვლენ და სასამართლოც ამუშავდება, წარმოდგენაც არ მინდა რა რეალობის წინაშე შეიძლება აღმოჩნდეთ. ძალიან მოკლედ თუ შეიძლება, ჩემზე მოკლედაც თუ შეიძლება უკაცრავად გამიგრძელდა კითხვა. დიახ, დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო შეკითხვა არის. რეალურად მსგავს სიტუაციასთან სამართლებრივი კუთხით საქართველოში მსგავს სიტუაცია იყო 2008 წლის მოვლენების დროსაც, როდესაც ომის პირობებში ვიმყოფებოდით და ამის შემდეგ რამდენიმე სასამართლო გადაწყვეტილება წამოვიდა და დავა, როდესაც ომის გამო ბევრი მხარე ცდილობდა რომ ფორს მაჟორი დაედგინა სათავისოდ და სასამართლო პრაქტიკამ განავითარა შესაბამისი შეფასებები. ბუნებრივია დღესდღეობით ყველა ხელშეკრულება, რომელიც მხარეთ მიერ არის გაფორმებული, უნდა ინახოს, უნდა მოხდეს აუცილებლად იდენტიფიცირება ფორს მაჟორისა და შესაბამისი მუხლების, რომლებიც ასეთ ტიპის ურთიერთობებს რეალურად აზღვევს. უფრო მეტიც შეიძლება ძალიან ბევრ კომპანიას დაზღვეულიც კი ჰქონდეს თავისი ვალდებულებები სადაზღვევო კომპანიებთან საქართველოს კანონმდებლობის მიხედვით ომიც და დაუძლებელი ძალების ექვემდებარება დაზღვევას თუმცა ამაზე შეთანხმებულები არიან და შესაბამისად სადაზღვევო ხელშეკრულებაზე არის აქცენტი გადასატანი, იმიტომ რომ იმ შემთხვევაში თუ შენი კონტრაქტი არ გშველის კონკრეტულ მომწადებელთან დადებული შეიძლება მე სადაზღვევო ხელშეკრულება გშველოდეს, რომელიც შენ გაფორმებული გაქვს. რაც თავარია, აუცილებელია რომ ხელშეკრულების პირობების თანახმად დაიწყონ მყისიერად მხარეებმა კომუნიკაცია იმის თაობაზე, რომ მას ექმნება ელექტრონული ფორმით კომუნიკაცია, ბუნებრივია, რომ მას ექმნება წინაღობა და გართულება და შეუძლებლობა ნაკლისი ვალდებულებების შესრულებისა და ეს წინ გადადგმული ნაბიჯები და გარკვეული კომუნიკაცია პრაქტიკულად ამ ურთიერთობას უფრო მიიყვანს ლოგიკურ თუნდაც ელექტრონულ ფორმატში დისტანციურ რეჟიმში შეთანხმებამდე, ვიდრე ხანგრძლივი ჯვირადღირებული დავების გიორგი, ძალიან ხშირად შეგაწუხებთ ეს პერიოდი, ვიდრე ესეთი თემა არის, რადგან ავიცი ჩვენი საუბრის ბოლოს ერთი რაც შემიძლია ვთქვა, რომ თქვენ პროფესიონალ იურისტებს ის ალბათ ყველაზე შედარებით უწყინარი მუხლი. შედარებით ფორს მაჟორი რო ქვია, ალბათ ერთ-ერთი ყველაზე ჩაშლადი გახდება უახლოეს მომავალში და ეჭვი მაქვს რომ იქ რაღაცა ბიოლოგიური წიაღსვლებიც გვექნება, ისე დაახელმდებიან თქვენი კლიენტები და თავად თქვენს ამ მიმართულებით ფორს მაჟორს ეხება თუ სხვა. ხშირად დაგიკავშირდებით ხოლმე ამ და სხვა ტიპის კონსულტაციებზე, რომ ჩვენ საქმიან საზოგადოებას IOM გაუწიოს თქვენი სახით კონსულტაციები. დიდი სიამოვნებით, ძალიან დიდი მადლობა მოცემული შესაძლებლობისთვის. მადლობა თქვენ. გიორგი სვანაძე, US იურიდიული პრაქტიკული ხელმძღვანელი ასოცირებული პარტნიორი იყო საქმიანი დილის ეთერში. ბიზნესებს და მათ მმართველებს იმაზე მეტი პასუხისმგებლობა აქვთ, ვიდრე დასაქმებულებს და ეს კიდევ უფრო კარგად ჩანს, მაშინ როცა ვითარება იმგვარი სირთულის არის, როგორც მაგალითად კორონავირუსის დროს. მე მჯერა რომ კორონავირუსი ჯანდაცვის კუთხით გავამკლავდებით, ეკონომიკური კუთხით კი კიდევ უფრო მეტი კითხვა ვიდრე პასუხი. ეს კომპანია დიოს გენერალური დირექტორის თამაზ დაუშვილის სიტყვებია BMG Drive-ის რუბრიკის ჩაწერისას, როცა ჯერ კიდევ საგანგებო მდგომარეობა ძალაში შევიდოდა. უსაფრთხოება დღეს ნომერ პირველი ამოცანა, ყველაზე უსაფრთხო ბოლოს S90-შიც კი და მით უფრო ცხადია, რომ ამ ევროპული ავტომობილით გადაადგილებისას ყველაფერი მარტივად არ არის. მეტიც პასუხისმგებლობა დასაქმებულების წინაშე კიდევ უფრო რთულია და თამაზ დაუშვილის მაგალითად ფიქრობს, რომ მთავრობამ ხარჯების მაქსიმალური შემცირების წყალობით ეკონომიკის სტიმულირების ძლიერი გეგმა უნდა დადოს და მთელი რესურსი თავდაპირველად ჯანდაცვაში, შემდეგ კი უკვე ეკონომიკაში და მიმართოს. კორონა გამოწვევები, Volvo გამოსავალი და რა თქმა უნდა ეს ყველაფერი BMG Drive-ის რუბრიკაში ბექა ბაცკაძის მესაჯაობით. დამატება თანამშრომლებს Cockout Morig BMG Drive-ს დღევანდელი ჩვენი რუბრიკის სტუმარი კომპანია დიოს გენერალური დირექტორი თამაზ დაუშვილი იქნება. ცხადია მასთან ვისაუბრებთ ბიზნესის გამოწვევებზე კორონავირუსის პანდემიის პირობებში. წავედით თამაზ დაუშვილთან, რომელიც თქვენ თამაზ დაუშვილიც გამოჩნდა.
რთულ პანდემიურ პირობებში. გამარჯობა. როგორ განდებით? ხართ, ხელს არ ვარჩევთ, ხო? რა თქმა უნდა, ვითვალისწინებთ რეკომენდაციებს, რომელიც გვაქვს. მინიმუმ ეგ ყველაზე ისეთი გასათვალისწინებელი. ხო, ხელს არ ვარჩევთ. ვეცადოთ 1 მეტრი გქონდეს, მაგრამ ცოტა რთული 1 მეტრი დისტანციის. მიუხედავად იმისა, რომ სივრცე გვაქვს ხა ბოლოში. ბატონო თამას, სანამ დავიწყებთ ინტერვიუს, მინდა რომ Volvo შეთავაზება გადმოგცეთ BMG დრაივის სტუმრებისთვის. ეს არის ვაუჩერი Volvo-სგან ფასდაკლების. მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი აი ამ რთულ პირობებშიც და ასე ვთქვათ ძალიან დიდი მადლობა. რთულ პირობებში ქვეყნისთვის პრინციპში და არა მარტო ჩვენი ქვეყნისთვის, მსოფლიოსთვის. სანამ დავიწყებდეთ ბატონო თამას საუბარს, Volvo-ს ბრენდს თუ იცნობთ, რა სიტყვით ამ მანქანაზე მაინტერესებს. Volvo, როგორ არ ვიცნობ Volvo, კარგი, როგორც ვიცი, ყველაზე საიმედო მანქანაა. უსაფრთხოების კუთხით, თქვათ, ყველაზე უფრო დაცულად ვთქვი ადამიანი თავს, როცა მანქანაში ზიხარ, ღმერთმა დაიფაროს თუ რამე მოხდება. ესე ვიცი, გამძლე, საიმედო, შვედური კარგი ბრენდია. ძალიან რთული პირობები ახლა ბიზნესისთვის. პირველ რიგში თქვენ მინდა გითხოთ დიომ როგორ მოახერხა გადაწყობა ამ პირობებში, რა ტიპის გადაწყვეტილებები მიიღეთ უსაფრთხოებისთვის პირველ რიგში თანამშრომლებს და შემდეგ უკვე მთელი ასე ვთქვათ საზოგადოების. კი, ნამდვილად ექსტრემალურ პირობებში გვიწევს მუშაობა, ბევრი რაღაც ისეთი ინფრასტრუქტურული გადაკეთება მოგვიწია, რომელსაც მანამდეც გავაკეთებდით. თქვათ, ტიხრების დამატება თანამშრომლებს შორის დისტანციების დაცვა 1000, თქვათ, საცნობარო მასალის დარიგება, სადიზინფექციო საშუალებების დარიგება ყველა სამუშაო სივრცეში თითოეული ადამიანის ამ ინსტრუქტაჟის მისცემა თუ როგორ უნდა მოიქცეს და ასე შემდეგ, ყველა ეს აღარ ჩამოვთვლი, ყველა ახლა იმ რეკომენდაციას ყველასთვის ალბათ უკვე ცნობილია. Client გადავეწყეთ, გადავედით დისტანციურ მართვაზე. ვერ ვიჯერებდით რაღაცა კონდა საქმე გვხვდებით, ხო, ვერ ვიღებდით ესე თამამ გადაწყვეტილებებს, იმიტომ რომ ჩვენ არ ვართ ისეთი კომპანია, რომელსაც შეუძლია სრულად დისტანციურ მუშაობაზე გადავიდეთ, იმიტომ რომ ჩვენ გვქნით პროდუქციას. თუ არ მოგიწიათ გაშვება შვებულებაში თანამშრომლების გამომდინარე იქიდან, რომ ამ ყველაფერმა ასახვა პოვა მათ შორის, ასე ვთქვათ, ანუ სასტუმროები ფაქტიურად დაკეტილია, ხო, რესტორნები დაკეტილია, ანუ მომხმარებლების და ისეთი ბიზნესებისთვის, რომელიც არ არიან თქვა წასურსათო, რომელიც არ არის ჯანდაცვის სექტორის წარმომადგენლები, აქედან გამომდინარე ხო არ მოგიწიათ თანამშრომლების გაშვება სახში, ან შვებულებაში, ან ხელფასიანში, ან უხელფასოში. იცით რა, ჩვენთან ყისიერად არ აისახა, რა თქმა უნდა, შემცირდა გამოძახების ზარები ჩვენთანაც, შეკვეთების რაოდენობა შემცირდა. მარტი საერთოდ სეზონის დასაწყისია და ძალიან კარგი მაჩვენებელია ყოველთვის და რა თქმა უნდა შემცირდა, თუმცა გარკვეული ასე ვთქვათ, ინერცია არსებობს და დღესაც მოგრძელდება ეს ინერცია. შესაბამისად, ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ მარტის თვეში საერთოდ არავინ არც ერთ თანამშრომელი არავითარი საფრთხე არ ემუქრება მათ ხელფასებს და შემოსავლებს. რაც შეეხება შემდეგ თვეებს, ამას უკვე თვის ბოლოს იმის მიხედვით როგორ დაიხურება თვე, ამის მიხედვით დავგეგმოთ თუ როგორ მოვიქცევით, იმიტომ რომ ამ წუთში არავინ არაფერი არ იცის. ეს დაგვატყდა ცუნამივით, ასე ვთქვათ, არა მარტო ჩვენ ამ მთელ სოფლიოს და ამიტომ ჩვენ ყველა ეხლა ვცდილობთ რომ გადავეწყოთ და რაღაც გარკვეული პროგნოზები გავაკეთოთ. ანუ ვკითხულობთ ინფორმაციას, ძალიან ცოტა ხანი მძინავს, 5 საათზე მეტი არ მძინავს იმისათვის რომ მომზადებულები შეხვდეთ, იმიტომ მოვლენები იცვლება ელვისებული სისწრაფით, ხო? როგორ მიდის პროცესი საზოგადოების, ასე ვთქვათ, ჩართულობა, ჯანდაცვის სექტორის ჩართულობა, ეპიდემიოლოგები, მთავრობა, როგორ მართავენ პროცესს, იმიტომ რომ მნიშვნელოვანია ერთი რომ მე დარწმუნებული ვარ ამ ვირუსს მოვერევით და ეს პერიოდი გადაივლის და ყველაფერი კარგად იქნება, მაგრამ როგორ დახვდება ეკონომიკა შემდეგ უკვე, როგორ ფორმაში იქნება ეკონომიკა, ხო? მერე რომ მაქსიმალურად ჩქარა დაუბრუნდეს რაღაცა კალაპოც. დიახ, ნუ ჩვენ გამოცდა მოგვიწყო განგებამ, ბუნებამ, დედამიწამ. გერმანიის ნაკრების წვრილმა თქვა სახელი გვარი დამავიწყდა და მან თქვა რომ მართლა დედამიწა იცავს ადამიანის თავგასულობისგან თავს. მე მჯერა ამისი და მართლაც ესეა სავარაუდოდ, იმიტომ რომ ალბათ ბევრი რაღაცის გადაფასება მოგვიწევს ამ ვირუსის მიერ, რომელსაც აუცილებლად გადავლახავთ, სამწუხაროდ იქნება მსხვერპლი და მთავარი მიზანი ახლა ეს მსხვერპლი იყოს მინიმალური. აქ გამოჩნდა ასევე ჩვენი მზაობა, როგორც საზოგადოების მზაობა იმისთვის, რომ როგორ გადავლახავთ ისეთ პრობლემას, რომელიც არ არის მთავრობის მოსაგვარებელი, არამედ დიდწილად არის 80% მე რომ მკითხოთ, ეს არის საზოგადოების მოსაგვარებელი, როდესაც საუბარია ინდივიდუალურ
მინიმალურად რას გააკეთებ შენ, როგორ მოიქცევ და რამდენად დაიცავ ყველა იმ წესს, რომელიც უზრუნველყოფს ვირუსის გავრცელების მინიმიზაციას, ხო, ეს არის თითოეული ადამიანის ვალი და მოვალეობა, პასუხისმგებლობა. ამიტომ სამოქალაქო შეგნების ხარისხიც ვფიქრობ, რომ საქართველოში არ არის იმაზე ცუდი, ვიდრე სხვა ქვეყნებში. კარგია ის, რომ როდესაც საქმე ეხება ასეთ მნიშვნელოვან საკითხს, ყველა თქვა პირადი ინტერესი, პარტიული ინტერესი, წესიდარიგით უნდა გადადებული იქნას და მთავარი აქცენტი უნდა იყოს იმაზე, თუ რამდენად დავიცავთ ჩვენს მოსახლეობას, ჩვენს მოხუცებს 21 საუკუნის საზოგადოება ხო გაცილებით ცივილიზებულია, ვიდრე 50 წლის წინანდელი, ხო? ჩვენ ვიხვდით საბოლოოდ ჯამში მოხუცი ადამიანების სიცოცხლის გადასარჩენად. ერთ-ერთი იტალიელი დაგზავნილი ბიუროს კომპანიის მენეჯერი, ხელმძღვანელი ამბობდა, რომ მთელი თაობა გარდაიცვალა იტალიაში. მთელი თაობა. ამიტომ ჩვენი ვალია, რომ გავაკეთოთ ყველაფერი თითოეული ადამიანის, მათ შორის მთავრობის და ჯერა რატომღაც რომ ჩვენ მოვახერხებთ სამედიცინო კუთხით ალბათ უფრო მოვახერხებთ იმპორტიორებისთვის 3-დან 0 კურსზე დაფიქსირება, თქვათ, ლარი, დოლარის მიმართება სურსათის ნაწილში, რომ არ გაძვირდეს 9 ძირითადი პროდუქტი, ხო, ლარის მდგომარეობა. აუცილებლად გასაკეთებელია, იმიტომ რომ ეხლა არის განსაკუთრებული მდგომარეობა და არავინ არ უნდა ისარგებლოს. ჩვენ ფასები არ გაგვიზდია. დიახ. მიუხედავად იმისა, რომ დიახ, სამზე გვაქვს, ვიცით რომ აუცილებლად ჩამოვა ეს კურსი და ეხლა ამ კურსის, ესე ვთქვათ, გაზრდის შედეგად ასე თუ მიღებული დამატებითი შემოსავალი ეს მიმაჩნია რომ არის ხალხის ჯიბიდან ამოღებული ასე ვთქვათ ფული რომელიც არავის არ შეერგება მე პირადად ესე ვუხურებ ამ საკითხს რაც შეეხება ზოგადად ლარს იქნებდა აი ამ კრიზისის მერე ერთხელ და სამუდამოდ ჩვენმა ქვეყანამ მიიღოს გადაწყვეტილება რომ ლარი მიაბას რომელიმე მყარვალუდას ეს გზა გაიარეს ბალტიისპირეთის ქვეყნებმა ჩეხეთმა და ყველა იმ ქვეყანამ რომელიც ახლა გახდა ევროკავშირის წევრი ეს არის გასაკეთებელი იმიტომ რომ ჩვენ არ ვართ ექსპორტიორი ქვეყანა, ჩვენ ვერ დიახ ევროს ან დოლარს, ჩვენ ვერ ვითამაშებთ, ვერ ვიფიქრებთ, ან ვერ გავაკეთებთ სწორებას იმაზე, რომ თქვა სუსტი ლარის გამო რაღაც პროცესები წავა თქვა ექსპორტის სტიმულირება ასე შემდეგ, ჩვენ ვრჩებით დიდი ხნის მანძილზე იმპორტის ქვეყანად, შესაბამისად სტაბილურობა ბიზნესისთვის, რომ ჩვენ შევძლოთ დავგეგმოთ მომავალი რამდენიმე წელი, ეს არის გაცილებით მნიშვნელოვანი, ვიდრე ლარის ასე თქვა დევალვაციის შედეგად გარკვეული საბიუჯეტო ხარჯების დაფინანსება და მხოლოდ ინფლაციაზე აქცენტის გაკეთება. თუმცა მათ გაიარეს იმ პირობებში, როცა ისინი ჩვენზე კარგი და სტაბილური ეკონომიკა ქონდა. ჩვენ შევძლებთ რაღაცა იმ პერიოდის გადავლას ესე უმტკივნეულოთ ბატონ თამარ. იცით რა, მე ვფიქრობ, რომ ეხლა საჭიროა საბიუჯეტო ხარჯების მინიმალურზე დაყვანა მანქანები არ უნდა შევიძინოთ 2 წლის მანძილზე. შვენივრად დავდივართ, მე მგონი მეორადი მანქანებით. მე მაგალითად არ მაქვს პრობლემა. შვენივრად შეიძლება რატო უნდა ვიყიდოთ ახალი მანქანები? თეორიის შეცევსაც შეუძლია, რა პრობლემაა? მე მეორადზე არ არის ხო 2000 წელს გამოშვებული საუბარი არის რაღაცა. ხო, კი ბატონო, მე თუ შემიძლია 23 წელიწადი ბიზნესში ვარ და დღემდე ვფიქრობ, რომ მეორადი მანქანის ყიდვა პრობლემა არ არის. კარგი ხარისხის მეორადი მანქანის ყიდვა პრობლემა არ არის და რატომ აქვთ ესეთი დამოკიდებულება? ძალიან დიდი თანხებებით და ასეთი უამრავია. ხო და ამ თანხების შეკვეცის შედეგად შეიძლება მიმართოს თანხა პირდაპირ მოსახლეობას უნდა უთხრათ ვინც დარჩებით უმუშევრები რაც გაკეთა ამ შემთხვევაში ამერიკაში თქვენ მიიღებთ პირდაპირ ფინანსურ დახმარებას ანუ პირდაპირ ხელში ჩაგიდებთ თანხას რომელსაც თქვენ დახარჯავთ თქვენი პირველადი მოთხოვნების დასაკმაყოფილებლად ეს გამოიწვევს იმას რომ არ შეწყდება ბრუნვა ფულის და შესაბამისად მოხმარებლის აქტივობა იქნება გარკვეულწილად შენარჩუნებული შესაძლებელია ეგეც რამდენი ხანი შეიძლება ადამიანს გადაუხადოთ იცით რა ნუ უმუშევრობის ხო არ ვიცი შეიძლება იყოს სამთვიანი პაკეტი თქვა პირველად ერთჯერადი დახმარების სამთვიანი პაკეტი უმუშევრებს არა სამუშაოს მაძიებლებს უფრო ეს სწორი იქნება ხო დიახ ვინც დარჩება უმუშევარი ხო და ვინც ეძებს სამუშაოს რა თქმა უნდა ხა ვინც ეს ყველაფერი რა თქმა უნდა განსაკუთრებით მნიშვნელოვანი როცა აი ამ პერიოდის მერე დარჩებიან უმუშევრები ადამიანები იმათ შეუწყოთ ხელი ხა მანამდე ვინც ისედაც უმუშევარი იყო კი ბატონო იმათაც სჭირდებათ მოკლედ თავარია რომ კონკრეტული სტიმულირების პაკეტი შემოვიდეს რათა სამომხმარებლო აქტივობა არ შემცირდეს ეს ერთი და მეორე რა თქმა უნდა ბიზნესს სჭირდება მხარდაჭერა ეხლა ბანკების მხრიდან ხდება რესტრუქტურიზაცია ვფიქრობ რომ
მთავრობამ თუ კი მოიზიდავს რაიმე ტიპის ფინანსურ რესურსს ვთქვათ ევროკავშირიდან, თუნდაც ამერიკიდან, იმიტომ რომ იმ ხელათანხებია გამოყოფილი ევროკავშირისთვის, რომ თუნდაც ჩვენ როგორც სტრატეგიული პარტნიორი ამ ქვეყნების იქიდან რაღაც გარკვეული პორცია რომ ჩვენთან წამოვიდეს, ხო? ეს ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, ეს ვალი იქნება, გრანტი იქნება თუ ასე შემდეგ. მოკლედ, ეხლა 24 საათიან რეჟიმში ფიქრობ ადამიანებმა უნდა ღამე ათენონ, რომ ძალიან მალე 1-2 დღეში უკვე დაიდოს კონკრეტული პაკეტი, რას აპირებს პოსტკრიზისულ პერიოდში, როგორ აპირებს უბრალოდ პოსტეპიდემიურ თუ ასე შემდეგ კრიზისი არა პანდემიურში, როგორ აპირებს კონკრეტულად რა ახლა მე მობეჭდე უამრავი ვერსია, კანადა რას აკეთებს, ამერიკა რას აკეთებს, ევროკავშირი რას აკეთებს, არ მინდა რა თქმა უნდა, არ ვამბობ ვერ შევედრები, სამწუხაროდ ჩვენ არ გვაქვს ეს რესურსები, მაგრამ რისი საშუალებაც არის, ყველაფერი უნდა გაკეთდეს მაქსიმალურად. ბატონ თამას, დიდი მადლობა, მოკლედ BMG Drive-ში მონაწილეობისთვის. მე მინდა რომ წარმატებები გისურვოთ. მე დარწმუნებული ვარ, რომ დიო მათ შორის ამ კრიზისს გადალახავს ქართული ბიზნესიც, გადავლახოთ ჩვენს ადამიანები, ვის ჯანმრთელობასაც პირველ რიგში ალბათ ეს ყველაფერი ემუქრება და შემდეგ არ ვიცი, საუბრობდით ხოლმე ჩვენ ეკონომიკურ და პრობლემებზე, ბიზნესის გამოწვევებზე, მაგრამ ჯობია რომ ისევ იმ თემებს დაუბრუნდეთ. და არ ვიცი, რა თქმა უნდა, დარწმუნებული ვარ, რომ თუ ჩვენ ერთობლივად მობილიზაციას მოვახდენთ მთელი საზოგადოება, პრობლემა არის მართლაც სერიოზული, შესაბამისად ვფიქრობ, რომ მოვახერხებთ და უახლოეს დღეებში გამოჩნდება რამდენად შეძლებს ჩვენი საზოგადოება, ჩვენი მთავრობა, ჩვენი პოლიტიკური ელიტა ყველა ერთად როგორ შევძლებთ ამ კრიზისიდან გამოსვლას და ბიზნეს ელიტა ასე შემდეგ და ყველა მოკლედ ყველას ჩართულობა ძალიან მნიშვნელოვანია. თქვენ დიდი მადლობა გადაცემაში მოწვევისთვის. წარმატებას უსურვებთ თქვენს ტელევიზიას, თქვენს გუნდს. მე ყოველთვის მიხარია თქვენთან მოსვლა. თუ კი მომავალშიც იქნება საშუალება ყოველთვის მოვიდა უფრო მომზადებული. ახლა რაღაც უფრო ფორს მაჟორ რეჟიმში. ფორს მაჟორ რეჟიმში ყველა აბსოლუტურად ჟურნალისტების ძირითადად ჩვენ რა გადასული ახლა ოპერატიული შტაბი გვაქვს და მართავ პროცესებს ყოველ საათში. საბურთალოს ოფისში მოვიდით. დიოსი რომ ის დახურულია, ხო? თქვენ ახლა დახურული, აი მოვიტანე, დღეს ახალი რეგულაციის შესახებ მოვიტანე, უნდა გავაკრათ, რომ სამწუხაროდ ვერ მომსახურებით, ხოლოდ გადავალთ სატელეფონო ონლაინ მოსახურებას. იმედია ეს ყველაფერი არის დროებით. მალე ჩამოვხდით. მადლობა ერთად ჩამოვხდით. კი ბატონო, ჩამოვხდით მადლობა ხელს არ გართვით კიდევ მოსახლეობას მოუწოდებ დაიცვას ყველა წესი ახლა ჰიგიენის ყველა წესი რაც არის რეკომენდირებული ჩვენი მომავალი ჩვენ სუბთა ხელებშია ნახვამდის დიდი მადლობა როგორ უნდა გავამკლავდეთ კრიზისს ეკონომიკაში, რას აპირებს მთავრობა და როგორია გეგმა, მათი ვინც პროცესი უნდა წარმართოს და შედეგიც დადოს, ჯერ ოფიციალურად და გაწერილა და არ ვიცით. რაც ვიცით არის ის, რომ მთავრობა გეგმას ორ პრიორიტეტს დააშენებს, ეს არის დასაქმებულებისა სამუშაო ადგილების შენარჩუნება და მეორე უმუშევართა კომპენსირება. საკმარისია თუ არა ეს თუნდაც სტატუს კოს დასაბრუნებლად 2020-ში საქმიანი საუბრები დაგვიქმნეთ, სურობ ლალაზაშვილი კიდევ მმართველი პარტნიორი შემოგვიერთდება რამდენიმე წუთში, შემოგთავაზებთ ინტერვიუს გალტენ ტაგატის მმართველ პარტნიორთან ოთარ შარიქაძესთან და კიდევ ერთი ნაწილი უნდა შემოგთავაზოთ ამასთან ერთად საუბრისა დავით პაპიაშვილთან აუდიტორული კომპანია კრესტო პაპიაშვილის მმართველი პარტნიორი იქნება ჩვენი სტუმარი. მსოფლიო სავაჭრო ორგანიზაციის გენერალური დირექტორის განცხადებით კორონავირუსული პანდემიით გამოწვეული ეკონომიკური ვარდნა და სამუშაო ადგილების შემცირება უფრო უარესი იქნება, ვიდრე ეს 2008 წლის რეცესიის დროს იყო. მსოფლიო ბანკი და საერთაშორისო სავალუტო ფონდი ოფიციალურ კრედიტორებს მოუწოდებენ შეღავათებით დაუწესონ მსოფლიოს ყველაზე ღარიბ ქვეყნებს, სადაც კორონავირუსი სწრაფად ვრცელდება. ორგანიზაციები მოუწოდებენ დიდი ოცეულის ქვეყნებს მხარი დაუჭირონ ღარიბ ქვეყნებს კორონავირუსთან ბრძოლის პერიოდში. ADB სრულ მხარდაჭერას უცხადებს საქართველოს შექმნილ რთულ ვითარებაში და განვიხილავთ ყველა შესაძლო ვარიანტს, რათა ქვეყანას სწრაფად და ეფექტურად დავეხმაროთ, ამბობს აზიის განვითარების ბანკის პრეზიდენტი, საქართველოს ფინანსთა
მინისტრთან სატელეფონო საუბრისას. 2020 წლის 18 მარტს ADB-მ დაახლოებით 6.5 მილიარდი დოლარის საწყისი დახმარების გამოყოფის შესახებ განაცხადა COVID-19 პანდემიის საპასუხოდ მისი წევრი განვითარებადი ქვეყნების, მათ შორის საქართველოს პირველადი საჭიროებებისათვის. ADB-მ მზად არის საჭიროებისამებრ ქვეყნებს დამატებით ფინანსური და საკონსულტაციო დახმარება გაუწიოს მეტი ინფორმაციისათვის კორონავირუსის საპასუხო ქმედებების შესახებ. სემეკი კომუნალურ გადასახადებზე შეღავათების დაწესების შესახებ მთავრობასთან ერთად იმსჯელებს მარეგულირებელი კომისია ამ საკითხს კორონავირუსის გამო შექმნილი მდგომარეობიდან გამომდინარე განიხილავს. არასამთავრობო ორგანიზაცია სამოქალაქო იდეა კამპანიას იწყებს გადავარჩინოთ სამუშაო ადგილები ბიზნესის შემხვედრი ნაბიჯების და თანხმობის პირობებში ყველამ ვისაც რაიმე ტიპის ღონისძიება აქვს მომავალში დაგეგმილი ეს იქნება არასამთავრობო სექტორი თუ სახელმწიფო უწყებები ეგრეთ წოდებული სასაჩუქრე სერტიფიკატის პრინციპით წინასწარ შევიძინოთ საკონფერენციო სასტუმროების და რესტორნების მომსახურება ჩვეულებრივ პირობებში 12-თვიანი გამოყენების შესაძლებლობით ამბობს ორგანიზაცია ამ იდეის მიხედვით. კონკრეტულად როდის იქნება მზად მთავრობის ანტიკრიზისული გეგმა ამ დრომდე უცნობია. ეკონომიკის მინისტრი აღნიშნავს, რომ მალე დადგება ეს დრო და ორ ძირითად ამოცანაზე იქნება ის მიმართული. ამერიკის შეერთებული შტატები კორონავირუსის წინააღმდეგ სოფლიოში უმსხვილესი კონტრიბუციისათვის ემზადება 2 ტრილიონ დოლარიანი სტიმული ეკონომიკისათვის სხვადასხვა ბიუროკრატიულ ბარიერებს გადის და დონალდ ტრამპიც ალბათ მალე მოაწერს მას ხელს. რა ეტაპზეა დოკუმენტი და რომელ სექტორებზე დაიხარჯება ეს თანხა? ლევან თაღიაშვილი გვეტყვის. ლევან დილამშვიდობისა და გისმენთ. დილამშვიდობისა და მევესალმებით ჩვენს მაყურებელს. 2008 წლის ეკონომიკური კრიზისის შემდეგ მსოფლიო მას თუ ისე ჭკუა ისწავლა და ცდილობს საკუთარი შეცდომები მომავალში აღარ გაიმეოროს. ამიტომაც დატრიალდა მთელი დასავლური სამყარო და როგორც კი მიხვდნენ მასშტაბებს თუ რა ზიანის მომტანი იქნება კორონავირუსი გლობალური ეკონომიკისთვის, მაშინვე სამოქმედო გეგმაზე მუშაობა დაიწყეს. ამჟამად ამერიკის შეერთებული შტატების საკანონმდებლო ორგანოს მიერ მიღებული დოკუმენტი სხვადასხვა პალატებში განიხილება და სავარაუდოდ ორშაბათს უკვე დონალდ ტრამპს გაეგზავნება ხელის მოსაწერად. საინტერესოდ ჩავთვალეთ ჩაშლილად განგვეხილა თუ კონკრეტულად რაზე დახარჯავს ყველაზე მდიდარი სახელმწიფო საკუთარ სახსრებს. მოგეხსენებათ CARES Act-ად წოდებული დოკუმენტი ჯამში 2 ტრილიონი დოლარის სტიმულირებას ითვალისწინებს ეკონომიკისთვის. აქედან ნაწილი სოციალურ მიზნებზე, მათ შორის სხვადასხვა ფენების დასახმარებლად განაწილდება, ნაწილს კი ბიზნესის წასახალისებლად აითვისებენ. მილიონობით ამერიკელს გადაეცემა 1200 დოლარის ოდენობის თანხა, გაიზრდება უმუშევართა დახმარების პროგრამა, რთულ სიტუაციაში მყოფი ბიზნესის სტიმულისთვის კი ასეულობით მილიარდი დოლარის სესხი გამოიყოფა. 150 მილიარდი დოლარი დაიხარჯება ჯანდაცვის სექტორში, ჰოსპიტალებისა თუ პერსონალის აღჭურვილობაში. ეს განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რადგან ჩინეთის მაგალითმა ნათლად დაგვანახო, რომ შესაბამისი ტექნოლოგიები და ხელსაწყოები დიდ დროსა თუ ენერგიას ზოგავს და საკმაოდ ეფექტურია. მოგეხსენებათ, ფრენები თითქმის მთელი მსოფლიოს მასშტაბით შეჩერებულია და ავიარეისებიც გადადებულია. იმისთვის, რომ კომპანიები ზარალზე არ წავიდნენ, ამერიკა მათთვის 50 მილიარდ დოლარს გამოყოფს სესხის სახით. უცხოურ მედიას თუ დაუჯერებთ, ავიაკომპანიების შემოსავალი 2020 წელს 44%-ით შემცირდება, ამიტომ დახმარება ნამდვილად დასჭირდება სექტორს. სტუდენტების სესხები ისედაც პრობლემა იყო ამერიკელებისთვის და ახალი გეგმის მიხედვით მათი გადახდა ახალგაზრდებს 30 სექტემბრამდე აღარ მოუწევთ. ჯამში სხვადასხვა სესხებისა თუ ინვესტიციების დასახმარებლად 2 ტრილიონი დოლარის მეოთხედი წავა, რაც საკმაოდ დიდი თანხაა. ოღონდ ამ ყველაფერს მისაღებად მოუწევთ გარკვეული მოთხოვნების დაკმაყოფილება, მაგალითად, თანამშრომლების 90% შენარჩუნება და ასე შემდეგ. აქ ერთი საინტერესო დეტალი, ვერც ერთი ტრამპის საკუთრებაში მყოფი ბიზნესი ვერ მიიღებს 1 ცენტსაც კი, ასე გადაწყვიტეს კანონპროექტის ავტორებმა. ასევე არც 1 ცენტი არ დაიხარჯება ცნობილი კედლის მშენებლობაზე და ძირითადი აქცენტი ბიზნესის მხარდაჭერაზე გაკეთდება. მადლობა ლევანს, ეს ამერიკა, რაც შეეხება საქართველოს. მოწყვლადი მოსახლეობის სოციალური შემწეობა, კომუნალური გადასახადების დაფინანსება, ქონების გადასახადის განახევრება, საგარეო დაფინანსების მოზიდვა, ბიზნესის რეგულაციების გადახედვა შეჩერება, საპენსიო შენატანების შეჩერება დროებით, ფინანსური პირობების შერბილება ბანკებისათვის, საბანკო რეგულაციების შემდგომი გამარტივება, საავადმყოფოების აღჭურვა გაძლიერება, სტრატეგიულად მნიშვნელოვანი სექტორების მხარდაჭერის გაგრძელება. ეს მოკლევადიანი ღონისძიებები გალტენ ტაგარტის რეკომენდაციებია მთავრობისათვის COVID-19 რეალობაში 2020 წელს ეკონომიკური კრიზისიდან გამოსვლის გზაზე. რეკომენდაციებთან ერთად, რომელიც არაერთი ორგანიზაციისაგან მეტნაკლებად მსგავსებით თუ განსხვავებით მოვისმინეთ, წინასწარ რა შეიძლება მთავრობის გეგმაზე ჩაიწეროს, ჯერ ზუსტად მათგან არ ვიცით. განცხადებისას იყო
ნათქვამი, რომ კორონავირუსის გავრცელებით გამოწვეული პრობლემების შემსუბუქების მიზნით მთავრობა ბიზნესს საგადასახადო შეღავათებს სთავაზობს. მათ შორის ითქვა დასაბრუნებელი 600 მილიონი დღგ-ს ნაცვლად ბიზნესის დამატებითი ღირებულების გადასახადის გაორმაგებული ოდენობის დაბრუნება. ვიდრე მეტი კონკრეტიკა ხელისუფლების წევრებისგან გვექნება, ჩვენ ამ მიმართულებით საინტერესო რესპონდენტების და თავენ საქმეში პროფესიონალი კადრების მოსაზრებებს საქმიანი დილის ეთერში გთავაზობთ. გვერდდება ახლა ზურაბ ლალაზაშვილი, ვიდეოს მმართველი პარტნიორი. მოგესალმებით ბატონ ზურაბ. მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. მინდა რომ პირველ რიგში თქვენი შეფასებები და მოსაზრებები მოვისმინო. ნახეთ ჩვენ ბევრი ანალიტიკური ორგანიზაციის რეკომენდაციები. თქვენ რა აქცენტებს გააკეთებდით, რა საჭიროებას ხედავთ, რა უნდა ჩაწეროს მთავრობამ აუცილებლად გეგმაში, რომელსაც ანტიკრიზისული ფორმით შესთავაზებს ბიზნესს და მთლიანად ქვეყანას? პირველ რიგში ვიტყვი იმას, რომ საკმაოდ უჩვეულო სიტუაციაში ვიმყოფებით და ზუსტად იმის გათვლა რა გავლენა ექნება ამ კრიზის ეკონომიკაზე შეუძლებელია. აქედან გამომდინარე, მე ვფიქრობ, რომ შესაძლებელია პროგრამა საკ ფაზებად განხორციელდეს, ანუ მაგალითად პირველი 2 თვისთვის თუ ესე გრძელდება, შემდეგ სცენარი იმისთვის თუ უფრო გრძელდება და ასე შემდეგ, იმიტომ რომ სხვადასხვა გავლენა შეიძლება ქონდეს ეკონომიკაზე და შესაბამისი ნაბიჯებიც განსხვავდებოდეს ერთმანეთისგან. მე ნებისმიერ შემთხვევაში გამოვყოფ რამოდენიმე საკითხს, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩემი აზრით. პირველ რიგში ეს არის ვალუტასთან დაკავშირებული თემა ჩვენ, იმიტომ რომ ის კომპანიები, ვინც ზარალდებიან ამ კრიზისით, შეუჩერდათ მათ სამუშაო, გარდა იმისა, რომ თვითონ ეს პრობლემა არის, ამავდროულად ემართება ლარის გაუფასურება და რაც ასევე ძალიან დიდ უარყოფით გავლენას ახდენს ბევრ ბიზნესზე, მათ შორის იმაზე, ვინც მუშაობს. ანუ ვალუტას ბრძანეთ ბატონო. ამისთვის პირველ რიგში არის საჭირო ძალიან სწრაფად მიღებული იყოს უცხოური ფინანსური ინსტიტუტებისგან დაფინანსება, სხვადასხვა ფორმით შეიძლება იყოს ეს მიღებული, ეს ნებისმიერ მივესალმები მე, პირველ რიგში ეს უნდა იყოს დროულად მიღებული და ეს უნდა მოხდეს სავალუტო ბაზარზე, ეს უნდა მოხდეს საქართველოში, რომ მოხდეს ამ ვალუტით იმ დანაკლისის დაფარვა, რაც გვაქვს ჩვენ, ეს იქნება ტურიზმიდან, ეს იქნება ექსპორტიდან, თუ ეს იქნება ფულადი გზავნილიდან მიღებული. მეორე მნიშვნელოვანია, რომ თვითონ ბიზნესებს, ვისაც შეიძლება პირდაპირ არ შეეხოს ეს ვალუტის მიღება უცხოეთიდან, უკვე მათ რა ეშველებათ, ხო? რაზე ვაკეთებთ აქცენტს, ანუ ჩემი აზრით ერთ-ერთი მნიშვნელოვანი უნდა იყოს აქ დასაქმებულებზე ზრუნვა, რომ შეინარჩუნონ სამუშაო ადგილები და ამისთვის რა შეიძლება გაკეთდეს, აქ ბევრმა სხვამაც აღნიშნა ეს, მაგრამ მეც ვიზიარებ მოსაზრებას, რომ მაგალითად ამისთვის შეიძლება იყოს დაზარალებული დარგები, ვინც არიან ამ კრიზისისგან, მათი დაქირავებული თანამშრომლებისთვის დაწესდეს გარკვეული შეღავათები საშემოსავლო გადასახადზე, ეს იქნება გადავადება, ეს იქნება გაუქმება წლის ბოლომდე თუ ასე შემდეგ. მათ შორის საპენსიო ანარიცხების გაუქმებაც იმისათვის, რომ დამატებითი ტვირთი არ იყოს ეს როგორც დასაქმებულებისთვის, ასე დამსაქმებელისთვის და ბიუჯეტისთვის. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია განსაკუთრებით იმ ბიზნესებისთვის, ვინც პირდაპირ დაზარალდა, მათთვის დღგ-ს გადახდა შესაძლებელია იყოს განსხვავებულ რეჟიმში შემოვიღოთ, ეს შეიძლება იყოს გადავადება, შეიძლება იყოს ფულად სახსრებზე, ეს როცა ნაღდი ანგარიშორებით ფულად სახსრები მიღებული აქვს, მაშინ გადახდა დღგ-ს და ასე შემდეგ. ანუ ეს შეიძლება იყოს კომპლექსი სხვადასხვა ნაკრებების, როგორც აღნიშნე, შეიძლება იყოს ეს ფაზირებულად, ანუ პირველ ფაზაზე მოხდეს გარკვეულწილი შეღავათების დაწესება და შემდგომ მეორე ნაწილად მოხდეს, ვინაიდან ჩვენ სრულად არ ვიცით ეკონომიკაზე რა გავლენას მოახდენს, ამიტომ სრული ღონისძიების პაკეტი დღეს მე ვფიქრობ შეუძლებელია ვინმე თქვას. ბატონ ზურაბ, არსებობს თუ არა პირადად თქვენთვის შესაძლო ჩამონათვალში დილა მშვიდობისა და მშვიდობიან დღეს გისურვებთ თქვენს და მთელ თქვენს ოჯახს და კომპანიას. არსებობს თუ არა ამ ჩამონათვალში მე დაახლოებით 5 მიმართულება მოვინიშნე, რაც თქვენ ახლა ბრძანეთ, მაგრამ შეიძლება თუ არა თუნდაც ფაზებად და ეტაპებად დაყოფილ სტიმულირების გეგმებში, რასაც მთავრობა პერიოდულად წარმოადგენს თქვენი სეული ვერსიით, გაჩნდეს ისეთი სრულიად არაპროგნოზირებად გარემოში, რომელიც გარდამტეხ როლს შეასრულებს ძალიან მძიმე ვითარებაში, როცა ფაქტიურად ბიზნესის გეოგრაფიული ყოფითი ყველა ტიპის გადაწყობა ხდება მთელი საზოგადოების ამ ვითარებაში. არის თუ არა ისეთი მასტიმულირებელი ღონისძიებათაგანი, რომელიც ბიზნესს, რომელიც ფაქტიურად გაჩერებულ, დაპაუზებულ მდგომარეობაშია, მისცემს სერიოზულ იმპულსს და ბიძგს საიმისოთ, რომ მეტი ენთუზიაზმით გააგრძელოს საქმიანობა ძალიან კიდე რბილად ვამბობ, შემჭიდროებული და რთულად პროგნოზირებადი მოთხოვნის და მოხმარების ფონზე.
როგორ არის ერთი გასაღები მე ვფიქრობ არ არსებობს და კომპლექსი უნდა იყოს ნაკრებების. უბრალოდ მე დავამატებდი კიდე ორ საკითხს წინა თემას. ეს არის შესაძლებელია მათ შორის გახორციელებული იყოს ხელფასი, ვისაც არ აქვს, ანუ ხელფასის მშობლებაში ვის იმყოფება, მათთვის პირდაპირ დახმარებაც განხორციელდეს შესაძლებელია. თავარია მოსახლეობაში გაჩნდეს რაღაც ფულადი სახსრები, რომელსაც დახარჯავენ. თორემ დახარჯვა უწყობს ხელს ბიზნესებს შესაბამისადაც მივა ეს ფულადი სახსრები, მათ რო იცოცხლონ და გადაიხადონ ხელფასები იქნება თუ სხვა ხარჯები გაწევრონ. თავარია ფულის პრობლემაა ყველაზე მეტად, რაც ეხლა დღეს გაჩნდება, დღეს ხვალ და ჩვენ ეხლა არ ვიცით, ხო, როდის მორჩება, შეიძლება ეს 1 თვე გაგრძელდეს, 2 თვე და ფულადი სახსრებით უზრუნველყოფა როგორც ბიზნესის, ასევე იმ ხალხის, ვის დაკარგა ხელფასი. ოღონდ მე მაინც ყურადღებას გავამახვილებდი უფრო გრძელვადიან პერსპექტივაზე, რაც ჩემი აზრით ყველაზე მნიშვნელოვანია, როდესაც ჩვენ ამ თემებზე ვსაუბრობთ, რა ხდება პოსტკრიზისულ პერიოდში. ეს უნდა იყოს ალბათ ცალკე განხილვის და ცალკე მსჯელობის საგანი, ვინაიდან როდესაც ეს გადაივლის, ეს იქნება, როდესაც გადაივლის, ხო, არ ვიცი ის ფასად, თუმცა გადაივლის ეს კრიზისი ბუნებრივია, მე რას ვაკეთებთ? ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ იმ გამოცოცხლებულ ეკონომიკურ აქტივობას ჩვენ როგორ უწყობთ ხელს, როგორც ქვეყანა, იმისათვის, რომ კონკურენტუნარიანი ვიყოთ უფრო მეტად როგორც ქვეყანა სხვა ქვეყნებთან შედარებით. ალბათ ეს უნდა იყოს კიდე არანაკლები მსჯელობის საგანი, ვინაიდან ეს უფრო შეიძლება მნიშვნელოვანი იყოს დღეს საბოლოო ჯამში ქვეყნისთვის, როცა გადავიხედოთ ჩვენ გრძელვადიან პერსპექტივაში, ვიდრე დღეს მხოლოდ გარკვეულ შეღავათებზე რაღაც ხელშეწყობის ღონისძიებაზე. ან მხოლოდ მიმდინარეზე ზრუნვა. დიახ, მესმის თქვენი. მადლობა საკმაოდ საინტერესო საუბრისთვის. მონიშნულია ყველა თემა, რომელიც ზურაბ ლალაზაშვილმა ბიდეოს მართლმა პარტნიორმა წარმოადგინა. სულ რამდენიმე წუთში ამ თემებს ჩაშლილი სახით და ვიდეო ვერსიასაც უკვე BMG-ს ვებგვერდზე ნახავთ. ჩვენ ხშირად დავრჩებით ჩვენს მუდმივ პარტნიორებთან და მათ შორის არის ვიდეოც კავშირზე საიმისოთ, რომ გაგვიზიარონ თავიანთი რჩევები და მოსაზრებები. სტიმულირების გეგმა იქნება ეს პოსტკრიზისული ვითარება თუ შემდგომი ღონისძიებები მიმდინარე ჭრილშიც. აუცილებლად გჭირდებათ ალბათ რაღაც პერიოდულობით ამ თემებზე განხილვის დაბრუნება მათ შორის დღევანდელ რესპონდენტებთან. კორონავირუსი საქართველოსთვის და მისი ეკონომიკისათვის მნიშვნელოვანი გამოწვევაა და ბევრ რისკთან ერთად, რომელიც მისი შედეგების გაანალიზებისა საინვესტიციო ბანკების მხრიდან არის დასახელებული, ასევე აღინიშნება, რომ დღეს კერძო სექტორი ამ გამოწვევის წინაშე უფრო მომზადებულია, ვიდრე წლების წინ შეიძლებოდა ყოფილიყო. კოორდინირებული მუშაობა საინვესტიციო ბანკის მხრიდან ერთ-ერთი ყველაზე დიდი პლუსი არის, როგორც შეფასებისას გაკეთებული და ის ოთარ შარიქაძისათვის საკმაოდ მნიშვნელოვან პუნქტს წარმოადგენს. გალტენტაგარტის მმართველი პარტნიორის მხრიდან BMG-სთან ინტერვიუს დროს დასახელდა ფინანსებზე ხელმისაწვდომობა აუცილებელ საჭიროებად, რისი პრობლემაც მისი შეფასებით არც ერთ შემთხვევაში არ უნდა შეიქმნას. თქვენ აღნიშნეთ, რომ საბანკო სექტორი შეხვდა მას მომზადებული. თქვენ შეფასებაში რა არის ის ძირითადი პარამეტრები, რაც გაძლევთ იმის საფუძველს, რომ თქვათ, რომ კარგი პერიოდი იყო, თუ შეიძლება კარგი პერიოდი იყოს კრიზისათვის და მეორე მხრივ დანარჩენი ბიზნესი რამდენად იყო იგივე დონეზე მომზადებული ამ ყველაფრისთვის? იცით რა არის ძალიან მნიშვნელოვანია ის თქვათ, რომ საერთოდ საბანკო სექტორი საერთოდ სხვა ბუფერებით შეხვდა ამ მდგომარეობას. იგივე თქვათ რეზერვები, კაპიტალის ოდენობა, იგივე თქვათ ანალიტიკაც ხო, ანუ აი რომ თქვათ აი გალტენტაგარტის მაგალითს მოგიყვანთ, 10 წლის წინ არავინ არ კითხულობდა, არავის არ ჭირდებოდა ესეთ ანალიტიკა, ანუ ისეთი მოთხოვნა როგორც დღეს გვაქვს, რომ არა მარტო საბანკო სექტორზე, არამედ ნებისმიერ სხვა ეკონომიკურ დარგზე ქვეყანაში, რომ ყველას აინტერესებს რას ველოდოს, როგორ გააკეთოს ინვესტიცია, რა ტიპის პროდუქტებზე გააკეთოს აქცენტირება, ეს არ ხდებოდა აქამდე. ანუ რეალურად ჩვენ უკვე დღეს ვართ იმ ეტაპზე, როცა გაწყვეტილებას არ ვიღებთ უბრალოდ იმიტომ რომ გვჭირდება რაღაც გაკეთება, უბრალოდ გეგმავთ, ფიქრობთ და ვაანალიზებთ. აქედან გამომდინარე, ბანკებს უკვე ჰქონდათ თქვათ იგივე სტრეს ტესტები გავლილი წლების განმავლობაში. ეროვნულმა ბანკმა ძალიან ბევრი გააკეთა იმისთვის, რომ ბანკებს შეექმნათ სათანადო ბუფერები, იმიტომ რომ როგორც ვიცით, ბუფერები იქნება მაშინ, როცა ეკონომიკა იზრდება, რომ მე გამოყენებული გახდეს ეს ყველაფერი კრიზისების დროს. აქედან გამომდინარე, ბანკები საკმაოდ მზად შეხვდნენ, თუ შეიძლება მას მზაობა დავარქვათ, იმიტომ რომ ჯერჯერობით საკმაოდ დიდი კრიზისია და ასევე მთავარი იყო, რომ რეაგირება მოხდა ძალიან ჩქარი. ანუ არ იყო იქ შეყოვნება, რომ
რომ საჭიროა თუ არა თქვა ბიზნესს დავეხმაროთ ან მოსახლეობას დავეხმაროთ, მაშინვე გამოვიდა ინიციატივით საქართველოს ბანკი იყო პირველი და მე მას მოყვა სხვა ბანკებიც რომ გავაკეთოთ გარკვეული შეღავათები როგორც მოსახლეობისთვის, ისე მცირე ბიზნესისთვის და ალბათ ეს გაგრძელდება. იმიტომ რომ ჩვენ ყველა ხვდებით რომ ჩვენ უნდა დავეხმაროთ ერთმანეთს რომ ეს რთული პერიოდი გადავლახოთ რამენერად ერთობლივად. ასე რომ ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანი იყო ის რომ დროულად მოხდა გარკვეული საკითხების გადაჭრა და ხალხს ასე ვთქვათ დღესდღეობით ანუ სოფლიოში უკვე მიდის საუბარი იმაზე რომ მაგალითად ამერიკა განიხილავს რომ თითოეულ მოსახლეს ფულადი სახსრები დაურიგოს. $1200-ზეა დღეს საუბარი პირველი თქვა წინადადება იყო უკვე იმაში კონგრესში. აქედან გამომდინარე ის რომ თქვენ ან მოსახლეს აღარ უწევს ფიქრი იმაზე თუ როგორ დაფაროს სესხი, ეს ნიშნავს მას მეტი თანხა აქვს სახში რომ თქვა ყოველდღიური მოხმარებისთვის გამოიყენოს. რაც ძალიან მნიშვნელოვანია კრიზისულ პერიოდში. გალტენ-დაგარტის შეფასება როგორი არის იგივე განაკვეთის უცვლელ დატოვებასთან დაკავშირებით და ცვლილება რომელიც შეეხო დაკრედიტების წესს. და პირველ რიგში უნდა ითქვას რომ ჩვენ რეგულარულ კონტაქტზე ვართ როგორც სამთავრობო სექტორთან ისე ეროვნულ ბანკთანაც და ანუ ჩართულები ვართ გადაწყვეტილებებში. ჩვენ ვემხრობით იმას რომ თქვა განაკვეთი არ შეიცვალა და ვხედავთ რომ ეროვნული ბანკი რეალურად ძალიან აქტიურად აკონტროლებს თქვა მდგომარეობას ბაზარზე რომ თქვა იგივე ინფლაციის ზრდა არ მოხდეს ჭარბი და თქვა იგივე ეროვნულ ბანკს განაცხადა რომ თუ გაიზრდება თუ შეიცვალა მდგომარეობა ბაზარზე ის მიიღებს სათანადო გადაწყვეტილებას. აქედან გამომდინარე ჩვენ ვემხრობით და მიგვეჩნია რომ სწორი იყო რომ ამ ეტაპზე არ მოხდა თქვა რეფინანსების განაკვეთის ცვლილება. მეორე მხრივ ძალიან პოზიტიური მოდის მესეჯები მოდის ეროვნული ბანკიდან რომ ის მზად არის რომ ბანკებს დაუდგეს ხარში და თქვა იგივე თქვა სარეზერვო ბუფერები შეამციროს იგივე უცხოური ვალუტის დაფინანსებაში თუ ეს საჭირო გახდა და რეალურად ხედავთ რომ რაღაც ერთობლიობა არის დღეს რაც აქამდე არ ქონია მგონი არასოდეს რომ ბანკი ეროვნული ბანკი და მთავრობა რაღაც ერთობლივად მუშაობენ რომ ჩვენ ყველა ხვდებით რომ ერთობლივი პრობლემა არის ეს არ არის გარკვეული სექტორის პრობლემა დღესდღეობით ეს არის ერთობლივი პრობლემა რომელსაც უნდა ყველა გავამოყოლოთ ამ პრობლემას ერთობლივად აქედან გამომდინარე რომ გონია რომ ის რომ არ გაჩნდეს ბაზარზე დაკრედიტების პრობლემა რომ მცირე ბიზნესი იქნება ეს თუ მოსახლეობა მას კონდეს წვდომადობა ფინანსებთან ესე უმნიშვნელოვანესი ამ პერიოდში და აქედან გამომდინარე რომ მგონი ყველაფერი უნდა გაკეთდეს რომ ეს უფრო გაიზრდოს რომ ეს წვდომადობა ბანკებს ასევე მნიშვნელოვანია ის რომ ბანკები მზად იყვნენ იმისთვის რომ ამ კრიზისულ მდგომარეობას მორგებოდნენ ოპერაციულად რაც საკმაოდ რთული სამუშაო იყო ბანკებმა გააკეთეს ძალიან დიდი ძალისხმევა იმაში რომ გადასულიყვნენ თქვა ძალიან ბევრი მუშაობს სახლიდან მაგრამ გახსნილი არის სერვის ცენტრები ყველა სერვისი მიეწოდება მოსახლეობას აქედან გამომდინარე ეს ძალიან მნიშვნელოვანია რასაც ბანკი ალბათ 10 წლის წინ არ იყო მზად დღესდღეობით ეს სერვისები გვაქვს ძალიან ბევრი გაკეთდა ბანკების მიერ ეროვნული ბანკის მიერ და ასე რომ თქვა გონია რომ მაქსიმალურად კეთდება ყველაფერი რაც შეიძლება დღეს კეთდებოდეს ალბათ რომ რაღაც ეს პერიოდი გადავლახოთ და უფრო რაღაც პოზიტიურ მასში გადავიდეთ. სად კეთდება არჩევანი, რომელი უნდა იყოს თქვენი აზრით პრიორიტეტი? ინფლაციის თემა თუ ეკონომიკური ზრდის წახალისება? იცით რა არის, რა თქმა უნდა, ინფლაცია დანიშნულოვანია, რომ არ გაიქცეს და თქვა იგივე ის გადაწყვეტილება, რაც მიიღო მთავრობამ, რომ თქვა რაღაც გარკვეულ პროდუქტებზე, რომელიც არის ყველაზე მოხმარებადი კონტროლი ხდებოდეს თქვა ფასების და არ მოხდეს ამ ფასების და ეს ერთ-ერთი მიმანიშნებელია იმისი, რომ მთავრობას და ეროვნული ბანკის ხდება რომ ინფლაცია დანიშნულოვანია. ამ ეტაპზე ჩემი აზრით ბრძოლა იმისთვის რომ ზრდა შევინარჩუნოთ ძალიან რთული იქნება, იმიტომ რომ ჩვენ არ ვიცით უბრალოდ რამდენი ხანი გაგრძელდება ეს, ძალიან რთულია განჭრიტო. უბრალოდ გონია რომ სტაბილურობა უნდა შენარჩუნდეს, რეალურად არ უნდა დავინახოთ რომ ნაკლებობა ან ლარის ან უცხოური ვალუტის შემოდინების აქედან გამომდინარე რომ ჩვენ თავიდანვე პირველი დღეებიდან ჩვენი რეკომენდაცია იყო როგორც გალტენ-დაგარტის კვლევების დეპარტამენტის რომ აუცილებელი იყო გახსნოდა წვდომა უცხოური ვალუტის დაფინანსებას და ეს იყო ჩვენი რეკომენდაცია მთავრობისგან და ეროვნულ ბანკთანაც რომ დაგვეწყო დროულად მუშაობა საერთო ინსტიტუტებთან რომ ყოფილიყო მზაობა რომ გარკვეულ პირობებში მოგვეზიდა ეს სახსრები, თან ეს არის სახსრები რომელიც არის სპეციალიზირებული იმ ქვეყნებისთვის, ვისაც დიდი, ასე ვთქვათ, ვიზა დიდი გავლენა აქვს ტურიზმს. და ვიცით რომ ამ სოფლიოში ტურიზმი ახლა ყველაზე ძალიან დარტყმის ქვეშ არის სექტორი. აქედან გამომდინარე მგონია რომ მნიშვნელოვანია რომ არ შეწყდეს, არ გაჩნდეს იმის შეგრძნება რომ ნაკლებობა ან დაკრედიტების ან სახსრების ხალხში, რომ ხალხმა შეძლოს მოხმარების გაგრძელება. ეს ძალიან მნიშვნელოვანია.
ფინანსებზე ხელმისაწვდომობის გარანტია და განწყობა, რომ სამედიცინო გამოწვევასთან გამკლავების პარალელურად ეკონომიკური შეფერხების სწრაფად აღმოფხვასაც შევძლებთ, ბევრ ერთობლივ სამუშაოზე იქნება დამოკიდებული. დღეს ეს არ არის მხოლოდ საბანკო ან რომელიმე სხვა სფეროს გამოწვევა. ჩვენ ყველას ერთი პრობლემა გვაქვს, გითხრათ შარიკაძემ და დიახ, ყველა ტიპის თუ ზომის ბიზნესის საჭიროებას მოვიკითხავთ საქმიანი დილის ფარგლებში და საქმის კურსის ეთერებში. დავით ბაბიაშვილი უნდა შემოგვიერთდეს ახლა უკვე ეთერში, რომელიც აუდიტორული კომპანია კრესტონ ბაბიაშვილის მმართველი პარტნიორია. მოგესალმებით ბატონ დავით. მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. თქვენ ძალიან ბევრ კომპანიასთან გაქვთ მუდმივი კომუნიკაცია, ძალიან ბევრ კომპანიის ფინანსურ მდგომარეობას იცნობთ კარგად და დღევანდელ ვითარებაზე მინდა კითხოთ. ბოლო ერთი თვის მონაცემებს თუ შეგვიძლია ჩავხედოთ, რა ტიპის კომპანიები არიან ყველაზე კრიტიკულ მდგომარეობაში და რა საჭიროებების წინაშე დგანან თქვენი გადმოსახედიდან რა უნდა იყოს იმ გეგმაში მათთვის გათვალისწინებული, რომელსაც მთავრობა ანტიკრიზისულ გეგმად წარმოგვიდგენს. მოგესალმებით დილა მშვიდობის მადლობა ჩართვისთვის და მოწვევისთვის. ჩემის აზრით ყველანი ვთანხმდებით იმაში, რომ მთავარი ამოცანა რაც ქვეყნისთვის დღეს შეიძლება იქნას დასახული არის ის, რომ რამდენი ხანის დაჭირდება ამ კრიზისულ პერიოდს, ეს იქნება 1 თვე, ეს იქნება 3 თვე, თუ ეს იქნება 6 თვე, ანუ პრობლემა სწორედ იმაშია, რომ რამდენი ხანი გაგრძელდება ეს ყველაფერი ზუსტად არ არის ცნობილი. აი დაახლოებით 3 თვიანი პერიოდი რო ავიღოთ, კომპანიებმა შეძლონ და გადარჩნენ ამ პერიოდში, რომ დაუშვათ ამ კრიზისული პერიოდის გავლის შემდგომ კომპანიები გადარჩნენ, მათ შეინარჩუნონ თანამშრომლების ძირითადი ნაწილი და გააგრძელონ თავისი ეკონომიკური საქმიანობა. ჩემი აზრით, ყველა ზომა, რაც მთავრობისგან უნდა იქნას მიღებული ამ პერიოდში, უნდა იყოს ამისკენ მიმართული. და ჩვენ შეგვიძლია ჩავშალოთ აი მიმართულებებად რა შეიძლება გაკეთდეს ამისათვის, რომ კომპანიებმა გააგრძელონ თავისი ეკონომიკური საქმიანობა. რა თქმა უნდა, აი ითქვა და ისევ კვლავ გავიმეორებ მეც, რომ ერთ-ერთი ყველაზე რთული ვითარება, ერთ-ერთი ყველაზე ესეთი კრიტიკული ნაწილი, ესე რომ ვთქვათ, კომპანიების საქმიანობის არის მათი სახელმწიფო ვალდებულებები. მე ვიტყოდი ესეთნაირად, აი პირველი ტალღა თანამშრომლების გათავისუფლების, რაც ჩვენ ფაქტიურად ვიხილეთ უკვე, ეს არის მხოლოდ დასაწყისი ალბათ. ანუ მარტის თვეში კომპანიებმა რაღაც სავარაუდო გათვლები გააკეთეს და სავარაუდო მიახლოებითი გათვლებიდან გამომდინარე, ეს იყო პირველი რეაქცია კომპანიების და როგორც ცნობილია, თქვენს ეთერშიც ისაუბრა ბევრი სხვა ბიზნესის წარმომადგენელმა იმასთან დაკავშირებით, რომ მათ მოუწიათ თანამშრომლების გათხოვნა სამსახურიდან. ყველაზე კრიტიკული ჩემი აზრით იქნება შემდგომი თვეები ასევე. ჩვენ აი აპრილის პირველი კვირების შემდგომ ალბათ უნდა ველოდოთ მეორე ასეთ ტალღას და თუ ბიზნეს დღესვე არ ეწოდინება ის საგადასახადო შეღავათები, რასაც მთავრობა მას მისცემს, იგივე ამ სახელმწიფო ვალდებულებების შემსუბუქების ნაწილში, ბიზნესი თავის გადაზღვევის მიზნით, ანუ მას მოუწევს ასევე თანამშრომლების გათავისუფლება და ჩემი აზრით, ანუ აი დღესვე მთავრობა უკვე უნდა მუშაობდეს იმაზე, რომ ბიზნეს წინასწარ უთხრას მინიმუმ 3 თვე, რომელიც უნდა გადარჩეს. დავით, რასაც თქვენ ბრძანებთ, რაც ასე ვთქვათ, მოვინიშნეთ, ეს არის ის კრიტიკული პერიოდი, რომელსაც თქვენ მნიშვნელობა არ აქვს, როგორ განვითარდება ეს სრულად გეთანხმებით უპროგნოზო მოვლენები, ანუ დასასრული მისი არ ჩანს, უნდა იყოს გადაზღვეული. არსებობს თუ არა თქვენგან პროფესიული რეკომენდაციები, რა შეიძლება იქნას გათვალისწინებული, აი ესეთი სხარტი მონათვალი რო გავაკეთოთ, ეს უნდა გავცელდეს ეს რეკომენდაციები ნებისმიერი ტიპის ბიზნესზე, თუ აი ესეთ მრავალფეროვან, თქვათ, სხვადასხვა საქმიან კლასტერებზე, მცირე, საშუალო, მსხვილ კატეგორიის ბიზნესებზე, თუ გასაჭირი საერთოა და შესაბამისი მიდგომებიც უნდა იყოს საერთო. კი ბატონო, მოგახსენებთ. პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ ის შეღავათები, რაც გაჟღერდა, არანაირად არ არის საკმარისი ბიზნესთვის, საუბარი არის დღგ-ს ზედმეტობის დაბრუნებისთვის, რაც ლიმიტის გაზდაზე და ჩემი აზრით ეხა აქ სერიოზული არ არის საერთოდ ამ თემაზე საუბარი, იმიტომ რომ ეს მხოლოდ იმ ბიზნესებს შეეხება, ვისაც აქვს ეს ზედმეტობა და კომპანიების დიდ ნაწილს ეს ზედმეტობა საერთოდ არ აქვს. მე გამოვყოფდი შემდეგი მიმართულებით შეღავათებს. პირველი ეს არის სახელმწიფო ვალდებულებების, ანუ სახელმწიფო ხარჯის შემცირების მიზნით. აუცილებელი არის, აი თუნდაც თვეების მიხედვით დაუშვათ და შეიძლება მივაბათ ეს ჩვენ საგანგებო მდგომარეობას,
გათავისუფლება საშემოსავლო გადასახადისგან, არა გადავადება დაუშვათ, თუნდაც გათავისუფლება, თუნდაც აი გარკვეული პროცენტით შემსუბუქება და ამას ჩვენ უნდა მივაყოლოთ აუცილებლად საპენსიო შენატანების გადახდისგან გათავისუფლება, საერთოდ უნდა გაიმართოს დისკუსია დაუშვათ საპენსიო რეფორმასთან დაკავშირებით, როგორც წარიმართა ის ერთი წლის თავზე ჩვენ ვნახეთ იგივე ინფლაციის ტემპები ქვეყანაში და ანუ აქედან გამომდინარე დისკუსია უნდა გაიმართოს საერთოდ ამ საპენსიო რეფორმასთან დაკავშირებით მომავალში, თუმცა ამ კრიზისულ პერიოდში როგორც მინიმუმ გადავადება უნდა მოხდეს, ანუ ესე იგი როგორც ვთქვით, ან დროებით შეჩერებას გულისხმობთ თქვენ აუცილებელ პირობად და ფიქრობთ, რომ მსჯელობა გასამართი არის საერთოდ გაუქმებასთან დაკავშირებით? რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ჩვენ ვნახეთ, რომ ერთი დღის განმავლობაში 21 თუ 22%-ით გაუფასურდა ეროვნული ვალუტა, ანუ ამ პირობებში ძალიან ბევრ კითხვის ნიშნებს აჩენს ეს ყველაფერი, რომ მომავალში ის თანხები, რაც დაეზოგება ფიზიკურ პირებს ანგარიშზე, ის რამდენად იქნება მათთვის, ესე რომ ვთქვათ, ხელსაყრელი ამ ფორმით დაგროვილი თანხებით სარგებლობა საპენსიო ასაკში. დავით, საშემოსავლო გადასახადების გადავადება და საპენსიო სისტემის ასევე შენატანების თემა. ორი უმთავრესი საკითხი, რაც თქვენ გამოყავით ამ კრიზისულ ვითარებაში, ხომ არ არის თქვენ ჩამონათვალში კიდევ ღონისძიებათაგანი, იმიტომ რომ ჩვენ ველით რომ უახლოეს საათებში ან დღეებში მთავრობა ამ გეგმას წარმოადგენს და ვიცი რომ ისინი თვალყურს ადევნებენ სხვადასხვა რეკომენდაციებს და ხომ არ არის კიდევ დამატებით ღონისძიებათაგანი შესათავაზებელი კრესტონ პაპიაშვილისგან. მოგახსენებთ ასევე ანუ იმ ბიზნესებისთვის და იმ ბიზნეს სექტორებისთვის, ვისაც დიდი ქონება გააჩნია, იგივე დაუშვათ ტურიზმი, ეს არის დაუშვათ სასტუმროების ბიზნესი და ასე შემდეგ, ანუ მათთვის გარკვეული ტვირთი არის ასევე ქონების გადასახადის თანხების გადახდა, აი ხა მიმდინარე გადასახდელების საავანსო იქნება 15 ივნის და რა თქმა უნდა გადაიხედოს ქონების გადასახადის საკითხი, ანუ ჩვენ თუ ტურიზმზე და დაუშვათ რაღაც სასტუმროების ბიზნესზე ვლაპარაკობთ, იქ ფაქტობრივად საშემოსავლოს თემა საერთოდ აღარ ადგას, ხო? ანუ ამ კომპანიების შემოსავალი არის 0, თანამშრომლები ფაქტობრივად აღარ აყავთ და მათთვის რო ცალკე დამატებით შეღავათებზე ვისაუბროთ, ანუ ქონების გადასახადის საკითხი უნდა იქნეს ასევე, ესე რომ ვთქვათ, გადახედილი და სექტორულად ეს ყველაფერი ჩაშლილი და ესე რომ ვთქვათ, შეღავათები უნდა იქნეს დაწესებული ამ ნაწილში. გარდა ამისა, მე ვფიქრობ, რომ ეხლა გვესმის, რომ დღგ არის ძალიან ქვეყნისთვის მნიშვნელოვანი გადასახადი, მაგრამ აი სექტორულად იმ ბიზნესებისთვის, ვისაც ძალიან ძიმე, ვინც დღემ საქმიანობს, ანუ არ არის გაჩერებული, მაგრამ ძალიან ძიმე პირობებში უწევს მუშაობა, შეიძლება განვიხილოთ დღგ-ს გადავადების საკითხი, ანუ გვესმის, რომ ეხლა ყველა გადასახადისგან ვერ გათავისუფლდება ფიზიკური პირები და ბიზნესი, მაგრამ გარკვეულწილად შეიძლება გადასახადის გადავადების საკითხი დადგეს და ეს ყველაფერი უნდა იქნეს დათვლილი თანხაში, თუ საჭირო არის ამისთვის უნდა იქნას ესე რომ ვთქვათ, ბიუჯეტის ხარჯითი ნაწილი არსებითად შემცირებული, იგივე თუნდაც ინფრასტრუქტურული პროექტები დროებით უნდა იქნეს გაჩერებული და საერთოდ მე ვფიქრობ, რომ რაღაცა ეფექტიანობის აუდიტი საკითხი ჩაატაროს დაუშვათ იგივე სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა და აი ან რაღაც კომპანია დავიხირაოთ დაუშვათ, რომელიც სახელმწიფო სტრუქტურებში ამ სტრუქტურების ეფექტიანობის აუდიტს ჩაატარებს და ის საშუალებები რაც ახლავს ბიუჯეტის გამონთავისუფლების ნაწილში დაუშვათ, აი ჩვენ მე ვფიქრობ, თავისუფლად შეგვიძლია განვიხილოთ ბოლო 5 წლის განმავლობაში შექმნილი რაღაცა სიპების თუ ეს ხარჯების შემცირების კუთხით ბრძანებთ, ხო? ბატონო? ხარჯების შემცირების კუთხით ბრძანებთ, ხო? მე ვფიქრობ, ისეთი სამსახურები, როგორც არის შრომის ინსპექცია, დაუშვათ, საპენსიო სააგენტოზე ვისაუბრეთ, ანუ გვესმის, რომ ამ სამსახურების მუშაობა გრძელვადიან პერიოდში ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ ძალიან ბევრი სიპის საქმიანობა, ჩემი აზრით, შეიძლება გადაიხილოს. ამ თემებზე, რაც ბიუჯეტის შემცირებას ეხება, ჩვენ კიდე ცალკე გეგმავთ უკვე შემდეგ კვირაში და საინტერესო იქნება დათოს მოსაზრებები აქაც. პუნქტობრივად შაშად ყველა მიმართულებით საუბარი. მადლობა ბატონ დავით, მადლობა ჩართვისთვის. მადლობა თქვენ. მადლობა დავით პაპიაშვილს, კრესტონ აუდიტორული კომპანია კრესტონ პაპიაშვილის მართველი პარტნიორი გვერდებოდა საქმიანი დილის ეთერში. კორონას ეფექტი ზოგიერთ ბიზნესზე პირდაპირ იქნება, ზოგზე ირიბი და შედარებით გრძელ ვადაში გამოხატული. მიუხედავად იმისა, რომ
რის წინაშე დგას დღეს მთელი მსოფლიო, ყოველთვის უცნობი და ახალი არის ვირუსი, რომელიც პანდემიის მიზეზად იქცა. ეკონომიკური პროცესების მეხსიერება პრაქტიკული მაგალითებიდან და თეორიებიდან ფაქტობრივად მის წინააღმდეგ და გასამკლავებლად არ არსებობს. და მაინც არსებობს შესაძლებლობა ზოგიერთი სფეროს განსაკუთრებით გაჭირვების შემთხვევაში ვიცოდეთ რა ელოდებათ მათ. მათ შორის სამშენებლო ბიზნესი ალბათ ერთ-ერთი პირველია კორონა ბიზნესების სექტორის მიხედვით და პრობლემა, რომელთან გამკლავებაც ყველას დასჭირდება. თათია ჩაფრიჩაძე შემოგვიერთდება რამდენიმე წუთში ეთერში საინტერესო მიმოხილვით და უმასპინძლობ გეგა თოფაძეს სამშენებლო კომპანია ბალავარის გენერალურ დირექტორს. საინვესტიციო ბანკმა გალტენ ტაგარტმა კორონავირუსისა და გლობალურად ნავთობის ფასების ვარდნისაგან გამოწვეული ეკონომიკური შოკის საქართველოს ზეგავლენის შესახებ მიმოხილვა გამოაქვეყნა. მასში ბევრ სხვა საინტერესო ინფორმაციასთან ერთად ეკონომიკის ის სექტორებიც არის გამოყოფილი, რომელზეც COVID-19-ის მოკლე და გრძელვადიან პერიოდში დადებითი და უარყოფითი ზეგავლენა იქნება. დეტალებით და ბიზნესის პოზიციებით თათია ჩაფრიჩაძე გვერდება ეთერში. თათია, დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა. დიახ, გალტი ოპტიმისტურ, შუალედურ და პესიმისტურ სცენარებს განიხილავს. მიმოხილვაში ბანკი ამბობს, რომ უკეთეს შემთხვევაში ვითარება მაის-ივნისიდან გამოსწორდება და ამ შემთხვევაში ეკონომიკური ზრდა განახევრდება. შუალედური სცენარით შემოდგომაზე ვირუსის მეორე ტალღა გავრცელდება და ქვეყანაში რეცესია და 2.7%-იანი ეკონომიკური ვარდნა იქნება. ყველაზე უარესი პროგნოზით კი 2020 წლის ბოლომდე ვითარება არ გაუმჯობესდება. ამ შემთხვევაში ქვეყანაში 6%-იანი ეკონომიკური ვარდნაა მოსალოდნელი. რაც შეეხება სექტორების მიხედვით დაყოფას, გალტი ამბობს, რომ თუკი ტურიზმის, რესტორნების, სავაჭრო ცენტრების, ტრანსპორტისა და გართობა-დასვენების სექტორზე არსებულმა კრიზისმა მყისიერი ნეგატიური ეფექტი იქონია, მშენებლობის, საფინანსო, უძრავი ქონების, ვაჭრობისა და განათლების სექტორებზე არსებული შოკი გარკვეული შეყოვნების შემდეგ გადავა, ხოლო დადებითი პროგნოზის ჯანდაცვაზე, ფარმაციაზე, ელექტრონულ ვაჭრობაზე, სოფლის მეურნეობაზე, კომუნიკაციებსა და შიდა ტურიზმზე აკეთებს. მოლოდინებზე საუბრისას ბიზნესმენი ცეზარ ჩოჩელი შეიძლება ითქვას, რომ პესიმისტურ გათვლებს აკეთებს და აცხადებს, რომ წელი ბიზნესისთვის და შესაბამისად ქვეყნის ეკონომიკისთვის უმძიმესი იქნება. მისი ვარაუდით ეკონომიკა არ გაიზრდება, მდგომარეობას კი ტურიზმიდან და გზავნილებიდან დრამატულად შემცირებული შემოსავლები და ასევე ინვესტიციების კლება დაამძიმებს. არსებულ ვითარებაში ყველაზე მტკივნეულად ის ეროვნული ვალუტას გაუფასურებას ასახელებს, რომლის არაპროგნოზირებადობის გამო კომპანია გადაწყობის გეგმის შემუშავებასაც კი ვერ ახერხებს. აქვე ჩოჩელი აცხადებს, რომ მიუხედავად იმისა, რომ წარმოების თვითღირებულება უკვე გაიზარდა, პროდუქციის გაძვირებას და თანამშრომლობის გათავისუფლებას ამ ეტაპისთვის არ გეგმავს. ჭკუის სწავლა ყველაზე ადვილია და სხვისი დარგება რა. დღეს ამ ეტაპში ჩვენი ქვეყანა არ არის იმ მდგომარეობაში, რომ ერთმანეთს ჭკავარიგოთ. ჩემი აზრით ყველაზე უმჯობესია შეიქმნას სერიოზული ჯგუფი, რომელიც იქნება დაკომპლექტებული ეკონომიური გუნდიდან, იქნებიან სადაც შევლენ ყველა სფეროს წარმომადგენლები, რომ რეალურად სურათი დავდოთ. თორე დღეს მე არ შემიძლია ჩვენი დარგის წარმომადგენლების სახელით რომელიმე სხვა დარგზე გავაკეთო რჩევები, რომ რა სჭირდება. დაუშვათ ამai თუ ამ მიმართულებითაც ვმუშაობთ ახლა დღეს ჩვენ რა გვჭირდება და რა არის საჭირო. მე ვფიქრობ, რომ რაღაც პერიოდის განმავლობაში ალბათ აუცილებელი იქნება გადავადება, გადასახადების. დამუსავალ წერტილად მე ამ სიტუაციიდან გამოსავლის ვხედავ, რომ რაც შეიძლება მეტად უნდა შევუწყოთ ხელი ადგილობრივი წარმოების განვითარებას, რომ რაც შეიძლება მეტი პროდუქტი შევქმნათ ადგილზე, რომ რაც შეიძლება ნაკლებად ვიყვეთ უცხოურ პროდუქციაზე დამოკიდებული და შესაბამისად რაც შეიძლება ნაკლებად მოხდეს სავალუტო რესურსის გადინება ქვეყნიდან. ლარის კურსი პრობლემაა კომპანია კულასთვისაც, სადაც ამბობენ, რომ აუცილებელია ხელისუფლებამ ეროვნული ვალუტის მდგომარეობაზე იზრუნოს, თუმცა მიუხედავად არსებული ვითარებისა, საკონსერვო ქარხნის დირექტორი ვანო გოგლიძე ამბობს, რომ ფასების გაზრდა მაისამდე არსებული მარაგების გათვალისწინებით არ იგეგმება. რაც შეეხება დღეს არსებულ ვითარებას, ეს რეალურად ის სექტორია, რაზეც მოთხოვნა არათუ შემცირდა, არამედ გაიზარდა კიდეც. გოგლიძის ინფორმაციით, მაგალითად, ხორცის კონსერვებზე 150%-იანი ზრდა აქვს. მოლოდინებზე საუბრისას ამბობს, რომ გადამწყვეტი ამ შემთხვევაში ბუნებრივი პირობები და ფერმერების აქტიურობა იქნება, რაც შემდგომში ფასებზეც მოახდენს გავლენას. შენ პროდუქციის გაგრძელებაზე ლაპარაკი არ აქვს. ამ სიტუაციიდან გამომდინარე რაც ვაპირებთ გაგრძელებას, ისედაც არ ვაპირებთ ისწავლე მარაგები გვაქვს. ეს მარაგები ვეყოფა მაისის ბოლომდე. ჩემი განსაკუთრება თუ ყველაფერი არ გავიდა, ციფრები არის, მოხალისო დიდი ციფრები და ალფაბეტის ეკვა.
წლევანდელი წელი უნდა იყოს საიმოსავლიანი წელი. უქერვებსაც ხეს შეუწყობენ, რომ დამუშავდეს ეს ბაგები და დამუშავდეს ეს დაფოთები. მე მგონი, რომ ჩვენ სოფლის მეურნეობაში დიდი პრობლემები არ იქნება. ბიზნესმენი ლაშა პაპაშვილი კი ჩვენთან საუბრისას აცხადებს, რომ მომდევნო 2 წლიან პერიოდში მეორადი და მით უფრო ფუფუნების საგნებზე მოთხოვნა გაქრება და ეს კლება შეაწუხებს არა მხოლოდ საქართველოში არსებულ ბიზნესებს, არამედ მთელს მსოფლიოს. პაპაშვილი მიიჩნევს, რომ ხსნა შეიძლება ითქვას, რომ სოფლის მეურნეობაშია და მთავრობამ ეკონომიკური პოლიტიკა უნდა დაგეგმოს იმგვარად, რომ ის მის განვითარებაზე იყოს ორიენტირებული. ფარმაციას არ ამგონია, რომ ძალიან წარმატებული იყოს. ნიშნულოვანი ვარდნა იქნება ეს არ ნიშნავს რომ რაღაც პირველადი საჭიროების თავის კივილიზე რაღაც ამალი შეიძლება ისე იყოს მოთხოვნადი, მაგრამ ნიშნულოვანად შემცირდება ჩემის აზრით. ხოლო სოფლის მეურნეობა რჩება რა, რაც არის ნიშნულოვანი და ამაზე უნდა გააკეთოს აქცენტი ქვეყანამ. ხა არ არის საუბარი ახალ ბინებისზე და თუნდაც იპოთეკურ დაკრედიტებაზე, მორგიჯ ლონებს ასაც ვიზახოთ ამას. ცოტა ხანი დავიწყოთ ამის შესახებ ადამიანებს ეს ამაზე თუნდაც ძალიან პატარა სახლებში რომ ცხოვრობდეთ უახლოესი 2-3 წელი არ ექნება ცურვილი გაადიდნენ თავიანთი ფართები იცხოვრებენ როგორც ცხოვრობენ ისე გააგრძელებენ ამიტომ თავი არ უნდა მოვიტყუოთ არ ექნება აქ არაფერი ზრდა კი არა პირიქით შიდა ტურიზმის მიმართულებით მოსალოდნელ დადებით ეფექტს აფასებენ სათავგადასავლო ტურიზმის განვითარების ასოციაციაში. ჯონი კაპანაძე ამბობს, რომ იქიდან გამომდინარე, რომ ამ შემთხვევაში აქტიური სეზონი ზაფხულიდან იწყება, ჯავშნები ჯერჯერობით არ გაუქმებულა, რაც შეეხება მოლოდინებს ასოციაციაში თვლიან, რომ ეს პირდაპირ პროპორციულად გლობალურ სიტუაციაზე იქნება დამოკიდებული. პრეზიდენტი საფრანგეთი, ესპანეთი ეს ის ქვეყნებია, რომელი ქვეყნებისკენაც ჩვენს თანამოქალაქეებს მიუწევთ გული და იქ მოგზაურობენ, ხო და აქედან გამომდინარე მე ვფიქრობ, რომ ძირითადად არის დამოკიდებული იმაზე, შიდა ქვეყნის შიდა ტურიზმის ესე ვთქვათ, დადებით კონტექსტში განვითარება თუ ფრენები, საერთაშორისო ფრენები არ იქნება. მე პირადად მაქვს შეკვეთები საფეხმავლო ტურებზე, საქართველოს სხვადასხვა ტერიტორიებზე, ასევე მაღალმთიან რეგიონებში, სვანეთში, თუშეთში, ხევსურეთში, ყაზბეგში, მაგრამ ესე ვთქვათ, ჩემი შეკვეთები ჯერ არ გაუქმებულა, რადგან ჩვენ ვიწყებთ როგორც გითხარით აქტიურ სეზონს ივლისიდან. საინვესტიციო ბანკი არსებულ ვითარებაში სახელმწიფოს აქტიური ფისკალური და მონეტარული ზომების გატარებისკენ მოუწოდებს, მათ შორისაა საპენსიო შენატანების დროებით შეჩერება, რეგულაციების შერბილება, მოსახლეობისთვის სოციალური ვაუჩერების დარიგება და საბანკო რეგულაციების გამარტივება. მადლობა თათიას. თათია ჩაფიჩაძე იყო ეს, რომელმაც სხვადასხვა სექტორის შეფასებები გაგვაცნო კორონავირუსიდან გამომდინარე იმ გეგმებზე და პერსპექტივებზე, რაც შეიძლება მათ პრაქტიკაში ჰქონდეთ გათვალისწინებული. მარტივი არ იქნება სამშენებლო სექტორისათვის იმ გამოწვევებისა და პრობლემების გადალახვა, რომელიც ამ სექტორს ყველაზე ოპტიმისტური სცენარის შემთხვევაშიც კი გარდაუვლად ელოდება. ვითარება ამ კვარტალშიც პოზიტიური პროგნოზების საშუალებას ნამდვილად არ იძლევა, თუმცა მაინც უნდა მოვიკითხოთ დღეს არსებული სიტუაცია და საჭიროებები, რომელიც კომპანიებს დღეს უდგათ. გეგა თოფაძე სამშენებლო კომპანია ბალავარის გენერალური დირექტორი გვერდება საქმიანი დილის ეთერში. მოგესალმებით ბატონ გეგა, მადლობა ამის რომ გვერდებით. ვიდრე მომავალზე ვისაუბრებთ, რომელიც არც ისე პერსპექტიული ჩანს ამ გადმოსახედიდან, ყოველ შემთხვევაში ჯერჯერობით საინვესტიციო ბანკების გათვლები იქნება ეს თუ სხვა ბიზნესის წარმომადგენლების შეფასებები, თქვენი დღევანდელი მდგომარეობა, თქვენი ბიზნესის დღევანდელი მდგომარეობა და გამოწვევები რის წინაშეც დგახართ, რას უკავშირდება და ერთი თვის გადმოსახედიდან რამდენად დიდი შეიძლება იყოს ზარალი კომპანიისათვის? მოგესალმებით, მშვიდობიან დილას გისურვებთ. დიდი მადლობა მოწვევისთვის და პირდაპირ ეთერში ჩართვისთვის. მოკლედ მოგახსენებთ ახლა ჩვენი კომპანიის მიმდინარე პროცესს თუ სად ვართ, როგორ ვართ. რეალურად გეგმა გრაფიკი გაკვეთებული გვაქვს ჩვენ წლის ბოლომდე, რათა მზად ვიყოთ ამ გამოწვევების წინაშე. გვაქვს ორი ძირითადი ამოცანა ამ ეტაპზე. პირველი ამოცანა ეს არის ჩვენი მიმდინარე პროექტები, რაც გვაქვს, ანუ სრულად დასრულება და ჩვეულ რეჟიმში გაგრძელება. იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ გვაქვს ძალიან დიდი ვალდებულებები და პასუხისმგებლობა ჩვენი მომხმარებლის წინაშე და არის ნდობა და რეპუტაციული საკითხი. აქედან გამომდინარე, ეს კითხვის ნიშნის ქვეშ არ დგას და ვაგრძელებთ ყველა მიმდინარე პროექტებს. რაც შეეხება მეორე ძირითადი ამოცანა, ეს არის ჩვენი ადამიანური კაპიტალი, იმიტომ რომ ეს არის ჩვენი ძირითადი აქტივი და მაქსიმალურად მუშაობთ იმისთვის, რომ აბსოლუტურად ყველა შევინარჩუნოთ. ჩვენ ყავს დაახლოებით
200-ზე მეტი თანამშრომელი და მუშაობთ 24 საათის განმავლობაში. ანუ თქვენი პროექტები გაჩერებული არ არის დღეს? ამ ეტაპზე არ არის გაჩერებული, არც გეგმავთ და გრძელდება. ამ პროცესებს ხელს უწყობს ის ერთი საკითხი, რომ ყველა მიმდინარე პროექტი რაც გვაქვს არის დაახლოებით 70%-ზე მეტი უკვე შესრულებული და არის დარჩენილი პატარა პორცია, ესე რომ ვთქვათ, სამუშაოების. აქედან გამომდინარე პროექტები მიმდინარეობს. იყო შიშები მათ შორის მოსახლეობის მხრიდან, რომ აი 2008 წელს როდესაც ადარებდნენ ხოლმე სამშენებლო და ადარებენ დღესაც სამშენებლო სექტორის შესაძლო გამოწვევებს, იმ პერიოდში სწორედ სამშენებლო სექტორის ამ პრობლემა გამოიწვიეს, რომ ბევრი ასაშენებელი კორპუსი დარჩა იმ მდგომარეობაში, როგორიც იყო და ზოგ შემთხვევებში საერთოდ ვალდებულებების შეუსრულებლობა დღემდე მოუგვარებელია. ფიქრობთ თუ არა, რომ თქვენი კომპანიის მაგალითზე ასეთი რისკები შეიძლება დადგეს თუნდაც სხვა კომპანიებში? თქვენ კი აღნიშნავთ, რომ 70% დასრულებული გვაქვს, მაგრამ სხვა სიტუაციაში რო იყოთ, აი მაგალითად ახლა რომ იწყებდეთ რომელიმე პროექტის მშენებლობას და გეგმები რაც თქვენ გაქვთ, რა ბედის წინაშე არიან ისინი? მოგახსენებთ, ეხლა როგორ არის, ანუ ჩვენი მოლოდინი ზოგადად ბაზარზე სამშენებლო სექტორში არის შემდეგი, მიწოდება ყველა ვარიანტში რჩება იგივე, რაც შეეხება მოთხოვნის ნაწილს. ვფიქრობთ, რომ შემცირდება, აქ არის გარკვეული მიზეზები, COVID-19-თან დაკავშირებული ბჭყალებში პანიკური შიში და დანაზოგი ხალხს რაც აქვს, ცდილობს რომ ნაკლებად დახარჯოს. მეორე თემა არის სავალუტო კურსი არის ძალიან მაღალ ნიშნულზე. და ასევე რიტეილის ნაწილში, როგორც გვაქვს ჩვენ უკვე ინფორმაცია ჩვენი მომხმარებლებისგან, არის გარკვეული საბანკო, ესე რომ ვთქვათ, ხისტი პოლიტიკა და არის შეზღუდვები სესხებთან დაკავშირებით. ანუ ეს მოთხოვნა თავისთავად იქონიებს გავლენას ფასებზე, ზონების მიხედვით ცალსახად განსხვავებული იქნება ფასების კლება და ამას ვნახავთ, ჯერ არ გვაქვს, იმდენად ახალი არის ეს მოვლენა, რომ არ გვაქვს არანაირი ინფორმაცია, არანაირი დატა, რადგან შევძლებთ ჩვენ რაღაც ანალიტიკის გაკეთებას. აქედან გამომდინარე, ეს ზოგადი მდგომარეობა და ეს რთული ვითარება ვფიქრობ, რომ ზეგავლენას მოახდენს და არის საშიშროება, პირობითად თუ რაღაც ახალი მშენებლობა არის დაწყებული, ან კომპანიები აპირებენ ეხლა ინვესტიციის გაკეთებას, თავისთავად არსებობს. ჩვენ ნაწილში რაც შემიძლია ვთქვა, ჩვენ გვაქვს ესე რომ ვთქვათ, pipeline-ში 2 მსხვილი პროექტი, რომელზეც აქტიურად მუშაობდით და ამ ეტაპზე ახალი ინვესტიციებისგან თავს ვიკავებთ ჩვენს ველოდებით ამ პერიოდს, მაგრამ გრძელდება ყველა მიმდინარე პროექტი. და ბოლო კითხვა, თქვენი სექტორისათვის გასაგებია, რომ მომხმარებლის ჩვევის გადაწყობა ძალიან გართულდება და მით უმეტეს, როდესაც ასეთი რთული თვეები გველოდება წინ, ალბათ მოთხოვნა თავისთავად და ბუნებრივად ვეღარ იქნება იმ ტემპის, როგორცაც თქვათ თქვენ ამ წელს გეგმავდით, მაგრამ იმისთვის, რომ ბიზნესმა შედარებით ადეკვატურ რეალობაში მოიყვანოს წელი ბოლოში, რას ისურვებთ, რომ თქვენი მიმართულებით გათვალისწინებული იყოს იმ ანტიკრიზისულ გეგმაში, რომელიც მთავრობას უნდა ჰქონდეს? კი ბატონო, მოგახსენებთ, მადლობა, საინტერესო კითხვა არის. ანუ ამას გავყოფ ორ ნაწილად, თუ შეიძლება. პირველი ავიღოთ სახელმწიფო ნაწილით, აი ჩვენთვის ის დანაკლისი რეალურად რაც გვექნება გაყიდვებიდან, სახელმწიფოს თანადგომა იქნება უმნიშვნელოვანესი და პირველი რაც ალბათ ესე იგი მოლოდინი გვაქვს და გვინდა რომ სახელმწიფო დაგვეხმაროს არის მაქსიმალურად ბევრი ინფრასტრუქტურული ტენდერის გამოცხადები და თანაბრად გადანაწილებით კომპანიაზე, რათა ჩვენ შევძლოთ მუშაობა და დამატებითი ფულადი ნაკადის გაჩენა, ესე რომ ვთქვათ, კომპანიაში. რაც შეეხება DGG-ს ბიუჯეტის გაორმაგებას, დაბრუნებას, მის შემცირებას და ასე შემდეგ, ანუ ჩვენ მზად ვართ, ჩვენ კოლეგა პარტნიორთან და დავждეთ სახელმწიფოსთან ერთად და გავიაროთ სხვადასხვა პაკეტების სტიმულის, ეს ბევრნაირი კომბინაცია შეიძლება იყოს. რაც შეეხება საბანკო კუთხით, მე მესმის ძალიან კარგად რისკების მართვის კუთხით და ბანკის მიდგომა, იმიტომ რომ კიდევ ვიძახი, кейსი არის იმდენად ახალი, არც ბანკს არ აქვს გამოცდილება და არავის, ანუ გლობალური მასშტაბით, რომ ამ გამოწვევას უპასუხოს რაღაც კონკრეტული პასუხით, თუმცა ვისურვებდით, რომ ფინანსირების ნაწილში, პირველი კორპორატიულის ნაწილში, სათითაოდ იქნას გავლილი კომპანიების მიმდინარე პროექტები, აი მაგალითისთვის გეტყვით, არის დაუშვათ კომპანიები, რომელსაც პროექტები აქვს ეხლა დაწყებული, არის რომელიც უკვე ამთავრებს და 4
40%-ზე მეტი აქვს შესრულება. ცალკეულად უნდა იქნას განხილული მათი დაფინანსება, ეს ერთი ნაწილი და რიტეილის ნაწილში ვისურვებდით და ვიმედოვნებთ, რომ არ იქნება სრული ბლოკადა მომხმარებლის ცეცხლზე გადაყვანით. ჩვენ კომპანიებს გვაქვს დეველოპერებს შიდა უპროცენტო განვადება და ამის შემდეგ გადადიან მომხმარებლები საბანკო ცეცხლებზე. თუ მოხდება ამის სრული ბლოკადა და ბანკი შეწყვეტს რიტეილის ნაწილში იპოთეკური ცეცხლების გაცემას, ძალიან დიდი დარტყმა იქნება სამშენბო და დეველოპერების პროცესი როგორ იქნება? ჩვენ შევეცდებთ, რომ ყველა სექტორისაგან მოვიკითხოთ შესაბამისად ჯაჭურად როგორი არის მათი პასუხები ამ საკითხებზე. მადლობა ჩართვისთვის. ვიქნებით ხაზზე და ყველა განახლებულ ინფორმაციასთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, გვექნება კომუნიკაცია და მიუძღვით ინფორმაციას ჩვენს მკითხველებსა და მაყურებლებს. გიგა თოფაძე, სამშენებლო კომპანია ბალავარის გენერალური დირექტორი გვერდებოდა საქმიანი დილის ეთერში. მადლობა მას ჩართვისთვის. საქმიანი დილის ანალიტიკას ბლოკით ცხადია კორონავირუსის კონტექსტის შესაბამისი იქნება. ელენე კვანჭილაშვილი პანდემიის მთავარ მოქმედდა ამ დრომდე ამოუცნობი გმირის COVID-19-ის ეკონომიკურ გავლენებზე და სამედიცინო მიმართულებით მისი მოთვინიერების საუკეთესო პრაქტიკაზე ისაუბრებს. ლექსო ალექსიშვილი, გიორგი გოცაძე, ეკატერი ზოიძე და ელენე კვანჭილაშვილი რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ. კონკურენტ საქმიანი დილის ანალიტიკას მე ამ ბლოკის ავტორი ელენე კვანჭილაშვილი ვარ. კორონავირუსი ისევ თავის სიდგის წესრიგით გვაცხოვრებს და გვამუშავებს. ყველა ძალა და ყველა რესურსი ახლა მიმართულია სწორედ ამ ვირუსის დასამარცხებლად და ეს ის შემთხვევაა, როცა ჯანდაცვის ზომებსა და პროტოკოლებზეც ჩვენც კი გაცილებით უფრო მეც ვსაუბრობთ, ვიდრე ეკონომიკაზე, შესაძლო ეკონომიკურ ეფექტებზე და იმაზე, რომ ვირუსის დამარცხების კვალდაკვალ საკმაოდ ღარიბდებით და რაღაც მომენტში ამაზე დაფიქრება და კონცენტრირება აუცილებლად მოგვიწევს. ახლა ასე გვეჩვენება და ეს განსაკუთრებით კარგად ჩანს ხოლმე Facebook-ზე რეაქციებით, რომ როცა ადამიანების ჯანმრთელობა და სასწორზე ამორალურია იმაზე ფიქრი, საუბარი და აღარაფერს ვამბობ საერთოდ დათვლაზე, თუ რა დაგვიჯდება თითოეულ ჩვენგანს ვირუსთან ბრძოლა, არა და რაღაც გეგმა მოსაფიქრებელი და დასადებია, რადგან გაურკვევლობის მართვა ჯერ არავის გამოსვლია, გამოვლენილი და დანახული რისკის მართვა კი სრულიად შესაძლებელია. კარგია, რომ COVID-19-ის ეკონომიკური ეფექტის სხვადასხვა სცენარებს ამუშავებენ ამ ქვეყნის წამყვანი და ძალიან გამოცდილი კვლევითი და საინვესტიციო ორგანიზაციები და გარკვეული სურათის დანახვის შესაძლებლობა ამ ეტაპზე უკვე გვაქვს. მართალია, დღეს რასაც ჩვენ ამ ეთერში თავს მოუყვრით, შესაძლოა ხვალ ნაწილობრივ შეიცვალოს. ესეც კორონავირუსის ბუნების ბრალია, რომ არ ვიცით, რაც მოიმოქმედებს და როგორ განვითარდება, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში თავად ამ ცვლილებების დინამიკის ანალიზიც რაღაც მომენტში შეიძლება ძალიან ღირებული აღმოჩნდეს ეკონომიკური სტრატეგიის თუ გეგმის სწორად ტარგეტირებისთვის. გუშინ საქმიან დილაში თუ გუშინ წინ გალტენ ტაგარტმა დეტალურად მიმოიხილა თუ რა გავლენა შეიძლება ჰქონდეს საქართველოზე კორონავირუსისა და გლობალურად ნავთობის ფასების ვარდნისგან გამოწვეულ ეკონომიკურ შოკს. გალტენ ტაგარტის სამ სხვადასხვა სცენარს, ოპტიმისტურ, შუალედურს და პესიმისტურ სცენარებს განიხილავს. ოპტიმისტური სცენარის მიხედვით მაისში ვითარება გაუმჯობესდება და კონტროლის მექანიზმები შერბილდება. ამ დაშვებით მარტი-მაისის პერიოდში ქვეყანაში ეკონომიკური ვარდნა იქნება, ივნისიდან კი ეკონომიკური ვითარება უკვე გაუმჯობესდება. ამ შემთხვევაში 2020 წლის განმავლობაში საქართველოს ეკონომიკური ზრდა განახევრდება და ის 2.1% იქნება. ოპტიმისტური სცენარის განვითარების ალბათობად გალტენ ტაგარტს მხოლოდ 10% აქვს მითითებული. შუალედური სცენარის მიხედვით უახლოეს თვეებში ვირუსის გავრცელება შეჩერებული იქნება, შემოდგომაზე კი მისი ხელახალი ტალღა არის მოსალოდნელი. ამ პროგნოზის ალბათობა გალტენ ტაგარტის შეფასებით 40%-ია და მისი დადგომის შემთხვევაში ქვეყანაში რეცესია და 2.7%-იანი ეკონომიკური ვარდნა არის მოსალოდნელი. პესიმისტური სცენარის მიხედვით 2020 წლის ბოლომდე ვითარება არ გაუმჯობესდება, ამ შემთხვევაში ქვეყანაში 6%-იანი ეკონომიკური ვარდნა არის მოსალოდნელი. სამივე ეკონომიკური სცენარის პირობებში საქართველოს საგადასახდელო ბალანსი ზეწოლის ქვეშ ექცევა, მოსალოდნელი წლიური დანაკლისი პირველი სცენარით $1.7 მილიარდია, მეორე სცენარით $3.1 მილიარდი, მეოთხე სცენარით კი $4.4 მილიარდი იქნება. ამ დანაკლისის დასაკომპენსირებლად კი რამდენიმე არხი იმოქმედებს. აქედან პირველი იმპორტის შემცირება, საქართველოში ადგილობრივი მოთხოვნა შემცირდება არაპირველადი საჭიროების პროდუქტებზე, ასევე შემცირებული ტურისტული ნაკადიც ადგილობრივ მოთხოვნას შეამცირებს. ჯამურად იმპორტის კლებამ შესაძლოა $2.6 მილიარდსაც მიაღწიოს. კიდევ ერთი მოსალოდნელი მოვლენა საქართველოს მოქალაქეთა მიერ უცხოეთში მოგზაურობის შეწყვეტა იქნება, რაც საზღვრებს გარეთ დაახლოებით $9 მილიარდის გადინებას შეაჩერებს. გალტენ ტაგარტი პროგნოზირებს, რომ ეროვნული ბანკი ინტერვენციების გზით $400 მილიონ დახარჯავს. საქართველოს მთავრობა კი
საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებისგან მინიმუმ 1 მილიარდი დოლარის ოდენობის საგარეო დაფინანსებას მოიზიდავს. გალტენ ტაგარტის შეფასებით, თუ კი ტურიზმის, რესტორნების, სავაჭრო ცენტრების, ტრანსპორტის და გართობადასვენების სექტორზე არსებულმა კრიზისმა ხისიერად ნეგატიური ეფექტი იქონია, მშენებლობის, საფინანსო, უძრავი ქონების, ვაჭრობისა და განათლების სექტორებზე არსებული შოკი გარკვეული შეყოვნების შემდეგ გადავა. საინვესტიციო ბანკი არსებულ ვითარებაში სახელმწიფოს აქტიური ფისკალური და მონეტარული ზომების გატარებისკენ მოუწოდებს, მათ შორისაა საპენსიო შენატანების დროებით შეჩერება, რეგულაციების შერბილება, მოსახლეობისთვის სოციალური ვაუჩერების დარიგება, საბანკო რეგულაციების გამარტივება და სხვა. ამავე კვირაში წამოგვეწია რეფორმატიქსის ანალიზიც. რეფორმატიქსის საქართველოს ექს-პრემიერის ნიკა გილაურის მიერ დაფუძნებული საკონსულტაციო კომპანია, რომელიც დღეს მსოფლიოს ძალიან ბევრი ქვეყნის მთავრობას ეხმარება რეფორმების გატარებაში. ნიკა გილაური ამბობს, რომ სწორი ნაბიჯების გადადგმის შედეგად საქართველოს არათუ არსებული შოკის გავლენის მინიმიზაცია, არამედ საშუალოვადიან პერიოდში რეგიონულ ეკონომიკაში საქართველოს როლის ზრდაც შეუძლია. ნიკა გილაურის ჯგუფის მიერ მომზადებულ ანტიკრიზისულ გეგმაში გამოყოფილია 3 ძირითადი კითხვა, რომელსაც პასუხი უნდა გაეცეს. პირველი, რა იქნება ქვეყნის ეკონომიკური ზარალი მომდევნო 12-18 თვის განმავლობაში? მეორე, რა ზომები უნდა მიიღოს მთავრობამ ზარალის მაქსიმალურად შემცირებისთვის მომდევნო 12-18 თვის განმავლობაში? და მესამე, რა უნდა გაკეთდეს, რომ გაგრძელდეს ეკონომიკური ზრდა 12-18 თვის შემდგომ პერიოდში? აქ უნდა განმარტოთ ალბათ, რომ ეს 12-18 თვე არის მაქსიმალური პერიოდი და დამოკიდებულია ვაქცინის მიღებაზე და შემდეგ უკვე ეკონომიკისთვის თუნდაც ახლებულ ნიშნულზე და სტაბილურობაზე, რისთვისაც რეფორმატიქსის შეფასებით 4-6 თვე იქნება საჭირო. შესაბამისად, თუ ვაქცინა მალე ექნება მსოფლიოს, ეს პერიოდიც ცხადია შემცირდება, რადგან ეს ეკონომიკური კრიზისი ორმაგი გამოწვევით ხასიათდება, როგორც მიწოდების, ასევე მოთხოვნის ვარდნით, რაც ყველა ტიპის ბიზნესზე აისახება, განსაკუთრებით მტკივნეულად კი მცირე და საშუალო საწარმოებს შეეხება. ამიტომ ამ ფაქტორების გათვალისწინებით რეფორმატიქსი ანტიკრიზისული გეგმის მთავარ ამოცანებად სახავს უმუშევრობის ზრდის მინიმიზაციას, საბანკო სექტორზე კრიზისის გავრცელების პრევენციას, ქვეყანაში უცხოური ვალუტის შემოდინების უზრუნველყოფას, შენარჩუნებას და ამ გზით ლარის კურსის დასტაბილურებას და შესაძლო ეკონომიკური იზოლაციისთვის მომზადებას. მჯერა ეს კრიზისი მსოფლიო ეკონომიკურ გადანაწილებას გამოიწვევს და ბევრ ქვეყანას ჩვენს რეგიონში სერიოზული ეკონომიკური პრობლემები შეექმნება, თუმცა ასევე ეს იქნება პერიოდი, როდესაც ახალ გამოწვევებს ახალი შესაძლებლობებიც მოყვება და ამ შესაძლებლობების გამოყენება იქნება ყველაზე მნიშვნელოვანი ჩვენი ქვეყნის უახლოესი მომავლისთვის, ამბობს ნიკა გილაური. იმ შემთხვევაში, თუ სახელმწიფოს მხრიდან როგორც ფისკალური, ასევე მონეტარული სახით არ იქნა ამ გამოწვევაზე პასუხი გაცემული, მაშინ კრიზისმა ისტორიულ მასშტაბებსაც შეიძლება მიაღწიოს. ამას ვკითხულობთ უკვე ICET-ის კვლევაში, რომელიც ასევე ამ კვირაში გამოქვეყნდა. ICET-ის კვლევითი ინსტიტუტის მიერ ჩატარებული წინასწარი გამოთვლებით 2020 წელს საქართველოს საბაზისო მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდა ვირუსის შედეგად შეიძლება 4.2% პუნქტით შემცირდეს. ეკონომიკური აქტივობის კლების მთავარი განმაპირობებელი ფაქტორი მაინც იქნება ის, თუ რამდენად მასშტაბური იქნება კრიზისის გავლენა რეგიონულ და გლობალურ ეკონომიკაზე. საქართველოში ტურიზმიდან მიღებული შემოსავლების შემცირებამ ოპტიმისტური სცენარის შემთხვევაში მთლიანი შიდა პროდუქტი შეიძლება 0.8%-ით, პესიმისტური სცენარის შემთხვევაში კი 5.4%-ით შეამციროს. ოპტიმისტური სცენარის შემთხვევაში ფულადი გზავნილები შეიძლება 114 მილიონი ამერიკული დოლარით შემცირდეს, პესიმისტური სცენარის შემთხვევაში კი ამ რიცხვმა შეიძლება 629 მილიონ ამერიკულ დოლარს მიაღწიოს. ICET-ის ხედვა არის ასეთი, მნიშვნელოვანი იქნება დაბალი პროცენტის მქონე სესხების უზრუნველყოფა დაზარალებული პირებისთვის ან პირდაპირ ფულადი სახსრების გამოყოფა დაზარალებული ოჯახებისთვის, განსაკუთრებით იმ ოჯახებისთვის, რომლებსაც ხანდაზმულები და ბავშვები ჰყავთ, ეგრეთ წოდებული ფული ვერტმფრენიდან ან ფულადი ტრანსფერები იმ ოჯახებისთვის, რომელთა შემოსავალიც გარკვეულ ზღვარს ქვემოთაა. სახელმწიფო სუბსიდიების საშუალებით კომუნალური გადასახადების გადახდისთვის საჭირო ფინანსური რესურსების უზრუნველყოფა და კომპანიების წახალისება კრიზისის მომდევნო თვეებში დასაქმების დონის შენარჩუნების პირობით. ეროვნული ბანკის მიმართულებით კი ICET-ს ყველაზე ეფექტურ ზომად უცხოური ვალუტით მოზიდულ დეპოზიტებზე არსებული მინიმალური სარეზერვო მოთხოვნების შემცირება მიაჩნია. და ჩემი მიმოხილვის ბოლოს ძალიან რომელს გამიგრძელდეს სიტყვა რენესანს კაპიტალის საინვესტიციო ბანკის ანგარიშზეც გეტყვით მოკლედ. ამ ბანკის პროგნოზის მიხედვით დოლართან მიმართებით ლარის გაცვლითი კურსის 3.4-3.5 ნიშნულამდე გაუფასურების შემთხვევაში მოსალოდნელია, რომ რეფინანსირების განაკვეთი 1.5
პროცენტული პუნქტით გაიზრდება, ხოლო ეროვნული ბანკი კი თვეში დაახლოებით 80 მილიონი ამერიკული დოლარის სავალუტო რეზერვს გაყიდის, ასევე გეტყვით, რომ მარტში სებს უკვე 60 მილიონი დოლარის ინტერვენცია აქვს. განხორციელებული ქვეყანაში შექმნილი სავალუტო შოკიდან გამომდინარე, რენესანს კაპიტალი არც იმას გამორიცხავს, რომ საქართველოს ეროვნულმა ბანკმა ქვეყანაში მოქმედი კომერციული ბანკებისთვის უცხოური ვალუტის ლიკვიდობის გასაზრდელად 5%-ული პუნქტით შეამციროს უცხოურ ვალუტაში მოზიდულ სახსრებზე მინიმალური სარეზერვო განაკვეთი და ის 20%-იან ნიშნულთან დააბრუნოს. ეს გადაწყვეტილება თავის მხრივ ბანკებს საშუალებას მისცემს საკუთარი დაკრედიტება 200 მილიონი ამერიკული დოლარით გაზარდონ. ჩეკება ეკონომიკურ ზრდას რენესანს კაპიტალის მიერ განახლებული საბაზო სცენარით საქართველოს მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდის პროგნოზი განახევდება და ის 2.3% იქნება. ბანკი ზრდის შემცირების ძირითად წყაროდ ტურიზმის სექტორში მოსალოდნელ ვარდნას ასახელებს. ჯამურად საქართველოში ტურიზმის დაახლოებით 25% შემცირება არის მოსალოდნელი. ეს კლება თავის მხრივ საქართველოს ეკონომიკური ზრდის შესახებ ჩვენ მიერ წარსულში გაკეთებულ 8.9%-იან მაჩვენებელს 2.3%-მდე შეამცირებს. 2021 წელს კი ჩვენი პროგნოზის მიხედვით მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდა 6% იქნება. ჩვენ მიერ მომზადებული მეორე შესაძლო სცენარის მიხედვით საქართველოს ეკონომიკა რეცესიაში შევა, თუ ტურიზმის სექტორში არსებული ვითარება აგვისტოს-სექტემბრამდე არ დაიწყებს გაუმჯობესებას. ამ სცენარის მიხედვით საქართველოს ეკონომიკა 2020 წელს 9% შემცირდება, მიმდინარე ანგარიშის დეფიციტის 12.5%-მდე გაზრდა, ასევე მოსალოდნელია ლარის გასვლითი კურსის უფრო მკვეთრი გაუფასურებაც. ამ შემთხვევაში მოსალოდნელია ცენტრალური ბანკის მხრიდან უფრო დიდი მოცულობით სავალუტო ინტერვენციების განხორციელება, ასევე რეფინანსირების განაკვეთის კიდევ უფრო მეტად გაზრდა, რასაც დეფლაცია და შემდგომში განაკვეთის 5%-მდე შემცირება მოყვება. ეს არის ნათქვამი რენესანს კაპიტალის შეფასებაში. ერთია ეს პროგნოზები და მადლობა ყველა ამ ორგანიზაციას, რომელიც ასე დეტალურად აანალიზებს სხვადასხვა სცენარებს. მეორეა, როგორ ხედავს მთავრობა და უფრო ფართოდ რომ ვთქვათ, ხელისუფლება სურათს და რა ანტიკრიზისული გეგმა აქვს. ერთიანი ბოლომდე გაწერილი გეგმა ჯერ არ გვინახავს, თუმცა ნაწილ-ნაწილ მაინც გვესმის ინიციატივები, რომლებიც ასევე ნაწილ-ნაწილ არის გაწერილი სხვადასხვა უწყებების კონტექსტში. რა გვესმოდა მთელი ამ ხნის განმავლობაში ტურიზმთან დაკავშირებულ კომპანიებს გადაუადოთ 4 თვის ქონების და საშემოსავლო გადასახადები, 4-დან 50 ნომრამდე სიდიდის დაახლოებით 2000 სასტუმრო მიიღებს საბანკო სესხის 6 თვის პროცენტის გადავადებას. ფასის სუბსიდირება შეეხება ბრინჯს, თქვილს, მაკარონს, ხორბალს, მზესუმზირის ზეთს, შაქარს, რძის ფხვნილს და მისგან წარმოებულ პროდუქტებს, ციციბურას და ლობიოს. კაპიტალური ხარჯები გაიზრდება დამატებით 300 მილიონი ლარით, დეგეგეს დაბრუნებები გაორმაგდება, ასევე ეროვნულმა ბანკმა შეარბილა საბანკო რეგულაციები, კომერციულმა ბანკებმა 3 თვით გადაავადეს საბანკო სესხების მომსახურება. საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებისგან ისმის საქართველოს მხარდაჭერისთვის მზაობა, თბილისის მერიამ იჯარისგან გაათავისუფლა ღია კაფეები 2020 წელს 3 თვით იჯარისგან გათავისუფლდნენ მცირე და საშუალო ბიზნესები. რამდენად გავართ დღეს როგორც ქვეყანა და როგორც ინდივიდები ყველაზე ცუდი დილემის წინაშე ჯანმრთელობა თუ სიღარიბე და სად არის გამოსავალი? PMCG-ის გენერალური დირექტორი ლექსო ალექსიშვილი გვერდება ახლა პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით ბატონო ლექსო, დიდი მადლობა თქვენი დროისთვის და თქვენ როგორ ხედავთ დგას დღეს ეს დილემა დღის წესრიგში და უწევს თუ არა დღეს საქართველოს ზუსტად ამ არჩევანის გაკეთება ჯანმრთელობა თუ სიღარიბე გისმენთ? მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. პირველ რიგში ალბათ უნდა შევეხოთ იმ ფაქტს, რომ ბუნებრივად არსებული მდგომარეობა კარნახობს და დარებაშიც ვართ, ბევრი რაღაც ჯერ კიდევ არ და მაგრამ ვიცით რაღაცეები. და ის რაც ვიცით არის ის, რომ ეკონომიკა შემცირდება, ეს უდავოა, იმიტომ რომ არსებული შოქს ბუნებრივია ეკონომიკა ვერ ესე მარტივად ვერ გადაიტანს, ის მას იქნება გარკვეული შოკი და კრიზისი, მაგრამ სიღრმე და სივრცე ამ შოკის და ამ კრიზისის დამოკიდებული არის, ბევრად დამოკიდებული არის იმაზე, თუ ჩვენ როგორ გადავიტანთ უშუალოდ აი ამ საგანგებო მდგომარეობას და ჯანმრთელობასთან დაკავშირებულ თემატიკას. ალბათ მოგიხსენებათ, რომ და ალბათ მარტივია ამის აღქმაც, რომ თუ ჩვენ ამ პროცესს, აი ამ ყველაზე უფრო კრიტიკულ საკითხს ჯანმრთელობასთან დაკავშირებულ, სიცოცხლესთან დაკავშირებულს თუ გადავიტანთ კარგად და ამ სიტუაციიდან გამოვალთ ნაკლები დანაკარგებით, ნაკლები მსხვერპლით და უფრო მეტად ესე ვთქვათ აქტიურები, ბუნებრივად ეს იმოქმედებს ეკონომიკური აქტივობის უფრო სწრაფად ამოქმედებას. თუ ამ სიტუაციიდან გამოვალთ მეტი დანაკარგით, მსხვერპლით და ასე შემდეგ, ბუნებრივია ეკონომიკური სიტუაციის გაუარესება კიდევ უფრო ბატონო ლექსო, თქვენს ახსენეთ, რომ ძალიან დიდი არის, ესე ვთქვათ, ზუსტად აი ამ გაურკვევლობის როლი, ხო?
ხო და ჩვენ ვიცით რომ კერძო სექტორს ყველაზე მეტად არ მოსწონს სწორედ ეს გაურკვევლობა. შესაძლებელი არის თუ არა რაიმე ფორმით, მაგალითად გეგმებით, მეტი კომუნიკაციით ამ გაურკვევლობების თუნდაც რაღაც გამოკვეთილ რისკებად თარგმნა, იმიტომ რომ რისკის მართვა შესაძლებელია და აი გაურკვევლობის მართვა ძალიან რთულია. რა თქმა უნდა, სწორედ ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი და ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში ჩვენ ერთადერთი რაც შეიძლება ვთქვათ არის რომ მთავრობა ძალიან კარგად უმკლავდება, შეიძლება ითქვას წარმატებით უმკლავდება დღესდღეობით არსებულ ვითარებას, როდესაც საუბარი მიდიოდა ეგრეთ წოდებულ შემაკავებელ ფაზაზე და ეს შემაკავებელი ფაზა იყო კარგად ორგანიზებული, ჯერჯერობით რაც მართლაც უნდა აღინიშნოს და ქების სიტყვები უნდა ითქვას, ბუნებრივ ეს არის ძალიან კარგი, მაგრამ ეხლა ეს პროცესი თავისთავად დიდხანს ვერ გაგრძელდება, ხო? ჩვენ ეკონომიკის შენელების ეს პროცესი და ეს გაურკვევლობის პროცესი დიდხანს ვერ გაგრძელდება, რაღაცა ვითარებაში ჩვენ მოვძებნოთ გზა აქედან გამოსვლის. ეგრეთ წოდებული ეგზიტის, ხო, როგორ შევედით რაღაცა ვითარებაში, მოქმედებებში ჩავდივართ, ეს მოქმედებები ამართლებს, სწორია, მაგრამ ეს რამდენი ხანი უნდა გაგრძელდეს, არ ვიცით. ზუსტად, ამიტომ გეკითხებით და უფრო კონკრეტულად რომ თქვათ, აი გეგმა დღეს გეგმა რომ არსებობდეს კონკრეტული გაწერილი გეგმა, ეს შესაძლებელი არის თუ არა, ბ არის თუ არა საჭირო, ხო? იმიტომ რომ ჩვენ გვესმის რომ ეხლა დავუშვათ ისეთი მოსაზრებებიც რომ ეხლა ეს გეგმა უბრალოდ ვერ იქნება ზუსტად ამ ვირუსთან დაკავშირებული გაურკვევლობის გამო. თქვენი პოზიცია როგორია? ჩემს აზრით დღესდღეობით რაიმე ტიპის გეგმაზე საუბარი არის მხოლოდ და მხოლოდ მარჩიელობა. იმიტომ რომ ჩვენ არ ვიცით რეალურად ეს რამდენი ხანი უნდა გაგრძელდეს და როგორ უნდა უზრუნველყოთ ჩვენ უშუალოდ მთავარი ამოცანების შესრულება. მთავარი ამოცანები დღესდღეობით რაც არის ეს არის დაკავშირებული საგანგებო მდგომარეობასთან და იმასთან როგორ მოვახდინოთ პრევენცია იმისა რომ არ გავრცელდეს ეს ეპიდემია და შესაბამისად ის არ გადავიდეს კრიტიკულ ფაზაში და ამან არ გამოიწვიოს დიდი რაოდენობით ინფიცირება და მერე მსხვერპლი ეს არის მთავარი ამოცანა. ეხლა ამ ამოცანას აქვს სამი კომპონენტისგან შედგება, ხო? რაც უნდა გაკეთდეს. ერთი არის ჯანდაცვასთან დაკავშირებული, მეორე ის არის რომ მთავარი ფუნდამენტური ინფრასტრუქტურული სისტემა მუშაობდეს სახელმწიფო ინსტიტუტები, მუშაობდეს ყველა დაკავშირებული ამასთან, პოლიცია, სასამართლო, საბაჟო, საგანმანათლებლო სისტემა და ასე შემდეგ. და მესამე ეს არის კერძო სექტორი, რომელიც ძალიან კრიტიკულია ამ დროს მისი ფუნქციონირება. ეს გახლავთ სატრანსპორტო სისტემები, საფინანსო სექტორი, ესეთ მიწოდების სისტემები, ხო, საცალო სისტემა, საბითუმო სისტემა და ასე შემდეგ. ეხლა ეს მთავარი ამოცანა არის ის, რომ ეს სისტემები ფუნქციონირებდეს. ჩვენ სხვა ამოცანა ამ წუთისთვის არ გვაქვს. მე მესმის რომ ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი ის ამავე დროს ყველაზე უფრო მეტად ვინც ზარალდება, ეს არის ხელმოკლე ოჯახები, ეს არის სიღარიბის ზღვარს მიმოყოფი ოჯახები და ადამიანები და ბუნებრივია ყველაზე უფრო მეტი დახმარება უნდა წარიმართოს ამ მიმართულებით. ამიტომ ნებისმიერი საუბარი იმასთან დაკავშირებით, რომ მოდი ჩვენ ახლა ეკონომიკაზე უნდა ვიზრუნოთ და ამიტომ მოდი ან გადასახადები დავწიოთ, ან დამატებითი სუბსიდირება გავზარდოთ და რაღაც ამის მსგავსი გავაკეთოთ, ეს არის ძალიან ემოციური და ზედმეტად ემოციურიც კი, იმიტომ რომ რეალურად ჩვენ არ ვიცით რა სურათი გვექნება, სადამდე გაგრძელდება ეს, რა სურათი გვექნება და მე ამის მიხედვით როგორ უნდა ვიმოქმედოთ. კი ბატონო, მაშინ ასე გითხავთ, აი როგორ აფასებთ ესე ვთქვათ იმ ნაბიჯებს, რასაც მე მოვუყარე თავი და რაც აქამდე ვიცით, ესე ვთქვათ, ეკონომიკური გუნდისგან, მათ შორის კერძო სექტორისგან, მუნიციპალიტეტი და ასე შემდეგ. ანუ ეს თქვენი აზრით რა ტიპის გეგმაა? იცით რა არის, მე ბევრ მაგ კონკრეტულ პუნქტებს, რომლებიც სხვადასხვა რეკომენდაციებში პრაქტიკულად მეორდება კიდეც, ბევრ მათგანს ვეთანხმები, ბევრ მათგანს მგონია რომ არის ძალიან ნაადრევად და ნაჩქარევად გაკეთებული დასკვნებით მიღებული და ზოგიერთ საერთოდ არ ვეთანხმები. ეხლა რაც შეეხება იმას რომ მაგალითად ამ წუთისთვის ჩვენ შეგვიძლია თუ არა რაიმე ტიპის დამატებითი ფინანსური წყაროს მობილიზება გავაკეთოთ, მე ვფიქრობ რომ ეს არის ძალიან თავისთავად ძალიან კარგი. ჩვენ საერთაშორისო ორგანიზაციებთან უნდა აქტიურად ვიმუშაოთ და მაქსიმალურად ვეცადოთ რომ ეს დამატებითი წყაროები მოვიძიოთ. ეხლა ხშირად ისმის ხოლმე რომ ბუნებრივია საინფორმაციო საშუალებებით მიდის საუბარი იმის შესახებ რომ ამერიკის შეერთებული შტატები მაგალითად რაღაცა ეხლა გამოყო 1 ტრილიონი, აგერ ევროპამ გამოყო, აგერ იმან გამოყო და ჩვენთანაც რაღაცა ხშირი არის ამის ცნუნება რომ ჩვენ სახელმწიფომ უნდა რაღაცა მნიშვნელოვნად თქვათ ჩაასხას ფული ეკონომიკაში. პირველი უნდა გავითვალისწინოთ რომ ჩვენ აბსოლუტურად არც ერთი არ ვართ, არც ევროპა, არც ამერიკა და ჩვენი სიღარიბის დონე არის ძალიან მაღალი და ამას ვერსად ვერ გავექცევით. ჩვენ ვართ პატარა ღარიბი ქვეყანა და იმის უნარები და საშუალებები რომ ჩვენ დიდი მოცულობის რაიმე ფული ჩავასხათ ეკონომიკაში, ამის
არ გვაქვს. ერთადერთი რაც შეგვიძლია გავაკეთოთ ეს არის რომ უცხოური წყაროები მოვიძიოთ და მეორე რაც შეგვიძლია გავაკეთოთ ეკონომიკას მივცეთ უფრო მეტი მოქნილობა. ეხლა ეს რატომ არის მნიშვნელოვანი? ერთი საკითხი ეხლა გაისმა რომ მაგალითად წყაროები რა შეიძლება იყოს და ერთ-ერთი იყო მაგალითად საპენსიო ფონდის შენატანები, ხო? ეს საკითხიც მაგალითად ჩემის აზრით არის საინტერესო საკითხი, იმიტომ რომ რეალურად ეს ფული არც სახელმწიფოს არ ეკუთვნის და არც სხვას არავის, ეს ფული ეკუთვნის იმ ადამიანებს, რომლების საკუთრებაშიც არის, მათ შეიტანეს შენატანი და ჩვენ თუ ამას გავხდით ნებაყოფლობით, რომ მათ ვისაც ეს სჭირდება დღეს, გამოიყენოს დღეს. მათ ვისაც ამას ეთანხმებით თქვენ? იქნებოდა ყველაზე საუკეთესო მოდელი, რომ მოდი გადავიყვანოთ ეს სისტემა ნებაყოფლობით პრინციპზე, რაც მოგცემდა შესაძლებლობას იმისას, რომ ამ ადამიანებს მივცეთ არჩევანი. დღეს ვისაც კი ბატონო და ძალიან ცოტა დრო გვაქვს და ბოლოს მინდა აუცილებლად რომ ლარის ქცევაზეც კითხოთ, იმიტომ რომ ხშირად ვამბობთ ხოლმე ხო რომ ლარი არის ესე ვთქვათ ეკონომიკის თერმომეტრი. ახლა ლარი რომ გაუფასურდებოდა ეს იყო ცხადი, იმიტომ რომ ზურგს რაც ამ ლარს უმაგრებს, ანუ ეკონომიკა არის პრაქტიკულად გაჩერებული. დღეს ასეთ შეგვიძლია ალბათ რომ ვთქვათ და ეს გადაჭარბებული არ იქნება. როგორი უნდა იყოს ესე ვთქვათ ლართან და ინფლაციასთან დამოკიდებულება თქვენი აზრით და ეს ინტერვენციები არის უკეთესი, ესე ვთქვათ, გამოსავალი ამ კონკრეტულ შემთხვევაში, თუ დაუშვათ რასაც საერთაშორისო ორგანიზაციები ურჩევენ საქართველოს ეროვნულ ბანკს რიგ შემთხვევებში, რომ მაგალითად სარეზერვო მოთხოვნები კიდევ დაიწიოს დოლარში, მაგალითად კიდევ უფრო მეტად შემსუბუქდეს დაუშვათ ის ჭარბალიანობასთან დაკავშირებული მოთხოვნები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მე თქვენ შეკითხვას ორ ნაწილად გავყოფდი. ერთი ეს არის რომ ცოტა უფრო გრძელვადიან პერიოდში რა ტიპის პოლიტიკა უნდა გქონდეს, როდესაც ჩვენ საუბრობთ, უნდა იყოს სურავი სავალუტო გასვლით კურსის პოლიტიკა, უნდა იყოს სხვა ტიპის პოლიტიკა, თუ უნდა იყოს ფიქსირებული სავალუტო პოლიტიკა თუ ასე შემდეგ. ეს არის ცოტა უფრო ფუნდამენტური მსჯელობის საგანი. ამ წუთისთვის ჩვენ ამ საკითხის მსჯელობისთვის მზად არ ვართ. ეხლა რისთვისაც ვართ მზად არის შემდეგი, რომ რაც გვაქვს ეს გვაქვს. მოკლედ მოცემულობა გვაქვს რომ გვაქვს ესეთი სისტემა, ამ სისტემაში ლარი პასუხობს იმ მოცემულობებს, რაც ეკონომიკაში ხდება. ის რეაგირებს იმაზე, რაც ამ წუთისთვის ხდება. ეხლა რეაგირებს როგორ? და როგორი შეიძლება იყოს მთავრობის ან ამ შემთხვევაში ეროვნული ბანკის მხრიდან ან სხვა სუბიექტების მხრიდან ამაზე პასუხი, ხო? შემდეგი საკითხი არის ინტერვენციებს აქვს აზრი იმ შემთხვევაში, თუ ეკონომიკაში გარკვეული ფუნდამენტური საკითხები არ იცვლება. მაგალითად, თუ ჩვენ ექსპორტ-იმპორტის სალდო მნიშვნელოვნად გვეცვლება და ვიცით, რომ ეს ამას ვერაფრით ვერ წინააღმდეგობას ვერ გაუწევთ, მაგ შემთხვევაში ბუნებრივად გება, რომ რაიმე ტიპის ინტერვენციას არანაირი აზრი არ აქვს, იმიტომ რომ ნებისმიერი ინტერვენცია მაინც შემოგვიტრიალდება უკან უარყოფითად. მაგრამ თუ ეს არის გარკვეული შოკის მატარებელი, იმიტომ რომ დღეს გაიზარდა მოთხოვნა რაღაცა პანიკის გამო, ან სეზონურობის გამო, ან რაღაცა სხვა გარემოების გამო, მაშინ ამ ინტერვენციას თავისთავად აზრი აქვს. ის რასაც ბოლო პერიოდში მაგალითად ეროვნული ბანკის მხრიდან ჰქონდა ადგილი ინტერვენციების სახით, ცალსახად ჰქონდა აზრი, იმიტომ რომ ეს იყო გამოწვეული კონკრეტული პანიკით, იმიტომ რომ იმ ადამიანებმაც კი, ვისაც ლარი ჭირდება და ფაქტია, რომ ლარი აუცილებლად დაგჭირდება, ხო, ჩვენ ყოველდღიურ ცხოვრებაში, გადასახადების გადასვლისთვის, ჩვეულებრივ სამხმოვანო პროდუქტის საყიდლად, ცხადია. მაშინ ამ პანიკის მოსახსნელად დაუშვათ რაღაც გარკვეული გეგმის არსებობა და ასევე საუბარი საერთაშორისო ფინანსურ ორგანიზაციებთან, ისე რომ ცხადია მათთან ხელშეკრულებები არ დაირღვეს, მაგრამ აი მუდმივი საუბარი რომ დაუშვათ აი IMF-თან მიმდინარეობს საუბარი ამაზე, EBRD-სთან ამაზე. აი ამ ტიპის კომუნიკაცია მოხსნიდან შეარბილებდა თუ არა აი ამ პანიკურ ქცევას, რომელზეც თქვენ საუბრობთ? ჩემი აზრით ცალსახად, იმიტომ რომ ჩვენ გვექნება შესაძლებლობა, თუ კი ჩვენ გვექნება შესაძლებლობა, რომ რომელიმე მსხვილ ან რამდენიმე მსხვილ საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტთან მივახდეთ შეთანხმებას, რაც შეიძლება სწრაფად, რომ ჩვენ გვექნება ფინანსური რესურსი იმისთვის, რომ ერთის მხრივ მაკროეკონომიკური სტაბილურობის შენარჩუნება შევძლოთ და იქნება ეს რაღაც თუნდაც რეზერვებისთვის და იქნება ეს საბიუჯეტო დახმარებისთვის. ასევე შევძლებთ გარკვეული კერძო სექტორისთვის ფულის მოზიდვასაც, ეს ცალსახად იქნება იქნება დამამშვიდებელი. ძალიან დიდი მადლობა ბატონო ლექსო ალექსიშვილი, საკონსულტაციო კომპანია PMCG-ს დამფუძნებელი და გენერალური დირექტორი იყო ჩვენთან ერთად. ახლა რეკლამის დროა, რეკლამის შემდეგ დავბრუნდებთ.
დავბრუნდით პირდაპირ ეთერში საქმიანი დილის ანალიტიკა. მე ამ ბლოკის ავტორი ელენე კვანჭილაშვილი ვარ. საქართველოს ჯანდაცვის სამინისტრომ კორონავირუსის 215,000 სწრაფი ტესტის შეძენის შესახებ ჩინურ სამედიცინო ტექნოლოგიების მწარმოებელ კომპანია Shenzhen BioEasy Biotechnologies-თან ხელშეკრულება გააფორმა. სახელმწიფო შესყიდვების სისტემაში არსებული დოკუმენტაციის მიხედვით ერთი ცალის სწრაფი ტესტის ღირებულება $5.5, მთლიანად შესყიდვის ღირებულება კი ტრანსპორტირების საფასურის გარეშე ჯამში $1,122,500. ხელშეკრულების მიხედვით ტესტების შემოტანა 60 აპრილს უკვე უნდა დასრულდეს. მისი პირველი პარტიის გამოგზავნა კი 24 მარტს განხორციელდა. მარნეულში უკვე დასკრინულია მუშაჯგუფების მხრიდან 35,000 მოქალაქე, რასაც სახელმწიფო გვეუბნება, რაც დაახლოებით 8,000-მდე ოჯახია. ამასთან სწრაფი ტესტების შემოტანის უფლება მიეცა 4 კომპანიას, ხოლო დაავადებათა კონტროლის ცენტრმა უკვე შეარჩია 7 კერძო ლაბორატორია, რომლებსაც შეუძლიათ ტესტების ჩატარება და მათ ლუგარის ლაბორატორიისგან ტესტები საჩუქრად გადაეცათ. სახელმწიფო შესყიდვების სისტემაში არსებული დოკუმენტაციის მიხედვით სწრაფი ტესტების შემოტანა რამდენიმე ეტაპად მოხდება. აქედან ყველაზე მეტ 200,000 სწრაფ ტესტს კომპანია Shenzhen BioEasy Biotechnologies საქართველოში აპრილის დასაწყისში გამოაგზავნის. ტესტირება ბოლო პერიოდის ყველაზე საკამათო თემა აღმოჩნდა კორონავირუსის შემთხვევების მართვის ეფექტურობის თვალსაზრისით. ამ თემას ჩვენ არაერთხელ მიუბრუნდებით. ჯანდაცვის მინისტრის ფრაზამ აგრესიული ტესტირება და მოგვიანებით უკვე პრემიერის ფრაზამ ტესტირება პანაცეა არ არის. ეს ინსტრუმენტი განსაკუთრებული ყურადღების ცენტრად აქცია და რაც საინტერესოა, ეპიდემიოლოგების და ჯანდაცვის სპეციალისტების აზრებიც გაყო. ამ ჯერზე აზრის საერთაშორისო ფონდ კურაციოს პრეზიდენტს გიორგი გოცაძეს ვკითხეთ. მე გიტოვებთ თქვენ ამ ინტერვიუს და ერთმანეთ შევხვდებით უკვე ანალიტიკაში შუადღეს დროებით. თქვენგან როგორც ანალიტიკოსისგან, როგორც ექსპერტისგან მინდა შეფასება მივიდივართ თუ არა სწორი ნაბიჯებით და სად ხედავთ თქვენ გამოწვევებს და თუ გვაქვს რაიმე ტიპის სისტემური გამოწვევა, რასაც ჯანდაცვამ ეხლა დღეს უნდა მიაქციოს ყურადღება. ის რაც გაკეთდა, რო ვიცით, ვინ არის პირველი შემთხვევა, რომ 77 ადამიანის თითქმის ყველა წარმომავლობა ვიცით, საიდან მოდის ეს ინფექცია, დროულად ჩავკვეტეთ საზღვრები და შევამცირეთ ის, რომ ამდენი ადამიანის კარანტინიზაცია მოახდინეთ. ეს ყველაფერი არის ის პოზიტივი, რაც გვაძლევს ამ სუნთქვის საშუალებას. გვაძლევს იმას, რომ იტალიასავით უცბად ერთ დილას არ გავიღვიძეთ და 1000 შემთხვევა არ დავინახეთ საავადმყოფოში მოსული. დღეს, როდესაც მოიხედავს, ხო, საქართველოს მთავრობა ალბათ ამაყი იქნება, იმიტომ რომ ის, რაც საქართველომ გააკეთა რამდენიმე კვირით ადრე, ძალიან ბევრმა პოლიტიკურმა ხელმძღვანელმა გაიმეორა უკვე წინა კვირაში და აგრძელებენ დღესაც. თუ ინდოეთი არაფერს არ აკეთებდა, დღეს მთელი ინდოეთი ჩაკეტილი ყავს თავის მთავრობას. ანუ რა მინდა თქვა, პირველი ნაბიჯები იყო აბსოლუტურად სწორი. რა არის გამოწვევა? გამოწვევები ჩვენ გვაქვს და ეს ბუნებრივია. მილიონი სხვა მიზეზის გამო ეხა არის თავარი, რომ ეს მოგებული დრო ეფექტურად გამოიყენოთ. ამიტომ ყოველ წუთს, ყველა საათს აქვს ოქროს ფასი. კი, გამოწვევებზე მაინც არ მიპასუხეთ. ანუ ამას აგიქვამთ როგორც ამ პერიოდში უდრო საუბარს თუ არა, გამოწვევები ბევრია და მოდი თქვათ რა, არის ბევრი რაც გამომდინარეობს გლობალური მდგომარეობიდან და არის გამოწვევები რაც გამომდინარეობს შიდა მდგომარეობიდან. მე მაგალითად ძალიან ბევრი მესმის თქვათ ტესტებთან დაკავშირებით, ხო? ეხლა ვიღაცამ უნდა გაიაზროს, რომ უცბად არ არსებობდა ამ ტესტებს მოთხოვნა და დღეს გლობალურად გაჩნდა მოთხოვნა ამ ტესტებზე. ანუ არის ამდენი ქარხანა მსოფლიოში, რომ აწარმოოს ეს ტესტები იმ მოცულობით, რა მოთხოვნაც გაჩნდა და დაიბადა გუშინ თუ გუშინწინ. შესაბამისად ეს სირთულეებთან არის ხო დაკავშირებული. მეორე არის რომ ამ სიტუაციაში გამოჩნდა ძალიან ბევრი მწარმოებელი, რომელიც კაცმა არ იცის რა საწარმოებს. ამიტომ აქ უკვე გაერკვია ამ კაკაფონიაში, რომელი არის კარგი ტესტი, რომელიც შენ მოსახლეობას დაეხმარება და შენს ქვეყანას, ან რომელი არის ცუდი, ხო, სერიოზული პასუხისმგებლობას და პასუხისმგებლობით უდგება მგონია მთავრობა ამ საკითხებს. რა მოლოდინი აქვს ჩვენს მოსახლეობას, ანუ მათ აქვთ მოლოდინი, რომ ყველა პაციენტი, ვისაც ეს ინფექცია დაემართება, უნდა წავიდეს და საავადმყოფოში დაწვეს? არა, ეს მცდარი მოლოდინია, იმიტომ რომ თუ ეს მოხდება, ჩვენ იტალიაზე საშინელ დღეში აღმოჩნდებით რა. ანუ მოლოდინი არის ის, რომ სახელმწიფო ამზადებს პირველად ჯანდაცვას, იმისთვის, რომ პირველადი ჯანდაცვის დონეზე მოხდეს უმეტესი შემთხვევების მართვა. იქნება ერთი კონკრეტული ზარი, სადაც უნდა დაირეკოს ყველა ადამიანმა, ვისაც კითხვა აქვს, იმ ერთ კონკრეტულ ნომერზე უნდა დაარეკოს და იქიდან მოხდება მე მათი მართვა, მიმართონ საავადმყოფოს, არ მიმართონ, სახლში დარჩნენ, რა გააკეთონ, როგორ გააკეთონ და ამ ზარის უკან იდგება კვალიფიციური მედპერსონალი
პერსონალი, რომელიც სატელეფონო საშუალებით გაუწევს ამ მომსახურებას, ისე როგორც უწევდნენ, ეს ახალი კი არ არის, ეს კეთდებოდა სხვა ეპიდემიური გრიპების დროს და უბრალოდ ხდება ამ მოდელის გაფართოვება და გაზრდა ქვეყნის მასშტაბით. ამიტომ ეს გამოწვევაც არის და მოსახლეობის მოლოდინების დაკმაყოფილებაც. შემდეგი გამოწვევა არის ჩვენი ჰოსპიტალური ნაწილი და ჰოსპიტალური ნაწილის მზაობა ამისთვის. მე გეტყვით, რომ წინა პანდემიების დროს, როდესაც საქართველო ელოდებოდა მომზადებული იქნა პანდემიური გეგმები, ანუ ეს ჩვენ ისე მზად არა ვართ, როგორც კორეა, რომელიც გუშინ გადაიტანა SARS-ის ეპიდემია, მაგრამ ის რომ საერთოდ მზად არ ვარ და ეს გეგმები არ არსებობს, ეს არ არის მართალი. კორეა ახსენეთ თქვენ და სამხრეთ კორეა ძალიან ხშირად ფიგურირებს ხოლმე მთავრობის განცხადებებშიც, როგორც ერთ-ერთი როლური მოდელი ქვეყანა, რომელმაც ეს ვთქვათ ეფექტური წინააღმდეგობა გაუწია ამ ვირუსის ეს ვთქვათ შეკავებას, მართვას და ასე შემდეგ. რა შეგვიძლია ვისწავლოთ და რა არა? ალბათ სამ ჯგუფს საკითხებისას გამოვყოფთ, როდესაც სამხრეთ კორეაზე ვლაპარაკობ. პირველი ჯგუფი ეს არის, რომ მას ბუნებრივად მისი გეოგრაფიული მდებარეობით მოუწია ეპიდემიასთან ყველაზე ადრე შეხება ჩინეთიდან იმპორტირებულ შემთხვევებზე და ფანტასტიურად გააკონტროლა პირველ ეტაპზე ეს ეპიდემია. თუმცა კი 31 პაციენტმა ეს უნდა ვთქვა აუცილებლად, ეკლესიაში მისულვა წირვის დროს რეალურად გადასდო და დაავადა ათასობით ადამიანი, რამაც გამოიწვია მერე ამის აფეთქება. მეორე არის, რომ მიუხედავად იმისა, რომ საშინელი აფეთქება მოხდა, დღეს რო ნახოთ მრუდები, Financial Times-ი ხშირად აქვეყნებს ხოლმე, თუ უმეტეს განვითარებულ ეკონომიკებში მრუდები ვერტიკალურად ზემოთ ადის და ყოველდღიური ზრდა არის 29-დან 33%-მდე მრუდის დახრილობის და შემთხვევების დისტემპი, სამხრეთ კორეაში ის თითქმის უკვე ჰორიზონტალური ხაზი არის და ძალიან მდორედ მატულობს. და მესამე საკითხი ჩდება, რომ რითი შეძლო ეს კორეა. აი, აქ არის ძალიან ინსტრუმენტი, ანუ აქ არ იყო გამოყენებული ერთი მიდგომა, ახლა კორეა ძალიან ხშირად ისმის ჩვენს მედიაში და ძალიან ხშირად ხდება ამის ტირაჟირება, რომ აი ტესტირება და მასიური ტესტირება. კი, აქცენტი კეთდება ამაზე. ყველაფერი კეთდება ტესტირებაზე და ეს არის იცით ცოტა მცდარი ინფორმაციის მიწოდება, უფრო სწორად. ტესტირება პლუს კარანტინი. უფრო აი ეს ისტორია. ანუ აქ არის ინსტრუმენტების ერთობლიობა და როგორ აღასრულა და როგორ გამოიყენა ეს ინსტრუმენტები. ანუ დღეს ჩვენ თუ საუბრობთ ათასობით შემთხვევაზე კორეაში, რომლის ტესტირება შეძლო და რომლის იზოლაცია შეძლო შემდეგ, ხო? და რა მექანიზმები გამოიყენა იზოლაციისთვის მაგალითად. და თავად აწარმოებდა ამ ტესტებს. თვითონ, რა თქმა უნდა, თვითონ გამოიგონა, თვითონ აწარმოვა, არ იყო სხვა ქვეყანას დამოკიდებული როგორც ჩვენა ვართ, არ დაჭირდა იმპორტი, აქვს რესურსი ამის გასაკეთებლად. პირველი სადაკეთებდა ტესტირებას. აკეთებდა კონკრეტულ გეოგრაფიულ ადგილას, სადაც გადაცემის სიხშირე იყო მაღალი, რისთვისაც გამოიყენა მობილური კავშირგაბმულობისგან მიღებული სიგნალები და მათი კონცენტრაცია. დაადგენდა თუ არა ტესტირებდა, მომენტალურად ახდენდა მათ იზოლაციას და ამისთვის იყენებდა ელექტრონული მონიტორინგის ბრასლეტებს. დღეს ნიკანორ მელიას რო უკეთია. აი მის გავს ბრასლეტებს, ოღონდ წარმოიდგინეთ რა რაოდენობით, რომლის შეძენის საშუალება ჩვენ ფიზიკურად არ აქვს, რომ მოვინდომოთ ხვალ იგივეს გაკეთება. თუმცა უნდა ვთქვათ ერთი ხო აი ტესტირებაზე, რომელიც არ ვიცი უკვე რატო არის ეს საკითხი ესეთი აჟიტირების საგანი მედიაში. ყველა იძახის, რომ აი კორეამ გააკეთა ამდენი ტესტირება. არავის არ უთქვამს, რომ კორეა არის დიდი მოსახლეობის მქონე ქვეყანა და გაერთიანებული არაბთა საემიროები არის კიდევ პატარა ქვეყანა, მაგრამ მოსახლეობაზე რომ გადავთვალოთ 10-ჯერ მეტი არაბთა საემიროებს გაკეთებული ვიდრე კორეას. მაგრამ სულელურად რო აკეთა არაბთა საემიროებმა დაიჭირა ძალიან ცოტა შემთხვევა და მიზანმიმართულად რო აკეთა კორეამ დაიჭირა ძალიან კარგად ეს შემთხვევა. აქედან გამომდინარე მაგალითების თქმა მარტო რაღაცა ერთი მონაცემის აღება და მე იმის ტირაჟირება არ იქნება ალბათ სწორი თუ ცოტა უფრო კომპლექსურად არ შევხედოთ. აჟიტირება რეალურად ამ საკითხს იმიტომ მოყვა ჩემი გადმოსახედიდანაც რომ კითხვა ისმება ასეთი რომ რა იქნება თუ დაუშვათ განმეორდა მარნეულის მაგალითი ან ბოლნისის მაგალითი. მოდით ესეც საზოგადოების მზაობის საკითხია. სამოქალაქო თვითშეგნებას არა მე ვიტყვი რომ მოლოდინი რომ ეს არ გამეორდება არის მცდარი მოლოდინი. ანუ მე რა მინდა ვთქვა ეს სისუსტე კი არ არის რომ მარნეული მოხდა. ეს არის ბუნებრივი მოვლენა ეპიდემიის.
იმ შემთხვევაშიც თუ კი სწორად არის მართული? თუ მართული, რა თქმა უნდა, როგორც სწორედაც არ უნდა მართო, როგორც შეიძლება, ანუ მარნეული არ გქონდეს ამისთვის, ალბათ თითოეული ადამიანი 3,700,000 ადამიანი ცალ-ცალკე ოთახებში უნდა ჩავკეტონ და არ გამოგვიშვა. ჩვენ უნდა ვიყოთ მზად იმისთვის, რომ ეს ინფექცია გაიზრდება, შემთხვევების რაოდენობა მოიმატებს. ამაში საფრთხე მაშინ იქნება, ეს მრუდი თუ იქნება ძალიან დახრილი და სწრაფი. თუ იქნება ისეთი ნელი, როგორც არის დღეს მარნეულის кейსი, რომ მოხდა მარნეული, მაგრამ შემთხვევების რაოდენობის კატასტროფული ზრდა ის რაც მოხდა კორეაში, რომ 1000 შემთხვევა აღმოაჩინეს, ესეთი არ მოხდა რა. ანუ პირველი მოამზადოთ საზოგადოება რა. ნუ ვეუბნებით, რომ მარნეული არის გამონაკლეს, მარნეული მოხდება, ამაში პრობლემა არ არის. ეს რაოდენობები გაიზრდება და მთელი მზაობა და საუბარი და დისტანცირება სახლში ყოფნა, ხელის არ ჩამორთმა, იმისთვის არის საჭირო, რომ ძალიან ბევრი მარნეული ყველა სოფელში არ მივიღოთ. სხვათა შორის ერთ ძალიან საინტერესო კვლევას ვკითხულობდი, ყველაფერს ვკითხულობ, რაც ეხება, ესე ვთქვათ, კორონავირუსს, ხადია დადასტურებული წყაროებიდან და იქ ესეთი ფრაზა იყო, რომ დასავლურ დემოკრატიებს ძალიან გაუჭირდებათ ისეთივე სწრაფი და ეფექტიანი შედეგების მიღება, როგორც ეს დადო, ვთქვათ, ჩინეთმა, რომელმაც ძალიან სერიოზულად გაიარა ადამიანის უფლებების, ესე ვთქვათ, ნაწილობრივ უგულებელ ყოფაზეც კი და ამაზეც მაინტერესებს თქვენი მოსაზრება. აი ძალიან კარგი მაგალითი არის კალმორჩილების კუთხით, ახლა ამაზეც ბევრი იწერება, ეს არის თქვათ იტალიისა და გერმანიის შედარება. გერმანია რაღაც სხვანაირად ორგანიზებული საზოგადოება, ყოველთვის ესე იყო და დღესაც ესე აგრძელებს ცხოვრებას და არც და იგივე თქვათ შეგვიძლია თქვათ შვეიცარიაზე, რომელსაც ძალიან დიდი ნაწილი გერმანული მოსახლეობის აქვს, ხო? რეალურად უთხრეს, რომ არ დაგვირეკოთ, არ შეწუხდეთ, ეს არის გრიპი, დაგვირეკეთ ამ დროს. აი ესეთი კონკრეტული ინსტრუქციები ჩვენ გვაქვს. ანუ მე როგორც მოქალაქე ვიცი ზუსტად სად უნდა დავრეკო, რა შემთხვევაში უნდა დავრეკო. კიდევ ერთხელ ვამბობ, ანუ ეფექტურობა ინტერვენციების ჩანს შემთხვევების დის ტემპში. ძალიან ცოტაა ისეთი ქვეყანა, რომელმაც ერთი თვის განმავლობაში მიიღო 77. და საბედნიეროდ გარდაცვლილიც არ და საბედნიეროდ გარდაცვლილიც არ ყავს, კი ბატონო. ამიტომ ეს დრო არის ის მოგებული დრო, რომელიც გვაძლევს საშუალებას, რომ დღე და ღამე ვიშრომოთ იმისთვის, რომ სისტემის მზაობა შევქმნათ.